მშვიდობის 27 აპრილის საქმიანი დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. დღეიდან შეზღუდვების მოხსნის პირველი ეტაპი იწყება ქვეყანაში, რომლის თანახმადაც დასაშვები იქნება მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება, ტაქსების ოპერირება, ონლაინ ვაჭრობა, სრულად მიტანის სერვისი, ნებისმიერ პროდუქტზე ღია ტიპის აგრარული ბაზრების საქმიანობა. Paralelურად სახელმწიფო იმ წესების დაცვის აუცილებლობას, რაც დახურულ სივრცეში პირბადით ყოფნას, დისტანციის შენარჩუნებას და უსაფრთხოების სხვა წესებს გულისხმობს, კვლავ მნიშვნელოვან შესასრულებელ კრიტერიუმებად ტოვებს და ბიზნესებს აქტიურად შეამოწმებს. ეკონომიკის სამინისტროს განცხადებით უწყება იმ კომპანიების შემოწმებასაც დაიწყებს, რომლებმაც მათ რამდენიმე კვირის წინ მიმართეს საქმიანობის ონლაინ რეჟიმში გაგრძელების და მომხმარებლებისათვის პროდუქციის ადგილზე მიტანის სერვისის მიწოდების უფლების მოთხოვნით. ამავე დროს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო 54 შრომის ინსპექტორის დასაქირავებლად ვაკანსიას აცხადებს, ანაზღაურება 1600-დან 1900 ლარამდე იქნება. ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის ეტაპობრივ მოხსნასთან ერთად მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით, რომელიც გასული კვირის მიწურულს იყო წარდგენილი, ერთწლიანი კულტურების დაფინანსებისათვის სახელმწიფო 50 მილიონ ლარს გამოყოფს. მთავრობის მეთაურის თქმით, აკროკრედიტით სარგებლობას 5000 ფერმერი შეძლებს, რა ეფექტი შეიძლება ამ გეგმის მიმართულებას ჰქონდეს რუსუდან გიგაშვილთან, მომავლის ფერმერის ხელმძღვანელთან ერთად განვიხილავთ დღეს საკითხს. თენგიზ კალანდაძესთან გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის და სოფლის განვითარების დეპარტამენტის პირველადი სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელთან ერთად კი ვისაუბრებთ იმ მიმართულებაზე, რაც მოწეული პროდუქტის მომხმარებლამდე მიტანისათვის აუცილებელ პირობებს და სახელმწიფოს ხედვას უკავშირდება. მარნეულის მაგალითი და ამ რეგიონის მიღმა გლეხებისათვის სახელმწიფოს შეთავაზება, როგორ შეიძლება სოფელში მოყვანილი პროდუქტი მოსახლეობის მაცხოვრამდე მივიდეს, როგორ ხედავს ამ ჯაჭვში სისტემის გამართულ გზებს სახელმწიფო. საქართველოს მთავრობის როლი პანდემიის პირობებში და მომავლის ხედვას ადერევა და რა მიმართულებებში იკავებს თავს მთავრობა პირველ ეტაპზე ინექციებისაგან ივანე მაჭავარიანის ფინანსთა მინისტრის Forbes კვირასთვის მიცემული ინტერვიუდან მთავარ გზავნილებს გაუზიარებთ დღესვე საქმიანი დილის მაყურებლებს. ყველა პუნქტი, რაც ანტიკრიზისულ გეგმაშია, ფინანსთა მინისტრის განმარტებით მაინც დასაქმებული სასარგებლოდ გადადგმული ნაბიჯია. მინისტრი ამბობს, რომ მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის ის ნაწილი, რომელიც დამსაქმებელ შესაძლებლობას აძლევს 750 გვარზე საშემოსავლო გადასახადი არ გადაიხადოს, ასევე კონკრეტულ ადამიანებისთვის შეღავას წარმოადგენს. ეს იქნება შეღავათი ბიზნესისთვისაც და პირველი, ამავე დროს მნიშვნელოვანია, როგორ აპირებს სახელმწიფო და როგორ მოხდება თვითდასაქმებულების აღრიცხვა და მათთვის დახმარების გაწევა. ამ საკითხზე თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს თეა გვარამაძე შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს პენსიისა და სოციალური დახმარების სამმართველოს უფროს. სხვადასხვა ქვეყნების ანტიკრიზისული გეგმების თუ ეტაპობრივად შეზღუდვების მოხსნის ფონზე საავიაციო ბაზარი ჯერ ისევ გრძელვადიანი კრიზისის მხოლოდ დასაწყისია. კორონავირუსით გამოწვეულ მდგომარეობას მიმოვიხილავთ გიორგი მოლოდინაშვილის რუბრიკაში ჰონკონგის და ჩინეთის საავიაციო ბაზრის მნიშვნელოვანი მოთამაშის წარმომადგენელთან ერთად. საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი ადამ კოუბანს, ანტონ ევიეშენის კონსალტანტს მმართველ დირექტორს უმასპინძლებს დღეს საქმიანი დილის ეთერში. და გადაცემის ბოლო ბლოკში დავით კლდიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ გლობალურად რა მდგომარეობაა პერსონალური მონაცემების დაცვის კუთხით პანდემიის საგანგებო მდგომარეობის დროს. არის თუ არა საფრთხები, რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამ პანდემიის დასრულების შემდგომ პერიოდზე. თამარ ქალდანი, ექსპერტი პერსონალურ მონაცემთა დაცვის საკითხებში შემოგვიერთდება გადაცემის ბოლო ბლოკში. მშვიდობისა 27 აპრილი გათენდა და ძალიან საინტერესო ეტაპს ვიწყებთ ქვეყანაში და მნიშვნელოვანს ალბათ ბევრი ადამიანისათვის. დღეიდან დაშვებულია მსუბუქი ავტოსატრანსპორტო საშუალებების გადაადგილება, ტაქსების ოპერირება, დაშვებული არის ონლაინ ვაჭრობა, საბითუმო და საცალო, მიტანის მომსახურება, ნებისმიერ პროდუქტზე და ღია ტიპის აგრარული ბაზრების საქმიანობა. პრემიერის პრესსპიკერმა გუშინ კიდევ ერთხელ განმარტა, რომ შეზღუდვები მოიხსნება მთელი ქვეყნის მასშტაბით, გარდა იმ მუნიციპალიტეტებისა და ადმინისტრაციული ერთეულებისა, სადაც დაწესებულია მკაცრი საკარანტინო შეზღუდვები. ამასთანავე ცნობილი არის, რომ 15 აპრილის 21 საათიდან 4 ქალაქში, თბილისში, რუსთავში, ბათუმსა და ქუთაისში შესვლა ამ ქალაქებში და გამოსვლა საგანგებო მდგომარეობის გამო არის შეზღუდული. თუმცა დღეს და ხვალ, ანუ 27 და 28 აპრილს საგამონაკლისო წესით დასაშვებია ამ დიდ ქალაქებში შესვლა და ამ ქალაქებიდან გასვლა მხოლოდ ფაქტობრივ საცხოვრებელ მისამართზე დაბრუნების მიზნით. ანუ თუ ჩაწერილი ხართ მაგალითად თბილისში და იმყოფებით
რაიონში შეგიძლიათ დედაქალაქში დაბრუნდეთ თქვენი ჩაწერის ადგილზე. ირაკლი ჩიქოვანმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ეპიდემიოლოგიური ვითარების ანალიზის საფუძველზე შესაძლოა ხელახლა დაწესდეს მოხსნილი შეზღუდვები და ასევე ყოველი შემდგომი ეტაპის ამოქმედების ვადა გადაიხედოს და ეს ორკვირიანი ვადები ჩვენს მაყურებელს სულ ცოტა ხანში კიდევ ერთხელ შეგვიძლია შევახსენოთ. ახლა უკვე საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ. დილამშვიდობისა ყველას, მშვიდობიან დღეს და ჯანმრთელობას გისურვებთ. ალბათ ბიზნეს მედია საქართველოს მაყურებლები და მკითხველები ელით ცხადია ჩვენს მოსაზრებებს პრეზენტაციაზე, რომელიც წარდგენილი იქნა პარასკევს საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელის მიერ. იდეაში გეტყვით, რომ ჩვენ არ მიგვაჩნია სწორი ან სოლიდური დეტალური მსჯელობა ზრახვების თემაზე, რომელიც მხოლოდ შეთავაზების და პროექტის დონეზეა, რადგან საერთო ხედვები, რომელიც დაფიქსირდა პრემიერ-მინისტრის და სხვების შემდგომ უკვე პრესკონფერენციაზე, სიღრმისეული და პროფესიული შეფასების საშუალებას მოგცემს მას შემდეგ, რაც საბოლოო პროექტის და რასთავარია ბიუჯეტის პროექტის სახით ვიხილავთ. კვირას ფინანსთა მინისტრმა საკითხების დიდი ნაწილის ხედვასთან მიმართებაში გარკვეული განმარტებები Forbes კვირაში სტუმრობისას გააკეთა. არც ის დაუმალავს, რომ მიმდინარე ეტაპზე სიტუაციის სპეციფიკურობიდან გამომდინარე მთავრობას მეხანძრის პრინციპით უწევს შრომა სხვადასხვა უბნებზე და მიმართულებით და იმ პირობებში, რომ მტერის, ანუ ვირუსის განეიტრალების ეფექტური საშუალება ჯერჯერობით არ ჩანს და ის არ იქნება რამდენიმე თვე. იყო თუ არა ეს კონკრეტული ანტიკრიზისული მოქმედების გეგმა? ცხადია არა. იყო თუ არა ეს უფრო შეთავაზებული სოციალური კომპენსირების პაკეტი? ალბათ უფრო ეს იყო. თუმცა თუ გავითვალისწინებთ, რომ პარასკევამდე მთავრობას დამატებით ჰქონდა სხვადასხვა ღონისძიებები გატარებული და გაცხადებულიც, ალბათ ჯობდა ამ ყველაფრის თავმოყრა ბოლო და წინარე გადაწყვეტილებებისა მომხდარიყო ერთ პაკეტში და ისე წამსდგარიყო. იყო თუ არა პრეზენტაციაში საუბარი ეკონომიკაზე და მისი კრიზისიდან გამოსვლაზე. დიახ, ეკონომიკაზე საუბარი იყო, მაგრამ აი პარასკევის პრეზენტაციას არაფერი ესაქმება ეკონომიკის კრიზისიდან გამოსვლასთან. მე ეს მოსაზრებაც მოვისმინე და გითხრათ სიმართლე არც ერთს ვეთანხმები. მიღმა იმისა, რომ იოლია დაინახო ქართული ოცნების მთავრობის წინასაარჩევნო მიმართებები ამ პრეზენტაციაში დაწყებული რა ვიცი 6 თვიანი დახმარებებიდან მაისიდან ოქტომბრის ჩათვლით, ვიდრე წარმოუდგენლად რთულად იდენტიფიცირებადი თვითდასაქმებულების აღმოჩენა, რომლებიც დიდი ალბათობით მართველი პარტიის ელექტორულ ავანგარდში აღმოჩნდებიან, არსებობს სხვა მაღალი რისკის კორუფციის რისკების შემცველი გადაწყვეტილებები, რომელზეც დოკუმენტის საბოლოო ვერსიის განხილვისას ცხადია უფრო მეტად ვისაუბრებთ. ეკონომიკის კრიზისიდან გამოსვლის გეგმა მარტივად ახსნა პრემიერ-მინისტრმა, რომელმაც არც ის დამალა, რომ არათუ შემდგომ პერიოდზე, არამედ თუნდაც მიმდინარე ეტაპზე მას არ აქვს საიმე ტიპის დასტური თარიღების გამოსაცხადებლად, მაგალითად, როდის აღდგება თუნდაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა ან გაიხსნება საზღვრები და დაიწყება ავიაფრენები. პრემიერ-მინისტრი პირდაპირ და ირიბადად ადასტურებს, რომ ყველაფერი კვლავ ჯანდაცვის, ანუ ექიმების განკარგულებაში რჩება და გადაწყვეტილებები დროსა და სივრცეში მიიღება მხოლოდ არსებული ეპიდემიის სიტუაციის გათვალისწინებით. და მაინც რა იყო მთავარი პარასკევს? საშუალო უმთავრესი არ იყო ეს სოციალური პაკეტის პრეზენტაცია, ცხადია ეკონომისტებისთვის და ბიზნესისთვის მთავარი გზავნილი, ვიდრე გიორგი გახარიას მთავრობა შეკრულ ხედვას წარმოადგენს, მაინც არის საკარანტინე პირობების მოხსნის გრაფიკი და ფაზები, რომელიც წარმოადგინა პრემიერ-მინისტრმა. ეს უმთავრესი თემა დარჩა მაინც დეტალური განხილვის მიღმა და მე პირადად ვთვლი, რომ ეს გაცილებით მნიშვნელოვანია, თუ უფრო მნიშვნელოვანია მისი ფაზების, ანუ აი ამ ორკვირიანი შუალედების დაცვა, რომ არ მოვეშვათ პერიოდულად გაპოზიტიურებულ თუ შედარებით აგრესიული ტესტირების ჩატარებისას და ნეგატიურებულ სტატისტიკას დაინფიცირებულებზე და მივყვეთ ეპიდემიოლოგების რჩევას, რომლებიც გადაწყვეტილებებს სხვადასხვა ქვეყნის მაგალითებიდან გამომდინარე იღებენ და ფაქტია საკარანტინე შეზღუდვების მოხსნას აი ასევე აი ამ დაკვირვებებს უკავშირდება. სულ რამდენიმე წუთში ჩემ პარტნიორი და თანაწამყვანი ანა ლაპიაშვილი უკვე დეტალურად გაგაცნობთ იმ თავარს, რამაც უნდა დაუბრუნოს სიცოცხლე ეკონომიკას და დაქოქოს ყოველდღიურობა. ეს გაწერილი კონკრეტული თარიღებით თქვათ გადაწყვეტილებებია, რა არის შემდეგ ბრუნდება და მისი დაცვა შესრულება პირდაპირ კავშირშია ჩვენს მომავალ კეთილდღეობასთან.
როცა ვსაუბრობთ საუკეთესო პრაქტიკებზე, აი აქ რამდენიმე ქვეყანაა მსოფლიოში, რომელიც ნამდვილად გამოირჩევა თანმიმდევრული, არაიმპულსური ქრონოლოგიით SARS-CoV-2-თან უბრალოდ SARS-CoV-2-ის წინააღმდეგ ბრძოლაში, ავანგარდში აზიის და ევროპის რამდენიმე ქვეყანაა და სწორედ მოდი მათი მიმოხილვით დავიწყებთ ჩვენი და თქვენი საქმიანი დილა. მაშასე გერმანიას მას მყარას უჭირავს მსოფლიოს მედიაში ესეთი ფლაგმანის და ლიდერის სტატუსი, როგორც სამაგალითო ქვეყანა COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში. დავიწყოთ აი ამ ქვეყნის მიმოხილვით და მერე მივყვეთ დანარჩენებსაც, ესეთი მოკლედ და კონკრეტულად. გერმანიაში საკარანტინო ზომების მიღება დაიწყეს მაშინვე, როცა დაავადებულთა რიცხვმა 100 კაცს მიაღწია. დღეს იქ 160,000-ზე მეტი დაავადებულია, 5,600-ზე მეტი დაუბული კორონავირუსისგან. 12 მარტიდან 23 მარტის ჩათვლით. ყველაფერი ჩაიკეტა ქვეყანაში, დაიკეტა კიდეც. თქვენთვის ცნობილი ყველა ღონისძიება მას უკაცრესად საკარანტინო ღონისძიებებს იცავდნენ გერმანიაში და მათ შორის ყველაზე მკაცრი იყო ორკაციანი, შესაძლოა ქალბატონებიანიც, ცხადია შეკრებები და ესეც მკაცრად იყო აკრძალული. მიუხედავად ამ აკრძალვებისა, გერმანიამ ინფიცირებულთა რიცხვი ყველაზე მეტად მაინც 2 აპრილის შემდეგ აკრიფა, თუმცა დაკვირვებისას 20 აპრილიდან დაიწყო შემამსუბუქებელი ღონისძიებებიც, დაშვებულია არასარსუცვათო მაღაზიების მუშაობა, მხოლოდ 800 კვადრატული მეტრის ფართობისა და ასევე ავტო და ველოსიპედის სალონები. ფიქრობენ 4 მაისიდან გახსნან სკოლები, საპარიკმახეროები, თუმცა სალონები მკაცრად გაფრთხილდებიან, რომ აქვთ უფლება მხოლოდ თმის შეჭრისა და ისიც განსაკუთრებული ზომების დაცვით. კვლავ აკრძალულია ადამიანთა შეკრება 2 ადამიანზე მეტი და მიახლოების დისტანცია უნდა იყოს დაცული 1.5 მეტრი. იცით, ახლა ფედერალური მოწყობის ქვეყანა გერმანია და ზოგიერთ ადგილას საერთოდ აკრძალულია პირბადეს გარეშე გამოჩენა. ჯარიმებიც კი არის პირბადეს გარეშე, საქსონიაში მაგალითად 50 ევროთი აჯარიმებენ მხოლოდ ამ კვირაში 30 აპრილს შეიკრიბება გერმანიის მთავრობა და მოიფიქრებენ, იმსჯელებენ შემდგომ ნაბიჯებზე კარანტინის შემსუბუქებისა. ბრიტანეთის რეალობასაც გადავხედოთ და სხვადასხვა ფეიქ ამბებით ნუ დავტკბებით ამ ინტერნეტში, მით უმეტეს არც ქართველობაა ცოტა ნისლიან ალბიონზე და ყველა საუკეთესო მოკითხვებს უთვლი სამშობლოდან. ვიცი რომ ბევრნი ხართ ხაზზე და მაგრათაც იყავით ბრიტანეთში ჯამთველად დამხნეთ. ყველა მაღაზია დაბრექსიტებულ ბრიტანეთში დახურულია გარდა სასურსათო მაღაზიებისა. სახლიდან გამოსვლა მხოლოდ მაღაზიაში, სპორტით კი ბატონო, მხოლოდ მარტო ან ოჯახის წევრებთან ერთად. სამუშაოზე წასვლა არ არის შეზღუდული, თუმცა ეს იმ შემთხვევაში თუ ვერ მუშაობთ სახლიდან და ადგილობრივ ხელისუფლებას აქვს ინფორმაცია თქვენი სამსახურის სპეციფიკაციაზე. თავდაპირველად ნისლიანი ალბიონი კარგა გაყოლა იყო იმედიანად, რომ დროულად მოხსნიდნენ კარანტინებს. კოლექტიური იმუნიტეტის დაჩქარებული გამომუშავების მხარდაჭერი შემდგომ უკვე თავად COVID-19 დაინფიცირებული ბორის ჯონსონიც იყო, მაგრამ კარანტინის დასაწყისი იგი შემოვიდა 3 კვირით და შემდგომ უკვე 16 აპრილიდან ლოკდაუნი, კარანტინი დიდ ბრიტანეთში კიდევ 3 კვირით გაგრძელდა. ჯერჯერობით დიდი ბრიტანეთი არ ბედავს შეამსუბუქოს კარანტინი. საგარეო საქმეთა მინისტრი დომინიკ რააბი, რომელიც ხათაშორის დაინფიცირებულ ბორის ჯონსონს ცვლიდა და ანაცვლებდა, ღიად განაცხადა, რომ კარანტინის მოხსნა რადიკალურად გაზრდის დაინფიცირებულთა რიცხვს და ამიტომაც არ იქნება კარანტინის მოხსნა მკაცრად, მოკლედ და კონკრეტულად. რაც შეეხება ევროპას და მის საერთო სურათს, ევროპის ქვეყნების ნახევარზე მეტი უკვე მიდის საკარანტინო შემსუბუქებისკენ, მათ შორის იტალია და ესპანეთიც, მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ ამ ქვეყანაში 20,000-ზე მეტი დაღუპულია. ამ კვირაში მხოლოდ იტალიის პრემიერ-მინისტრმა ჯუზეპე კონტემ უნდა წარმოადგინოს კარანტინის ეტაპობრივი მოხსნის გეგმა და იტალიაში ამის დაწყებას გეგმავენ მხოლოდ 4 მაისს, ანუ რაც იწყება დღეს საქართველოში, იტალია ჯერ უცნობი გეგმებით და ფაზებით მას დაიწყებს 4 მაისს. პირველად გასული კვირის სამშაბათს დაფიქსირდა, რომ იტალიაში გამოჯამრთელებულთა რაოდენობამ გადააჭარბა ახალი დაინფიცირებულების რაოდენობას, რაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საზომია COVID-19 სტატისტიკური აღრიცხვისა. უკეთეს შემთხვევაში იტალიაში მაღაზიები გაიხსნება მხოლოდ 11 ან 18 მაისს.
და შემდეგ უკვე მოქალაქეების გადაადგილების შეზღუდვებზეც იფიქრებენ. ხო, რო არ გამომრჩეს წიგნების მაღაზიები და სამრეცხავეები, ანუ ქიმწმენდა და არა ავტოსამრეცხავეები, ტანსაცმელზეა საუბარი, აპრილის შუა რიცხვებიდან უკვე ამუშავდა. რაც შეეხება ესპანეთს, ესპანეთის კარანტინი მიჩნეულია როგორც ყველაზე მკაცრი საკარანტინო ღონისძიებებს შორის, გამორჩეულად მკაცრი, მოდი ესე ვიტყვი. ესპანეთში 220,000-ზე მეტი ინფიცირებულია, 23,000 დაღუპული, დღემდე ბავშვები და პატარები გარეთ ვერ გამოდიან. მხოლოდ უფროსებთან ერთად შეეძლოთ მაღაზიაში და ბანკში გაყოლოდნენ, თუმცა აი ამ კვირიდან, გუშინდელიდან მოყოლებული, მათ უკვე შეუძლიათ სეირნობა ქუჩაში, თუმცა აუცილებელი პირობა უფროსებთან ერთად ყოფნაა. არანაკლები დარტყმა მიიღო კორონავირუსისგან ბელგიამ, სადაც 44,000-მდე ინფიცირებულთა ფონზე 6,700 დაღუპულია, მხოლოდ 4 მაისიდან გაიხსნება და ამაზეც ფიქრობენ და ჯერ არ გადაუწყვეტიათ არასასურსათო მაღაზიები, ის ჯერ დაკეტილია სრულად და ფიქრობენ ნაწილობრივი სკოლის და საბავშვო სპორტული მოედნების გახსნასაც. უქმეებზე მოქალაქეებს შეიძლება მიეცეთ უფლება შეკრებისა დაახლოებით 10 კაციან კამპანიას გამომარჯვესო, მეტი არაო, მაგრამ არც იფიქროთ, რომ სხვადასხვა 10 ადამიანი იყოსო ამ კამპანიაშიო. ანუ ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, ერთ კლასტერზეა საუბარი და არ უნდა იცვლებოდეს ეს 10 კაციანი შეკრებილი ადამიანები. აკრძალულიაო. ისევე როგორც ეს დასაშვებია მხოლოდ უქმეებზე. და ფიქრობენ, რომ სამუშაო დღეებში აი ეს ნებართვით, შეკრების ნებართვით მხოლოდ 2 ადამიანს ექნება შეკრების უფლება. შვეიცარია, რომელიც დაინფიცირებულია დაახლოებით 29,000 ადამიანით და 1,600 დაღუპულს ითვლის, წინა კვირაში გახსნა საპარიკმახეროები და კოსმეტიკური სალონები, ასევე არასასურსათო მაღაზიები, მაგრამ 5 კაციანი შეკრება და დაკლასტერებულად ეს არის მაქსიმუმ 5 კაცზე მეტი ბირჟა შვეიცარლებმა არ გამოვაო, 5 კაცი უკვე ბირჟაო და დაიშალეთო. ჩეხეთი, რო გადავინასვლოთ ახლა ჩეხეთისკენ, კი ბატონო. 214 გარდაცვლილია და დაღუპული COVID-19-ისგან და ერთ-ერთი პირველი იყო, სხვათა შორის ჩეხეთი, ვინც ეკონომიკის გახსნის 5 ეტაპიანი გეგმა წარმოადგინა ჯერ კიდევ აპრილის შუა რიცხვებში, რაღაცით წააგავს ქართულ გეგმას და რაღაცით განსხვავებულიც იქნება, ცხადია. ჩეხეთში 20 აპრილიდან აგრარული ბაზრები გახსნეს და ავტოსადილერო ცენტრებიც, ასე ვთქვათ, მიაყოლეს ზედ, მხოლოდ გუშინ გაიხსნა ქვეყნის საზღვრები და დღეიდან, ასე ვთქვათ, აპირებენ გახსნან მაღაზიები 200 კვადრატული მეტრის ფართობისა და 4 მაისამდე უკვე 1000 კვადრატული მეტრის მოცულობის მაღაზიებსაც დაუშვებენ. ჩეხეთში მსგავსად საქართველოსი აქცენტირებას მაინც ივნისზე აკეთებენ, როცა უკვე სასტუმროებს და რესტორნებსაც მიადგებიან, რომ გახსნა. ასევე გზაშია შედარებით კაცრი კარანტინის მოხსნა დანიაში, ნორვეგიაში, პოლონეთში, ალბანეთში, ავსტრიაში, სლოვენიაში და ბულგარეთში. ეს ქვეყნებია. რაც შეეხება ქვეყნებს, სადაც ჯერ არც კი ფიქრობენ საერთოდ კარანტინის შემსუბუქებაზე და მოხსნაზე, არ განიხილება. ეს არის საფრანგეთი, ჰოლანდია, პორტუგალია, საბერძნეთი, უნგრეთი და ირლანდია. ყოველ შემთხვევაში ამ დროისთვის დღეს 27 აპრილია და ეს არის ბოლო მონაცემები, რაც გუშინ საღამოს მდგომარეობით მოვიპოვეთ. ვითარება ყოველწუთიერად იცვლება, მართლა ყველას მეხანძრის პრინციპით უწევს მუშაობას და ცხოვრებას, ყოველდღიურობას, მათ შორის მათაც, ვისაც გადაწყვეტილებების მიღება უწევს და შესაბამისად ჩვენს მივყვებით ამ ინფორმაციის აი ესე განახლებულ რეჟიმში თქვენთვის მოწოდებას აგერ უკვე თითქმის 2 თვეა. ზომიერი სიფრთხილე, რომელსაც ყველა ქვეყანა იჩენს კარანტინის მოხსნისას, უკავშირდება იდეაში 2 მიზეზს. პირველი მიზეზი არის ის, რომ ეს ვირუსი კვლავ შეუსწავლელია, ისევე როგორც მისი ქცევა. ცხადია, მედიკოსებმა იციან გაცილებით მეტი SARS-CoV-2-ზე და მის დაავადებაზე, მაგრამ ეს არ არის ის პროგრესი, რომელიც მათ, ასე ვთქვათ, გარდამტეხ როლს შეასრულებინებს დაავადების, უпростоრად ვირუსის უკან დახევაში. ეს პირველი მიზეზი. რაც შეეხება მეორე მიზეზს, სიფრთხილისა და შიშებისა, გნემოფობიებისა, ეს არის კორონავირუსის შესაძლო შემოტრიალება, ანუ ეგრეთ წოდებული მეორე ტალღა, რომელსაც ძალიან ბევრი სახელმწიფო უფრთხის და ელის, უпростоრად ეძებს მისი, ანუ მეორე ტალღის გარანტირებულად განეიტრალების გზებს, რაც ჯერ არ ჩანს.
ავტორიტეტული ზეიქონომისტი წერს, რომ ერთადერთი გზა მეორე ტალღა გაანეიტრალო არის, რაც შეიძლება სწრაფად მოახდინო დაავადებულთა იდენტიფიცირება და შემდგომ მათი სრული იზოლირება. ძალაში რჩება ბაზისური დათქმები და პირობები, დისტანცირებასთან, სოციალური დისტანცირებით ცნობილი, ყიდველთან განსაზღვრული რაოდენობა მაღაზიებში, მასობრივი თავშეყრის სრული აკრძალვა და პირბადეს ტარება. აი ეს ამბავი უნდა დავიმახსოვროთ და მაგრად მოვინიშნოთ გონებასა და ტვინში, რომ გარდულად იქნება როგორც წესები მასიურ ვაქცინაციამდე SARS-CoV-2-ის წინააღმდეგ, რომელიც არ იქნება რამდენიმე თვე და დიდი ალბათობით არც წელს. ან არის სხვა გზა, ეგრეთ წოდებული კოლექტიური იმუნიტეტი უნდა გამოუშავდეს მოსახლეობის 50%-ს მაინც. ევროპის სტატისტიკა ხელთ მაქვს, თუმცა მხოლოდ მარტის მონაცემებით, რომ ევროპის მასშტაბით ადამიანების მხოლოდ 1.5%-ს აქვს გამომუშავებული ასეთი იმუნიტეტი. ეს ამოვიკითხე ამ წუთებისთვის ევროსტატზე და ამით მინდოდა ამ შემთხვევაში თქვენთვის 27 აპრილის დილის პროლოგის გახსნა. არა და ეს 1.5% რიცხვებს თუ ავიღებთ, საკმაოდ შემაშფოთებელია, რომ წარმოვიდგინოთ, რამდენი შეიძლება იყოს უნდა ჩვენს რეალობაში. ყველა ეს ჩამოთვლილი შეზღუდვა თუ ახალი ეტაპი, რომელიც ევროპის და სხვა დანარჩენი მსოფლიოს ქვეყნების მხრიდან იქნება გაზიარებული, შეიძლება ქართულ რეალობაშიც ამოიკითხოთ, სადაც დღეიდან სწორედ ძალაში შედის გახსნის ეტაპები. მათ შორის დღეიდან მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება, ტაქსების ოპერირება, ონლაინ ვაჭრობა, სრულად, მიტენის სერვისი ნებისმიერ პროდუქტზე და ღია ტიპის აგრარული ბაზრების საქმიანობა უკვე ნებადართულია. თუმცა აღსანიშნავია, რომ პრემიერის განცხადებით საუბარია მხოლოდ იმ ობიექტებზე, რომლებიც აკმაყოფილებენ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებულ წესებს. მათ შორის ტაქსის მძღოლებისათვის სავალდებულო არის პირბადის გამოყენება. ეგრეთ წოდებული ონლაინ ვაჭრობა დასაშვები იქნება იმ შემთხვევაში, თუ სამუშაო ადგილზე საწყობში 5 ადამიანზე მეტი არ იმუშავებს. ისიც გასათვალისწინებელია, რომ დღეს და ხვალ 2 დღე საგამონაკლისო წესით ასევე დასაშვებია ქალაქთა შორისი გადაადგილება და 4 შაბათიდან მხოლოდ იმ მიმართულებაზე შეძლებთ სიარულს, რაც ჩაკეტილი ეგრეთ წოდებული 4 დიდი ქალაქის მიმართულებას არ შეიცავს. მაგალითად, თუ ხართ პირეში ჩაწერილი და ამ დროს იმყოფებით რაიონში 2 დღის განმავლობაში გააქვთ უფლება, რომ უკან დაბრუნდეთ ჩაწერის მისამართზე. ჯერ არ ვიცით, როდის აღდგება ამავე დროს საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილება ქალაქებში და მით უფრო უცნობი რჩება, როდიდან იქნება შესაძლებელი საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მატარებლით, მიკროავტობუსით ან ავტობუსით ქალაქებს შორის გადაადგილება. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ როგორ გავუმკლავდებით კორონავირუსთან ერთად თანაცხოვრების დღეებს, ანუ რამდენად ვიქნებით ფრთხილები და წინდახედულები. მეორე ეტაპი 11 მაისიდან უნდა დადგეს, რომელიც ითვალისწინებს მშენებლობაზე ნებართვების გაცემას, სამშენებლო ზედამხედველობასთან დაკავშირებული საქმიანობის უფლებას, სამშენებლო მასალების წარმოებაზე უფლების გაცემას, ასევე ავტოსამრეცხაო და ავტოსერვისების ამუშავებას, კომპიუტერის პირადი და საყოფაცხოვრებო საქონლის რემონტთან დაკავშირებული ნებართვის მიღებას და სარეკრეაციო ზონების ფუნქციონირებას. მესამე ეტაპი 25 მაისიდან დგება და შეგახსენებთ, რომ ყოველ შემდეგ ეტაპზეც ასევე ორკვირიანი შუალედია. 25 მაისიდან საცალო და საბითუმო მაღაზიები გაიხსნება. ოღონდ არამოლებში და ეს დასაშვები იქნება მხოლოდ ისეთ მაღაზიებში, რომლებსაც აქვთ დამოუკიდებელი შესასვლელი ქუჩიდან. ყველა ტიპის ბაზრობა იქნება გაღებული და საგამომცემლო საქმიანობაც ასევე ნებადართული ხდება. არ ვიცი რა შემთხვევაში შეძლებენ ბაზრობებზე პროდუქციის განახლებას, მაგრამ ივნისამდე ბრენდული მაღაზიები, რომელთა უმეტესობაც მოლებშია განთავსებული, უბრალოდ ვერ იმუშავებენ. იმ ფონზე, რომ ზამთრის სეზონის კოლექციების შემოთავაზებისას დაიხურა ეს მაღაზიები, ICR ჯგუფი, რომელიც ფეხსაცმლის, ტანსაცმლის და აქსესუარების საერთაშორისო ბრენდების რამდენიმე ათეულ მაღაზიას აერთიანებს, მაგალითად, ზამთრის კოლექციას ფასდაკლებით გაყიდეს. ასეთი არის თავად ამ ჯგუფის დამფუძნებლის მხრიდან წინასწარი პროგნოზი და ჯგუფმა, რომელიც ამ მაღაზიებს აერთიანებს და ასევე ავეჯის 80-მდე საერთაშორისო ბრენდს, კვების ობიექტებს და 400-მდე მაღაზიას 2020 წლის პირველი კვარტალი ჯამში 1 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის ზარალით დაასრულა. სავაჭრო მომლები კი, როგორც გითხარით, სადაც ეს მაღაზიები არის და მათი უმეტესობა განთავსებული, გაიხსნება ზაფხულიდან. მეოთხე ეტაპი კი გეგმის მიხედვით სწორედ 1 ივნისიდან ზაფხულის პირველ დღესთან ერთად ადგება და ამაში იგულისხმება ისიც, რომ თუ ყველაფერი კარგად წავიდა, ანუ სტატისტიკა იქნება ისეთი, როგორიც არის ეპიდემიოლოგების მიერ წინასწარ ნავარაუდები, ნებად
ნებადართული იქნება სავაჭრო მოლების ფუნქციონირება, ღია ტიპის რესტორნების და კვების ობიექტებზე ადგილზე მომსახურებით ფუნქციონირება. ყველა ტიპის საფინანსო მომსახურება ასევე ნებადართული ხდება და ამუშავდება სილამაზის სალონები და ესთეტიკური ცენტრები. მეხუთე ეტაპი უკვე 15 ივნისიდან იწყება და დახურული ტიპის ბაზრები, ყველა ტიპის რესტორანი და კვების ობიექტი ასევე ადგილზე მომსახურებით ნებადართული ხდება. მეექვსე ერთ-ერთი ბოლო ეტაპი 29 ივნისიდან აიღებს სტარტს და ამ დროს უკვე გასართობი სპორტულ-გამოჯანსაღებელი შემოქმედებითი საქმიანობა ხდება ნებადართული. აზარტული და სხვა მომგებიანი სათამაშო ბიზნესები დაიწყებენ ფუნქციონირებას. სასტუმროები გაიხსნება, ამუშავდება საგანმანათლებლო საქმიანობის სხვადასხვა სფერო. ყველა სხვა საქმიანობა არადისტანციურ რეჟიმში ასევე იქნება ნებადართული. ოღონდ აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ ეს ყველაფერი და ეს გეგმა მხოლოდ იმ შემთხვევაში იმუშავებს, თუ უფრო ფრთხილები ვიქნებით და მათ შორის ეპიდსიტუაცია იქნება მართვადი. ეს ყველაფერი ასე გამოზომილად და კონკრეტული გეგმით, თუმცა ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი დათქმით, აუცილებლად უნდა ვიყოთ წინდახედულები კორონავირუსთან თანაცხოვრების რეჟიმში აუცილებელი წესები არ უნდა დაგვაუწყდეს და ცხადია ეს არ ნიშნავს, რომ პირბადე სანიტაიზერებს, ხელთათმანებს და დისტანციას დაცვის აუცილებლობას რომელიმე ეტაპზე ვემშვიდობებით. პირიქით, ყველა ახალ ეტაპზე გადასასვლელად უფრო მეტი სიფრთხილე გვჭირდება და ამ ვადებმა შემდეგი ეტაპის ამოქმედებისათვის კიდევ უფრო შორეულ პერსპექტივაში შეიძლება რომ გადაიწიოს და გადაინაცვლოს, თუ კი ამ წესებს არ დავიცავთ და დავარღვევთ. სანამ ჩვენს ტრადიციულ რუბრიკას BMG-ის წარვადგენთ და ჩვენს კიდევ ერთ ვარსკვლავს ვიხილავთ, რომელიც გვიფასებს კორონავირუსისგან დამდგაროთ შედეგს და რა ვიცი რა დღეშიც ვართ ყველანი, ერთი თემა, რომელიც მინდა გავმარტო, სამწუხაროდ მთავრობამ არ ჩათვალა საჭიროდ, რომ ამასთან დაკავშირებით უფრო დეტალური განმარტებები უნდა გაეკეთებინა, თუნდაც კვირა დღეს და უნდა გაეკეთებინა ჩემი აზრით უფრო ჩაშლილად. საუბარია, რომ მათ შორის სრულად არის აღდგენილი ონლაინ ვაჭრობა, ანუ საბითუმოც და საცალოც. აქ დათქმა არის შემდეგი, მე სიტყვით ვკითხულობ სამთავრობო ესე ვთქვათ გზავნილს, რომელიც გუშინ გავრცელდა მათ შორის სოციალურ ქსელში, რომ ეს ეხება ყველა იმ კომპანიებს და არის დაშვებული სრულად. სრულად დაშვებულია როგორც საბითუმო, ასევე საცალო, რაც იყო ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია ბოლო პერიოდის განმავლობაში დადგენილი წესებიდან. მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს, რომ აქ უგულებელ ყოფილია ის ერთგვარი კი არა, ის ინსტრუქციები და გაიდლაინები, უბრალოდ ინსტრუქციები, რაც ჯანდაცვის სამინისტროს და დიდი ალბათობით ალბათ ეკონომიკის სამინისტროს მიერაც არის დადგენილი, რადგან სწორედ მათი ერთობლივი ჯგუფები იყვნენ იმ მონიტორინგის განმახორციელებლები, რომლებიც სხვადასხვა გამონაკლისების სახით ვიღაცას აძლევდნენ მუშაობის უფლებას და ვიღაცას არა. დღეიდან ონლაინ ვაჭრობა სრულად ოპერირებს საბითუმო და საცალო ვაჭრობის დონეზე, თუმცა აუცილებელია ყველა იმ დანართი წესების დაცვა, რომელიც აუცილებლად უნდა მოითხოვოთ, ვინც დაპაუზებული იყავით და შებერეთ და არ გაჩერდეთ. ოღონდ აუცილებლად დაიცავით ის წესები, რაც დადგენილი არის ჯანდაცვის სამინისტროს და ეპიდემიოლოგების მიერ. ყველა წესი უნდა დავიცვათ ჩვენს და ჩვენმა გუნდის წევრებმაც, მათ შორის იმ სამუშაო რეჟიმში, რომელიც ამ ფორმატისათვის არის გადაწყობილი, თუმცა ესით გასათვალისწინებელია იმ რეალობაშიც, როცა ყოველკვირეული სატელევიზიო მიმოხილვის რეჟიმში გზად სახედან სამსახურისკენ ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეების გაზიარებისათვის თან ერთმანეთს დაიმგზავრებენ ხოლმე. დარწმუნებულია, რომ მთავრობის მიერ წარდგენილ ანტიკრიზისულ გეგმასაც არც ერთ შემთხვევაში არ გამოტოვებს ლევან თაღიაშვილი, რომელიც დღეს მარიამ ადამიანსაც მოიყვანს სამსახურში. ლევან, მოგესალმებით. აბა როგორი იყო თემები, რომელსაც გასული კვირის განმავლობაში შენთვის მნიშვნელოვან ჩამონათვალში შეიძლება რომ მოაქციო და ამ კვირაში დასრულდებით, ესეც თუ შეგვიძლია გითხრათ. დილომშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმე ასევე ჩვენს მაყურებელს. საკმაოდ საინტერესო კვირა გქონდა, უბრალოდ კვირის დასასრული, რადგან პრემიერ-მინისტრის ანტიკრიზისული გეგმა ალბათ ყველამ ნახა, ყველამ განიხილა, საკმაოდ საინტერესო გამოდგა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მოწინააღმდეგე და მომხრე ყავდა მას. ესე იგი, ანტიკრიზისული გეგმა მთავრობის ასეთია, ყოველი ადამიანი, რომელმაც დაკარგა სამსახური ან უხელფასო შებულებაში გაუშვეს, მიიღებს 1200 ლარს ჯამურად 6 თვის განმავლობაში, ანუ ყოველთვიურად 200 ლარს და ისინი, ვინც თვითდასაქმებულები იყვნენ, მიიღებენ ერთჯერად დახმარებას 300 ლარს იმ შემთხვევაში, თუ დაასაბუთებენ იმას, რომ დაკარგეს სამსახური. ასე რომ საკმაოდ საინტერესო იყო. ცხადია, რომ დაახლოებით დილომშვიდობის, მარიამ, როგორ ახარ? ანტიკრიზისულ გეგმას უყებოდი ჩვენს მაყურებელს. ხო, მოვიხსნათ ხო პირბადე. კი, საკმაოდ საინტერესო იყო, თან ხანგრძლივი დაახლოებით 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა პრეზენტაცია და საკმაოდ ისეთი
ბევრი ნაწილისგან შედგებოდა და ეს დახმარების ნაწილი უკვე მოვყევი. საუბარს გავაგრძელებ ლევან მაშინ მეც და გეტყვით რომ ეკონომიკის გახსნა დღეიდან ანუ 27 აპრილიდან იწყება და ორკვირიანი შუალედით 6 ეტაპად გაგრძელდება. ყოველ მომდევნო ეტაპზე გადასვლა დამოკიდებული არის ეპიდემიოლოგიური ვითარების ანალიზზე. პირველ ეტაპზე ონლაინ მიტანის სერვისები დაიწყებენ ოპერირებას და ასევე აგრარული ბაზრები გაიხსნება. დღეიდან უკვე ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ადამიანებისთვისაც დაშვებულია კვლავ მანქანების გადაადგილება და ვნახოთ იქნება თუ არა ბევრი ადამიანი. გარდა ამისა, საინტერესო იყო ასევე სხვა თემებიც მიმოვიხილოთ. ესე იგი, ბანკების რეკორდული ზარალი სამწუხაროდ, რომელიც დაახლოებით 757 მილიონ ლარს შეადგენდა, ეს გამომდინარეობდა იქიდან, რომ პირველ კვარტალში მოგეხსენებათ გარკვეული რეზერვების შექმნეს, რომელიც სპეციალურად COVID-19 პანდემიასთან გასამკლაობლად არის საჭირო. ცხადია, ჯერ მათი გამოყენება არ ყოფილა საჭირო, მაგრამ გარკვეული სახსრები დასჭირდა ამის შექმნას და ეს არის დაახლოებით საერთო აქტივების 1.9%-ო, ასე ამბობს ეროვნული ბანკი. ხო, კიდევ რა იყო სექტორი ლევან, რომელსაც პანდემიამ და COVID-19-მა სერიოზული ზიანი მიაყენა, არის ტურიზმი. ჩვენი საყვარელი ტურიზმიც დაზიანდა ძალიან. ანტიკრიზისული გეგმის წარდგენის დროს პრემიერ-მინისტრმა ამ მიმართულებით დახმარებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ტურიზმის მიმართულებით შეღავათით 4500 ბიზნესმა ისარგებლა და 90 მილიონის ვალდებულებები გადავადა და მე შეგახსენებთ, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით მიმდინარე წლის მარტში 58.6%-ით შემცირდა ტურისტების ვიზიტორების რაოდენობა და ჯამში 209,000 ვიზიტორი დაფიქსირდა ჩვენს ქვეყანაში, ხოლო გალთენთაგართის მთავარი უფროსი ანალიტიკოსის თორნიკე სამყურაშვილის განცხადებით, ბუჯეტი დახარჯული თანხა იქნება მიმდინარე წელს მარკეტინგული კამპანიების მიმართულებით. უცხო ქვეყნებში, ხო? უცხო ქვეყნებში კი სახელმწიფოს მხრიდან გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ მთავარი აქცენტები ამ პერიოდში გაჯანსაღებისთვის უნდა გავამახვილოთ შიდა ტურიზმზე, ხოლო პირველი ტურისტები, რომლებიც ქვეყანაში შემოვლენ, სავარაუდოდ იქნებიან მეზობელი ქვეყნებიდან, ამიტომ ბუჯეტ დახარჯული თანხა მარკეტინგული კამპანიების მიმართულებით წელს. კი ბატონო, ტურიზმის გარდა ძალიან საინტერესო იგივე განათლების საკითხი, ტრანსპორტის, ჯანდაცვის და პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული გეგმის წარდგენის დროს თქვა, რომ ამ თემებზე იქნება ცალკე პრეზენტაცია გამართული და ეცადა გაცილებით უფრო ნაკლები ესაუბრა ამ საკითხებზე. ძალიან საინტერესო არის, როდის აღდგება თუნდაც საქალაქთაშორისო ტრანსპორტი ან საზოგადოებრივი ტრანსპორტი თბილისში, როდის დაიწყება სწავლა სკოლებში, უნივერსიტეტებში და როგორც პრემიერმა თქვა, ამ ყველაფერზე ცალკე დიდი პრეზენტაცია დაეთმობა ცალკეულ საკითხს, ასე რომ უნდა დაველოდოთ კიდევ ერთხელ მთავრობის მთავრობის ასე ვთქვათ პრეზენტაციებს და იქ გავიგებთ უფრო მეტ დეტალს ამ საკითხებთან დაკავშირებით და მაგრამ როგორც ვიცი, ონლაინ ვაჭრობის კომპანიების შემოწმებას დაიწყო. შემოწმება იწყება, ანუ უახლოეს კვირების განმავლობაში შემოწმდება იმდენი, რამდენი შესაძლებლობაც ექნება ეკონომიკის სამინისტროს და აქვე გეტყვით, რომ აქამდე რამდენი არის შემოწმებული? ამ დროისთვის დაახლოებით 260-მდე კომპანია არის შემოწმებული. თუმცა რიგში ძალიან ბევრი დგას და ელოდებიან ლიცენზიას და ნებართვას. უნდა სამსახურის დაწყება და აქვე ბოლოს სანამ მივალთ ტელევიზიამდე გეტყვით, რომ სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით პურის გაძვირება მოსალოდნელი არ არის, ასე რომ შეგვიძლია ამ მიმართულებით მაინც ვიყოთ მშვიდად. კი, ჩვენ და გრძელდება ასევე მცხრა პროდუქტზე სუბსიდირება მთავრობის. კი, რა თქმა უნდა, ჩვენც მოვედით სამსახურში. სხვა კიდევ მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენები გასული თუ მიმდინარე კვირის საოცრებად საქმიანი დილის ეთერში შეგიძლიათ რომ ნახოთ. კი ბატონო, დროებით გემშვიდობებით. მევენ დრო ჩართობისთვის გაემზადოს ნავთობის ბაზრის მიმოხილვას და ბირჟებზე არსებულ მდგომარეობას რამდენიმე წუთში გაგაცნობთ. იქამდე ჩვეულად ანუკა ჯოხაძემ საუკეთესო რესპონდენტების კლასტერიდან მოგვიმზადა და კიდევ ერთი კორონავირუსთან თანაცხოვრების ინსტრუქცია და გაფრთხილებები 9 წლის გაბრიელ გელანდიასგან. ონლაინ გაკვეთილები მომწონს, რადგან ბავშვები უფრო თანამედროვე თვალსაზრისით შეხედავენ სწავლას და მათთვის უფრო საინტერესო და სახალისო გახდება ეს პროცესი. მაგრამ ამასთან ერთად მეორე მხრივ მე მენატრება მასწავლებლები, რომლებიც მასწავლიდნენ, მეგობრები, რომლებთანაც ერთად სკოლაში დიდ დროს ვატარებდი. ეს ყველაფერი დღესდღეობით ინტერნეტით არ არის შესაძლებელი. დაიხარჯა უამრავი თანხა ჩვენ საკეთილ დღეობით. აიწია დოლარმა, რამაც გამოიწვია ლარის გაუფასურება. ლარი ადრეც იყო გაუფასურებული, მაგრამ ეხლა უფრო ძნელი სიტუაციაა. კორონავირუს ბიზნესებს ასევე ცუდი გავლენა ექნება.
რადგან უამრავი ადამიანი დარჩა სამსახურისა და ხელფასის გარეშე, დაიკეტა რესტორნები, კაფეები, ბარები, დასასვენებელი ადგილები, რაც ძალიან ცუდია. კორონავირუსს ჩვენ ადამიანები ვერ დავამარცხებთ, მაგრამ ექიმებს შეუძლიათ ვაქცინის გამოგონება, რაც ძალიან კარგია. და ჩვენ შეგვიძლია ერთი ძალიან კარგი რაღაცის გაკეთება თავრობისთვის და თვით მედიცინისთვის. ეს ის არის, რომ უნდა დავჭირთ სახლში. უნდა დავგანოთ ხელები ხშირად, უნდა დავიცვათ დისტანცია ოჯახში და გარეთაც. თუ გარეთ გავდივართ, არ ვიცი რატო გავდივართ, მაგრამ ხელებზე უნდა გვეკეთოს ხელთათმანები და პირზე პირბადები. მთავრობამ უკვე გადადგა კორონავირუსთან საბრძოლველად დიდი და ეფექტური ნაბიჯები. პირველ რიგში საქართველოს ექიმების მაღალი დონის ცოდნა მიაღწია ევროკავშირის წევრებთან. მთავრობა ვარაუდობს, რომ საქართველო ისევ შევა ნატოში, რაც ძალიან უხარია. კორონავირუსის პანდემია მსოფლიოში და თვით საქართველოშიც როდის დამთავრდება ეს ჯერჯერობით არ ვიცით, მაგრამ მთავრობის და მედიცინის ვარაუდებით ეს მოხდება ძალიან მალე, მინიმუმ 1 თვეში. რაც ძალიან კარგია და ამიტომ დედაჩემი და მამაჩემი ცხოვრობენ ამერიკაში. და რამოდენიმე დღის წინ ტელევიზიით შევიტყო, რომ ამერიკაშია ყველაზე ძნელი სიტუაცია კორონავირუსთან დაკავშირებით. ამერიკაშია ყველაზე მეტი დაინფიცირებული ადამიანი კორონავირუსით, რამაც ჩემზე ძალიან იმოქმედა. ჩემზე იმოქმედა იმან, რომ ამხელა ქვეყნის პრეზიდენტმა თვით დონალდ ტრამპმაც ვერ უშველა ამ ეპიდემიას. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე პატა იმნაძე ამბობს, რომ ქალაქის მოსახლეობა მედიკოსების რჩევები გაითვალისწინა, სოფლად მცხოვრებმა პირებმა კი ნაკლებად. მისი თქმით, სწორედ ამ შედეგებს იმკის ახლა ქვეყანა. ის ამბობს, რომ ამ დროის მონაკვეთში საქართველოსთვის ინფექციის გავრცელების პიკია და გამოთქვა იმედი, რომ გავრცელება პლატოზე იქნება შენარჩუნებული და რადიკალური ზრდა ინფიცირებულებისა არ მოხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომიტანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 132 ახალი შემთხვევა აღერიცხა და უწყების ინფორმაციით 25 აპრილის 21 საათიდან 26 აპრილის დილის 6 საათამდე კომიტანტის საათის დარღვევისათვის მთელი ქვეყნის მასშტაბით 75 მოქალაქეა დაჯარიმებული. დღეს და ხვალ გამონაკლისის სახით საქალაქთაშორისო გადაადგილებაზე დაწესებული აკრძალვა მოიხსნება ორშაბათს და სამშაბათს მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი რეგისტრაციის ადგილზე დაბრუნდნენ ან სამუშაო ადგილზე. ამის შემდეგ 4 დიდ ქალაქში თბილისში, რუსთავში, ქუთაისსა და ბათუმში კვლავ ჩაიკეტება გადაადგილება საერთაშორისო და შეზღუდული იქნება. საგანგებო მდგომარეობა 22 მაისამდე გაგრძელდება. კახეთის რეგიონში ცხრის გადარეკვის სეზონი ზამთრის საძოვრებიდან ზაფხულის საძოვრებისაკენ ოფიციალურად 1 მაისს გაიხსნება. სამხარეო ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით, მანამდე კახეთის რეგიონის მასშტაბით არსებული ვეტერინარული ზედამხედველობის პუნქტებში ვეტერინარების მიერ სრულად უფასოდ პირუტყვის ბიოლოგიურ-ვეტერინარული დამუშავება აქტიურად მიმდინარეობს.
ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით, სოფლის მეურნეობის სექტორში მცირე გრანტების ოდენობა 30,000 ლარამდე გაიზარდება და გაფართოვდება აგროკრედიტის პროგრამა. მისი განცხადებით, წარდგენილი ეკონომიკური ანტიკრიზისული გეგმა მხოლოდ მყისიერი დახმარების ნაწილს მოიცავს. საქართველოს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ სასტუმროებში საკარანტინო სივრცეების მოსაწყობად გამარტივებული შესყიდვის 87 ხელშეკრულება გააფორმა, რომელთა საერთო ღირებულებაც 25,579,000 ლარია. IDFA-ის ინფორმაციით, ყველაზე დიდი თანხა ერთი ხელშეკრულების ფარგლებში კურორტ საირმესთან არის გაფორმებული, სახელმწიფოს 210 ოთახის და 2 თვით დაქირავება ჯამში 2 მილიონ ლარზე მეტი უჯდება. 2020 წლის პირველ კვარტალში სულ 1236 ავტოსაბრძოლო შემთხვევა მოხდა და დაიღუპა 134 ადამიანი. დაშავებულთა რაოდენობა 1610-ია. ეს ინფორმაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის მიერ არის გავრცელებული. მათივე ინფორმაციის თანახმად, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ აღრიცხული საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების სტატისტიკა 2019-2020 წლების პირველი კვარტლის მონაცემთა ანალიზის მიხედვით წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით გვაჩვენებს, რომ 15.9%-ით გაიზარდა დაღუპულთა რიცხვი და საგზაო შემთხვევების რაოდენობა 5%-ით. დაშავებულთა რიცხვი კი შემცირებულია 9.9%-ით. NASA-ს ინჟინრებმა კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტებისათვის მასობრივი წარმოების რესპირატორი შექმნეს, რომელიც შესაძლოა შტატების სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაციამ უკვე დაამტკიცოს. აზიის უმდიდრესი ადამიანი ჩინელი ჯეკმა აღარ არის. ის ინდოელმა მაკეშ ამბანიმ ჩაანაცვლა. ეს კი მას შემდეგ, რაც ამბანიმ მარკ ზუკერბერგთან გარიგება დადო, საუბარია Facebook-ის მიერ ინდური პლატფორმა ჯიოს აქციების დაახლოებით 10%-ის შესყიდვაზე. Bloomberg-ის ინფორმაციით, ამბანის ქონება დაახლოებით 4 მილიარდ 700 მილიონი დოლარით გაიზარდა და 4 შაბათის მონაცემებით 49 მილიარდ 200 მილიონი დოლარი შეადგინა. ამგვარად, ახლა ამბანის ქონება ჯეკმას ქონებას 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარით უსწრებს. პარტნიორობის საფუძველია ის, რომ ზუკერბერგი Facebook-ის დამფუძნებელი და მე ვიზიარებთ ინდოეთის ციფრული ტრანსფორმაციის მიზნებს. WhatsApp-ი უკვე შევიდა ინდოელი ხალხის ყოველდღიურ ლექსიკონში, ინდოეთის 23 ოფიციალურ ენაზე ამბობს ამბანი. პლატფორმა ჯიო მისი ქოლგის ქვეშ აერთიანებს რამდენიმე სერვისს, სხვათა შორის და არც აქამდე აკელდა მას ქონება ამ სერვისების პოპულარობიდან გამომდინარე. ესენია მობილური ქსელი, რომელიც დაახლოებით 390 მილიონ აბონენტს აერთიანებს, მოკლე შეტყობინებების პლატფორმა, რომელიც უკვე თანამშრომლობს Facebook-ის და WhatsApp-ის წარმომადგენლობასთან და პოტენციურად Facebook-ის გზას უხსნის 340 მილიონი მომხმარებლის დამატებისაკენ ინდოეთში. Facebook-ის შემოსავლების მთავარი ოფიცერი და ვიცე-პრეზიდენტი საკუთარ ბლოგში ასევე წერს, რომ კომპანიის ინვესტიცია ხაზს უსვამს ვალდებულებას ინდოეთის მიმართ და პლატფორმა ჯიოს მცდელობები განავითაროს ციფრული ტექნოლოგიები ქვეყანაში იწვევს ჩვენს აღფრთოვანებას. Facebook-ი აღფრთოვანებულია და ჯიოს დამფუძნებელი კიდევ უფრო მდიდარი, ვიდრე აქამდე იყო. თუმცა ფაქტია, რომ გაჩერებას არც ერთი მიმართულებით აპირებენ. პანდემიის პირობებს ყველა კომპანია ერგება მათი მოთხოვნების და რესურსების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა. მსოფლიო ონლაინ მუშაობაზე გადაერთო და გიგანტი ტექნოლოგიური კომპანიებისათვის ეს ერთგვარი შანსია იმისათვის, რომ მათ კიდევ უფრო დიდი ნახტომი გააკეთონ წინსვლაში. ადამიანებს ამ ვითარებას თავის მხრივ უადვილებენ, მეტად კომფორტულს ხდიან ფაქტობრივად საკარანტინო რეჟიმში ცხოვრებას და თავადაც ვითარდებიან. ამ კამპანიაშია ჩართული Facebook-იც, რომელმაც ახალი პროდუქტიც დაანონსა, გარდა იმ გარიგებებისა, რომელიც ჯიოს დამფუძნებელთან აქვს და ხაზი გაუსვა ამავე დროს, რომ მსოფლიოს მასშტაბით პოპულარულ ონლაინ შეხვედრების რესურს Zoom-თან კონკურენციასაც აპირებს. ეს Messenger Rooms-ია, სადაც ადამიანებს დიჯიტალ შეხვედრები შეუძლიათ და ამას Facebook-ი აპირებს, რომ უახლოეს მომავალში შემოგთავაზებს. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან მე დეტალს გავიგებთ პროდუქცია, რომელიც ყველას ძალიან სჭირდება, მით უმეტეს იმ რეალობაში, როცა სახლში დარჩენა ვირუსთან ბრძოლაში ერთ-ერთი საუკეთესო გამოსავალი შეიძლება იყოს. We got love, love, love. You better believe it. ახალი პროდუქტი და კიდევ უფრო კომფორტული Facebook-ი. პანდემიის პირობებს ზუსტად რომ ესადაგება ის ამბები დაგვაწია გიგანტმა კომპანიამ სან-ფრანცისკოდან. კალიფორნიაში შეიქმნა და გააერთიანა მსოფლიო ონლაინ. Facebook Messenger Rooms-ის დახმარებით მესენჯერის მომხმარებლებს ჯგუფურ ვიდეო ზარში 50-ზე მეტი ადამიანის ჩართვა შეუძლიათ, რაც აქამდე Facebook-ის პლატფორმით შესაძლებელი არ იყო. ეს კი ნიშნავს ბევრი კომპანიისთვის ყოველდღიური მუშაობის გამარტივებას და ამ სიახლეს თუ მოერგნენ, შესაძლოა დარჩეს კიდეც ეს პროდუქტი ისეთივე აქტიურ მოხმარებაში,
როგორც ახლა მას პანდემიის პირობებში გამოვიყენებთ. შესაძლოა მსოფლიო ამბობდეს Facebook-ი ახალი პროდუქტით Zoom-ს კონკურენციას უწევსო. თუმცა Zoom-ისგან განსხვავებით მოწვევის ინდივიდუალურად გაგზავნის ან შეხვედრის ID-ს გავრცელების ნაცვლად Facebook-ის მომხმარებლებს შეეძლებათ საკუთარ გვერდზე, ჯგუფებსა თუ საერთო ჩატებში შეხვედრის ბმული გააზიარონ. აღსანიშნავია, რომ ონლაინ შეხვედრაზე დასწრება და Messenger Rooms-ში გამართულ ვიდეოზარში მონაწილეობა იმის მიუხედავადაც შეგიძლიათ ხართ თუ არა Facebook-ის მომხმარებელი. გარდა განსხვავებებისა, Messenger Rooms Zoom-ის მსგავსი ფუნქციებიც აქვს. მაგალითად 360 გრადუსიანი იმერსიული ფონები, რომელთა დახმარებითაც ვიდეო ზარისას თქვენს უკან არსებული სახლის ფონის შეცვლა შეგიძლიათ. აქვეა 14 ფილტრი, რომელიც თქვენი სახის განათების ან ფერის დარეგულირებაში დაგეხმარებათ. აღსანიშნავია, რომ Messenger Rooms არ აქვს დროის შეზღუდვა, თუ რამდენი ხანი შეიძლება ონლაინ შეხვედრა მიმდინარეობდეს, რისის შეზღუდვაც აქვს Zoom-ს და დისკომფორტსაც იწვევს. სტატისტიკაც რომ გაგაცნოთ, Facebook-ი იუწყება, რომ ყოველდღიურად Messenger-ისა და WhatsApp-ის დახმარებით 700 მილიონზე მეტი ადამიანი ურეკავს ერთმანეთს. ამას რომ შევადაროთ Zoom-ი, როგორც ბიზნესისთვის განკუთვნილ ვიდეო კონფერენციების პლატფორმას პანდემიამდე საშუალოდ 10 მილიონი ადამიანი იყენებდა. ახლა კი მას COVID-19-ის გავრცელებისა და დისტანციური კომუნიკაციის გააქტიურების პირობებში 300 მილიონზე მეტი ადამიანი მოიხმარს. აქამდე მართალია ყველაფერი მოვყევით ახალი პროდუქტის შესახებ მისი ფუნქციებისა და პლუს მინუსების გათვალისწინებით, მაგრამ არ გვითქვამს თავარი, როდის შეგვეძლება Messenger Rooms-ით სარგებლობა. ის ამერიკის შეერთებულ შტატებში მომდევნო კვირების განმავლობაში გამოჩნდება, მაგრამ უცნობია, როდის გახდება ის ხელმისაწვდომი გლობალური ბაზრისთვის. მაგრამ რასაც ადასტურებენ Facebook-ში არის ის, რომ ვიდეო კონფერენციებისთვის შექმნილი პროდუქტი ხელმისაწვდომი იქნება ასევე Instagram Direct-ი, WhatsApp-ი და პორტალ აპლიკაციებისთვისაც. მოკეთ ყველა მიმართულებით, სადაც კი რაიმე ფორმით კომუნიკაცია შესაძლებელი, ოღონდ თავარი არის, რომ დავიცვათ ის წესები, როცა კორონავირუსთან ბრძოლის რეჟიმში ყველას გვიწევს, რომ ერთმანეთთან დისტანცია შევინარჩუნოთ, დანარჩენზე ზრუნავენ Facebook-ი და სხვა სოციალური ქსელები, რომლებიც მთელ მსოფლიოს ამავე დროს სხვა სერვისს თავაზებენ. თუმცა ყოველწლიურად კეთდება პროგნოზები იმასთან დაკავშირებითაც, როგორ შეიცვლება ამა თუ იმ დარგში შემოსავლების რაოდენობა, გაიზრდება თუ არა მომხმარებლების რიცხვი, ან კიდევ დაიწყებენ თუ არა მომხმარებლები კონკრეტულ მიმართულებაზე, იმაზე მეტი თანხის დახარჯვას, ვიდრე ამას აქამდე აკეთებდნენ. ცხადია, სოციალურ ქსელებთან დაკავშირებით ეს ყველაფერი მიუხედავად სხვა დანარჩენი, ვთქვათ, რეალობისა, კიდევ უფრო აქტუალური გახდა. დღეს ყველაფერი სხვაგვარად არის ნამდვილად და ნებისმიერი მიმართულებითაც. დღესაც კეთდება პროგნოზები, მაგრამ ეს პროგნოზები მნიშვნელოვნად განსხვავდება პანდემიამდე და პანდემიის შემდეგ გაკეთებული სხვადასხვა დათვლებისაგან. დღეს შევეცდებით გაგიზიაროთ გლობალური სარეკლამო ბაზრის შესახებ გაკეთებული პროგნოზებიც, რას ელოდებიან ამ ბაზრის მოთამაშეები, როგორი იქნება კორონავირუსის დაწესებული თამაშის წესები და შედეგები. ანუკა ჯოხაძემ იმუშავა ამ მიმართულებით. თუ პანდემიამდე გლობალურ ბაზრებზე თამაშის წესებს სექტორების მიხედვით კომპანიები განსაზღვრავდნენ, დღეს ამ წესებს პლანეტის უხილავი მტერი ადგენს, რომელსაც თუ გინდა რომ გადარჩე, უნდა მოერგო. ახალ რეალობაშია სარეკლამო ბაზარიც, რომლის ზარალის დათვლაც Business Insider-მა უკვე დაიწყო. ამ სფეროს განვითარებასთან დაკავშირებით პროგნოზები პანდემიამდე ბევრი იყო. რაოდენობრივი კლება არც კორონავირუსის პლანეტაზე გამოჩენას მოჰყოლია, თუმცა მათ შორის სხვაობა ადვილად თვალში საცემია. ვირუსის გავრცელებამდე სარეკლამო ბაზრის ექსპერტები 2020 წელს მედიაში სარეკლამო ხარჯს 712 მილიარდამდე ელოდნენ. პანდემიის შემდეგ კი ეს რიცხვი 4%-ით შემცირდა და ხარჯმა 691 მილიარდ 700 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. მიუხედავად პანდემიისა, ეს მონაცემი გასული წლის ხარჯებთან შედარებით 7%-ით მაინც მეტია. კონკრეტული ქვეყნის მაგალითით თუ ვიმსჯელებთ, ექსპერტები ამბობენ, რომ მხოლოდ ჩინეთში, საიდანაც კორონავირუსის გავრცელება დაიწყო, მედია რეკლამაში 2020 წელს 113 მილიარდ 700 მილიონი ამერიკული დოლარი დაიხარჯება, რაც პანდემიამდე გაკეთებულ პროგნოზზე 7 მილიარდ 430 მილიონი ამერიკული დოლარით ნაკლებია. ამ პროცესებში ჩინეთი არ იქნება ერთადერთი ქვეყანა, სადაც კომპანიები სარეკლამო ხარჯებს შეამცირებენ. იმის გათვალისწინებით, რომ პანდემიის პირობებში მოსახლეობის უმეტესობა საჯარო სივრცეებს ერიდება, ამას გარდაუვალი გავლენა უნდა ჰქონდეს გარე სარეკლამო ბაზარზე. დიდ ღონისძიებებზე მარკეტინგული აქტივობები შემცირდება, მაგალითად ისეთებზე, როგორებიცაა სპორტული შეჯიბრებები. მით უმეტეს, რომ ამ დრომდე უცნობია 2020-ში აღდგება თუ არა მაგალითად საფეხბურთო მატჩები. ფიზიკური დისტანცირების პირობებში, როცა მოსახლეობის უმეტესობა დისტანციურად მუშაობაზეა გადასული და უმეტეს დროს სოციალურ ქსელებს უთმობენ, ციფრული მედიის არხებზე სარეკლამო განთავსებების ზრდის მოთხოვნაა მოსალოდნელი. მოთხოვნა გაიზრდება ინტერნეტ სატელევიზიო კონტენტზეც. Netflix პირველ კვარტალში 15 მილიონ 800,000 აბონენტი დაემატა. მზარდია Amazon Prime-ის გამომწერთა რაოდენობაც.
მომხმარებელთა მატებას ელიან საბავშვო და საოჯახო გასართობ ციფრულ სერვისებზე, YouTube-ზე და TikTok-ზე, რომელიც მომხმარებლების ყოველდღიურ ცხოვრებაში მნიშვნელოვან ადგილს უკვე იკავებს. კორონავირუსის პირობებში მიმდინარე წელს მარკეტერებს რომ სრულად ახალი წესებით მოუწევთ საქმიანობის გაგრძელება, ეს უკვე ფაქტია. და ფიქრი იმაზე, რომ გაღებული ხარჯიდან შესაფერისი ანაზღაურება მიიღონ, უკვე დაწყებულია. ცალკეული ჯგუფები უკვე მუშაობენ ისეთ მიმართულებებზეც, რაც ხალხმრავალ დარბაზებში ჩატარებული ღონისძიების ალტერნატიულ ვირტუალურ სივრცეში გადანაცვლებას ითვალისწინებს და სფეროს პროფესიონალებს სასურველი კონტენტის სამიზნე ჯგუფებამდე მიტანის შესაძლებლობას მისცემს. სახელმწიფო ამ ეტაპზე ტურიზმში მარკეტინგის მხრივ ვერაფერს გააკეთებს. ეს არის შეფასება სახელმწიფოს შესაძლებლობაზე ამ ეტაპისათვის მარკეტინგული კამპანიის განხორციელების მიმართულებით შალვა ალავერდაშვილისგან. BMG-სთან საუბარში ის ამბობს, რომ კერძო სექტორმა არ უნდა შეწყვიტოს ურთიერთობა უცხოელ პარტნიორებთან. სახელმწიფო კი მარკეტინგული კამპანიის განხორციელებისათვის გვირაბის ბოლოს სინათლის გამოჩენას უნდა დაელოდოს. 2021 წელსაც უნდა ამოვქაჩოთ ის, რაც დავკარგეთ 2020 ეს უკვე ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა Forbes კვირაში სტუმრობისას განაცხადა და აღნიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლებისათვის რეალისტური ამოცანა ახლა $1.5 მილიარდი მოიზიდონ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისაგან. TBS-ის გენერალური დირექტორი კი ვახტანგ ბუცხრიგიძე ამავე გადაცემაში Forbes კვირაში ამბობს, რომ ბანკების მიერ უცხოეთიდან მოზიდული თანხები, ასევე საკრედიტო საგარანტიო ფონდში მობილიზებული თანხები არა ახალი პროექტების დაფინანსებას, არამედ არსებული სესხების რესტრუქტურიზაციას უნდა მოხმარდეს. ჯერა რომ ეს პრობლემა შეიძლება იყოს ერთორწლიანი, მაგრამ 2023-ში ყველა კომპანია თავის ძველ მაჩვენებლებს დაუბრუნდება, ამბობს TBS-ის გენერალური დირექტორი. პირველ რიგში მოკლედ გადავხედოთ ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც მთავრობამ წარმოადგინა და რომელიც მათივე წარმომადგენელთა განმარტებით მაქსიმალურად არის ეგრეთ წოდებული ხანძრის ჩაქრობის პრინციპზე მორგებული და ბიზნესის სტიმულირებისათვის მოქმედების მოგვიანებით გეგმას უნდა ველოდეთ. არსებული გეგმა ბიუჯეტში დეტალურად მაისის ბოლოსთვის გაიწერება. იქამდე გვაქვს განზრახულობის გეგმა, რომელიც პრემიერმა გუნდის სახელით წარადგინა. ამ გეგმის თანახმად კი უმუშევრად დარჩენილი პირები, ვინც ხელშეკრულების საფუძველზე იღებდნენ და საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ სამსახური დაკარგეს, თვეში 200 ლარის ოდენობის დახმარებას მიიღებენ. ეს დახმარება 6 თვე გაგრძელდება და ჯამურად 1200 ლარი იქნება. ყოველ შენარჩუნებულ სამუშაო ადგილზე დამსაქმებელი მიიღებს ასევე სახელმწიფოს სუბსიდიას. 6 თვის განმავლობაში 750 ლარის ოდენობით ხელფასი სრულად გათავისუფლდება საშემოსავლო გადასახადისაგან. 1500 ლარამდე ხელფასი კი 750 ლარის ოდენობაზე გათავისუფლდება საშემოსავლო გადასახადისაგან. ამაზე 250 მილიონი ლარი აქვს მთავრობას მთლიანად მობილიზებული. არაფორმალურ სექტორში დასაქმებულები ან თვითდასაქმებულები შემოსავლის დაკარგვის დასაბუთების შემთხვევაში მიიღებენ ერთჯერადად 300 ლარს. ეს დაახლოებით 75 მილიონი ლარი დაუჯდება ბიუჯეტს, ვინ მიიღებს 600 ლარის მოცულობის სოციალურ დახმარებებს, ამასთან დაკავშირებით კრიტერიუმები შემდეგნაირად არის გამოწერილი. ოჯახები, რომელთა სოციალური სარეიტინგო ქულა არის 65,000-დან 100,000 ქულამდე, ამით ისარგებლებს დაახლოებით 70,000 ოჯახი და 190,000 მოქალაქე, ამ ჯგუფზე დაიხარჯება 45 მილიონი ლარი. ასევე ოჯახები, რომელთა სოციალური სარეიტინგო ქულა არის 0-დან 100,000-მდე და ჰყავთ 3 და მეტი 16 წლამდე ასაკის შვილი, ისარგებლებენ დაახლოებით 21,000 ოჯახი, 130,000 მოქალაქე ამ დახმარებით და ამ ჯგუფზე 13 მილიონი ლარი დაიხარჯება. მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები შედიან ამ სეგმენტში, დაახლოებით 40,000 მოქალაქე ისარგებლებს ამ დახმარებით და დაიხარჯება 25 მილიონი ლარი ბიუჯეტიდან. ამავე დროს მთავრობის გეგმის თანახმად პენსიის ინდექსაციის წესის შემოღება 2021 წლის იანვრიდან მოხდება და ის გაითვალისწინებს შემდეგ წესებს. ეს ერთ-ერთი წინაპირობაა სხვათა შორის IMF-ისგან, რომელიც საქართველოსთან დაკავშირებით ბოლო ანგარიში იყო, როგორც შესასრულებელი ერთ-ერთი რეკომენდაცია მითითებული. ამ წესების ჩამონათვალში კი ნახავთ, რომ ყველა პენსიონერს პენსია გაეზრდება არანაკლებ ინფლაციის მაჩვენებლისა, 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერებისათვის ინფლაციას დაემატება რეალური ეკონომიკური ზრდის
80%, ანუ პენსიის ყოველწლიური მატება იქნება ინფლაციაზე მაღალი. მიუხედავად ინფლაციის და ეკონომიკური ზრდის პარამეტრისა, პენსიის ზრდა არ იქნება 20 ლარზე ნაკლები, ხოლო 70 წლის და უფრო მაღალი ასაკის პენსიონერებისათვის 25 ლარზე ნაკლები. ძალაში რჩება 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერებისათვის 1 ივლისიდან პენსიის 30 ლარით გაზრდაც. ისარგებლებს დაახლოებით ამ პაკეტით 410,000 პენსიონერი. ეპიდემიის დასრულების შემდეგ კი გადაიხადება სოციალური დახმარებების სისტემა, კულების მინიჭების და ფინანსური დახმარებების რაოდენობა. რაც შეეხება პროგრამულ პარამეტრებს, რომელიც მთავრობამ ანტიკრიზისული გეგმის განხორციელებისას გაითვალისწინა და დათვალა, ასეთი სურათი გვაქვს. ჯამში მოქალაქეებზე ზრუნვა და სოციალური დახმარება 1,35 მილიონი ლარი ჯდება, ეკონომიკაზე ზრუნვა და მეწარმეობის მხარდაჭერა 2,110 მილიონი ლარი, ჯანდაცვის სისტემის გაძლიერება და პანდემიასთან ბრძოლა მთავრობის გეგმის მიხედვით 350 მილიონი ლარი დაფინანსდება. ეკონომიკურ საქმიანობაზე შეზღუდვები მოიხსნება ეტაპობრივად, ეტაპებს შორის შუალედი საშუალო 2 კვირაა. ყოველ მომდევნო ეტაპზე გადასვლა კი დამოკიდებული იქნება ეპიდემიოლოგიური ვითარების ანალიზზე. 2 კვირიანი შუალედების დაცვის მნიშვნელობას კერძო სექტორი განსაკუთრებით გამოყოფს. TBC-ის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე Forbes კვირას ეთერში ამბობს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კერძო სექტორისათვის ახლა ის არის, რომ ეკონომიკის გახსნის 6 პუნქტიანი სქემა განხორციელდეს ისე, როგორც დაგეგმილი არის 2 კვირიანი შუალედი და მათი გადავადება აღარ მოხდეს. ბუცხრიკიძე მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმას 3 ნაწილად ყოფს. ეს არის უცხოელი პარტნიორებისაგან ფინანსების მოზიდვა, ეკონომიკის გახსნის გეგმა და სოციალური დახმარებები. სამ მომენტს უნდა გაისვას ფაზი. პირველ რიგში ალბათ ის რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ძალიან კარგად იმუშავა უცხოეთიდან ფინანსური რესურსების მობილიზაცია და პრეზენტაციაში არის საუბარი 3 მილიარდი დოლარის ასე ვთქვათ შეგროვება მნიშვნელოვანი იყო მოკლე პერიოდში, რაც თუ შევადარებთ სხვა ქვეყნებს იგივე ეკონომიკებს ამ შემთხვევაში საკუთარ მნიშვნელოვანი თანხა არის მობილიზირებული. მეორე უფრო აქცენტს გადავიტანთ იმაზე, რომ ჩვენთვის ალბათ უფრო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის დროში გაწერილი გეგმა, რომელიც არის მოცემული ყოველ 2 კვირის განმავლობაში რა უნდა ამოშენოს. მესამე ნაწილსაც ვისაუბრებ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ გვაქვს თავისუფალი ეკონომიკა, საბაზრო ეკონომიკა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ვინც ამ 2 კვირიან პროცესებში გავდივართ, რეალურად ის ამოქმედებს. თუ ეს ამოქმედება, მე მჯერა რომ ეკონომიკა ამუშავდება, თავის დაუბრუნდება თავის მაჩვენებლებს. ინტერვიუს ფარგლებში ცხადია იყო საუბარი იმ გეგმებზეც, რაც TBC-ის უზბეკეთში აქვს და პარტნიორებზე, რომელთან ერთადაც სისტემური ბანკი ქვეყნის ფარგლებს მიღმა მუშაობას გეგმავს. ბანკი 51%-იან წილს შეინარჩუნებს უზბეკეთში, იქნებიან ადგილობრივი პარტნიორების და ამავე დროს ვახტანგ ბუცხრიკიძის ინფორმაციით, TBC-ის პარტნიორები უზბეკურ ბაზარზე იქნება საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია და ევროპისა და რეკონსტრუქციის განვითარების ბანკი. თავის მიმართებას პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ უზბეკური ეკონომიკა არის საკმაოდ დივერსიფიცირებული. მაგალითად, თუ ავიღებთ საექსპორტო საქმიანობას, მაგალითად, ექსპორტ აწარმოებს როგორც ნავთობის და გაზის პროდუქტების, ასევე ოქროს პროდუქტების, რომლებიც არის ერთმანეთის დამახინჯებელები, ანუ ერთის ფასი იზრდება, მეორე მცირდება. აქედან გამომდინარე, ამის ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ მართავი ხარშე, რომ თუ ფაქტურად ფუქლიოს ყველა ქვეყანა წელს აპროგნოზებს ეკონომიკის შემცირებას, ახლა ბოლო 1 კვირის წინ გამოქვეყნდა ვალუტა ფონდის პროგნოზები, უზბეკეთის ეკონომიკა წელს პროგნოზი არის, რომ 1,9%-ით გაიზრდება და მომავალ წელს დაუბრუნდება თავის ბუნებრივი დასრომელი 6-7%-ის ფარგლებში იქნება 2021 წელს. მეორე ინტერესი, ჩვენი ინტერესი ამ ბაზრისადმი არის ის, რომ ბაზარი არის საკმაოდ დიდი, რეგიონში თუ ავიღებთ მაგალითად ამ მოსახლეობა არის 30 მილიონზე მეტი, მოსახლეობა ძალიან ახალგაზრდა სახელმწიფოებრივ არის 30 წელზე ნაკლები და რაც უფრო ყველაზე მნიშვნელოვანია, მოსახლეობა იზრდება. საშუალო და მოსახლეობის არის ყოველწლიურად 9 მილიონზე მეტი. და თავარი ალბათ ჩვენთვის საინტერესო ის არის, რომ საბანკო სექტორი არ არის ისე განვითარებული, როგორც საქართველოში. ბირჟებზე გასულ კვირას სერიოზული რყევები არ ყოფილა, მათ შორის ისეთი კომპანიებისათვის, რომლებიც საქართველოდან არიან დალისტულები. სულ ცოტა ხნის წინ Dow Jones ინდექსი 1000-ობით პუნქტზე ზევით და ქვევით მოძრაობდა, თუმცა გასული კვირა შედარებით მშვიდი იყო და საკმაოდ სტაბილურიც. მართალია ტემპებს და მასშტაბებს ვერ შევადარებ საქართველოს საფონდო ბირჟას, თუმცა მაინც საინტერესოა მოვისმინოთ ლონდონსა თუ საქართველოში განხორციელებული გარიგებების შესახებ განახლებული ინფორმაცია, რომელიც ქართული კომპანიების ფასიან ქაღალდებზე დაიდო. ლევან დილა მშვიდობი
მოგესალმებისა და როგორც ტრადიციულად ველოდებით ჩვენგან მე დეტალს გისმენთ. კიდევ ერთხელ დილმშვიდობის ანა. ყველაფერს აქვს დადებითი და უარყოფითი მხარე. ფაქტი რომ ბირჟა არც კორონავირუსამდე იყო აქტიური, ნეგატიურია, თუმცა პოზიტივი იმაში შეგვიძლია დავინახოთ, რომ ტემპი ფაქტობრივად იდენტურია და ბევრი არაფერი შეცვლილა საქართველოს საფონდო ბირჟის ცხოვრებაში. გასულ კვირასაც საوجრო სესიების დროს ტრეიდერების მხრიდან ჩამიჩომი არ ისმოდა და არანაირი აქტივობა არ ქონია სამაგიეროდ. ეგრეთ წოდებული ფიქსინგისას შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანია იყო აქტუალური, რომლის ობლიგაციებზეც მოთხოვნა საკმარისი გახდა იმის თქმელად, რომ მსხვილი გარიგება დაგვიფიქსირებინა. 1,998,727 დოლარი. ეს ის თანხა, რომელიც ბირჟაზე 197 ერთეული ფასიანი ქაღალდის შესაძენად გადაიხადეს. დღევანდელი კურსით ეს 623,000 დოლარზე მეტია და უნდა ვაღიაროთ, რომ მსგავსი რიცხვები ჩვენს ბირჟას ძალიან სჭირდება. სამწუხაროდ სალაპარაკო ქართულ ბირჟაზე მეტი არაფერია. გადავხედოთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციებს. საქართველოს რკინიგზა და ნავთობისა და გაზის კორპორაცია ერთი წლის ჭრილში კვლავ მინუსში რჩებიან, თუმცა გასულ კვირას მცირედი პოზიტივი შეინიშნებოდა მათი ობლიგაციების ღირებულებაში. კონკრეტულ რიცხვებს ეკრანზეც ხედავთ. რითეული ფასიანი ქაღალდის ღირებულება კი 100 და 96 დოლარია შესაბამისად. ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული 4 ქართული კომპანიიდან გასულ კვირას 3 მათგანის აქციების ღირებულება გაუფასურდა. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კი გაიზარდა 5.58%-ით. ერთი წლის ჭრილში 4-ვე მათგანის გაუფასურება 50-დან 60%-მდე შეადგენს. აქედან ყველაზე რთული მდგომარეობა სიჯეოს აქვს, რომლის აქციის ფასი თითქმის 62%-ითაა დაცემული ერთი წლის განმავლობაში. რაც ეხება გარიგებებს, ბიჯეოს და TBC ბანკის ფასიან ქაღალდებზე დაიდო ყველაზე მსხვილი გარიგებები, შესაბამისად 4,5 და 2,2 მილიონი ფუნტ სტერლინგის ღირებულების, ჯორჯია კაპიტალისა და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის ფასიან ქაღალდებზე კი შედარებით მცირე რაოდენობის 504 და 174,000 ფუნტის ტრანზაქციები განხორციელდა. ყველაზე ძვირად ღირებულ ქართულ კომპანიად ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ საქართველოს ბანკი რჩება 411 მილიონი ფუნტით, შემდეგ მოდის TBC ბანკი 358 მილიონით, ჯორჯია კაპიტალი 166 მილიონადაა შეფასებული, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 106 მილიონია. დავუბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX-ი 6 პუნქტით დაეცა და ამჟამად 82.4 ერთეულისგან შედგება. COVID-19-ის კრიზისის დაწყებიდან დღემდე გაუფასურება მხოლოდ 10 პუნქტია, რაც ზემოთ ნახსენებ პოზიტივში გადის, რადგან დასაკარგი სამწუხაროდ ჩვენს ბირჟას ისედაც ბევრი არაფერი ჰქონდა. ბირჟის კაპიტალიზაციის ახალი მაჩვენებლები მომავალ კვირას იქნება ცნობილი, იცით ის ყოველი თვის ბოლოს ქვეყნდება. 31 მარტის დროით კი მისი მაჩვენებელი 1,716 მილიონი ლარია. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. ჩვენ კი უკვე ვინაცვლებთ შემდეგი სტუმრის ანონსისაკენ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ ლევანი დაგვიბრუნდება უკვე ნავთობის ბაზრის მიმოხილვით. ანტიკრიზისული გეგმის განხილვას გავაგრძელებთ რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად. რუსტენ გიგაშვილი, მომავლის ფერმერის ხელმძღვანელი შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. რა ეფექტი ექნება მთავრობის გადაწყვეტილებას და გეგმას, რომლის მიხედვითაც ერთწლოვანი კულტურების დაფინანსებას სახელმწიფო 50 მილიონი ლარით გეგმავს. რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო თემა გვაქვს საქმიანი მაყურებლებისათვის.
რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. გასული კვირა ნავთობის ბირჟებისათვის ძალიან საინტერესო იყო. მთავარი ამბები ორშაბათს დაიწყო და რამდენიმე დღის განმავლობაში ეგრეთ წოდებული შავი ოქრო გლობალური ეკონომიკის ყურადღების ეპიცენტრში მოხვდა. არ იქნება ურიგო გადავხედოთ, როგორ დასრულდა ნავთობის საგა და რა ასახვა ჰპოვა ამ ყველაფერმა საქართველოში ბენზინის ფასზე. ლევან თაღიაშვილი გვერდება ტრადიციული მიმოხილვით. კვლავ ლევან გისმენთ. $-17 ნიშნული დაძლეულია ამერიკულ ნავთობს კვლავ დაედო ფასი, თუმცა ეს ყველაფერი სიტყვათა შეთანხმებამ ფორს მაჟორმა გამოიწვია. სანამ უფრო კონკრეტულად ჩავშლით ამ ამბავს, მოდი ჯერ იმ ამერიკულ მთებს გადავხედოთ, რომელიც ზუსტად 7 დღის წინ დაიწყო. ჯერ კიდევ 17 აპრილს ნიუ-იორკში ბარელი ნავთობი $18.27 ღირდა, შემდეგ დაიწყო ისტორიაში ყველაზე დიდი ვარდნარისი საბოლოო შედეგიც ბლუმბერგის ინფორმაციით $-17.63 იყო. ნამდვილად არ მოგესმათ, თუმცა ასეთი ვარდნა ბუნებრივია, დიდხანს ვერ გაგრძელდებოდა და 21 აპრილს უკვე დაიწყო პროცესმა ნორმალიზება და ფიუჩერსის ფასი $10-მდე გაიზარდა. დღეს კი ბარელი ნავთობის ღირებულება $16.94 ღირს. გასული კვირების მსგავსად ტრენდი იგივე ნამდვილად არ ყოფილა ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი იოჭრება და ფასიც მეტი გვაქვს. აქ მინიმალური ნიშნული $19.33 დაფიქსირდა და არანაირი უარყოფითი ფასი არ ყოფილა ლონდონში. დღევანდელი ღირებულება კი $20.44. რაც შეეხება ყველაზე საინტერესოს მიზეზებს, ეს ცხადია გადავსებული მარაგებია, რომელიც საყოველთაო სახლში დარჩენის ფონზე ვერა და ვერც არიელდება. მისი მყიდველი არავინ არა, რადგან ისედაც შემცირებული მოთხოვნა 4 მილიარდი ადამიანის ფონზე, რომელიც სახლშია გამოკეტილი, ვერა და ვერ გაიზრდება. როდესაც ფიუჩერსმა მინუს მაჩვენებელი დააფიქსირა, ამერიკულმა ნავთობ კომპანიებმა ფორს მაჟორული სიტუაცია ოფიციალურად გამოაცხადეს და ნავთობის გადაზიდვა შეწყვიტეს, მიუხედავად იმისა, რომ ამას კონტრაქტები ავალდებულებდათ. ეს განსაკუთრებულ შემთხვევაში ხდება მხოლოდ და act of God, ანუ ღმერთის ქმედებას უწოდებენ ამას სხვანაირად, რამაც ფაქტია გადაარჩინა ამერიკული ნავთობის ბირჟა და მივიღეთ ის რაც მივიღეთ. ამ დროს რა ხდება საქართველოში? ჩვენ გასულ კვირას ფასებზე სიუჟეტიც მოუმზადეთ მაყურებელს, სადაც ერთ-ერთი ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ საწვავის ფასის შემცირება ბუნებრივია, რომ გაგრძელდება, თუმცა კომპანიებს ჯერ კიდევ ძვირადღირებული მარაგების გახარჯვა უწევთ შემცირებული მოთხოვნის გამო, ამიტომ ეს პროცესი სწრაფად ვერ მიდის და მოთმინებაა საჭირო. გასულ კვირას რაც შეეხება, მხოლოდ ვისოლში გაიაფთა ბენზინი 5.5 თეთრით, როგორც პრემიუმზე, ისე რეგულარის ტიპის საწვავზე. დანარჩენ ნავთობ კომპანიებში კი იდენტური სიტუაცია გვაქვს. ამჟამად სოკარშია ყველაზე ძვირადღირებული ბენზინი, როგორც რეგულარის, ისე პრემიუმის ტიპის. იაფ საწვავში კი ლუკოილი კვლავ ყველაზე კარგად პოზიციონირებს. აქვე შეგახსენებთ, რომ თითოეულ მათგანს აქვს ლოიალური მომხმარებლის ბარათი, რომლის გამოყენების შემთხვევაში 7-დან 15 თეთრამდე ფასდაკლების მიღებაც კი შესაძლებელი. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. გასული კვირის მიწურულს მთავრობამ ქვეყნის ანტიკრიზისული გეგმის პრეზენტაცია გამართა, რომელიც თავის თავში მოიაზრებდა სხვადასხვა ფინანსურ დახმარებებს, როგორც უმშევრად დარჩენილი ადამიანებისთვის, ისე სოციალურად დაუცველებისათვის. ჯამურად ანტიკრიზისული გეგმის შესრულებამ მთავრობას $3.5 მილიარდი დაუჯდება. ამ გეგმის წარდგენის შემდეგ კი Forbes კვირას ვრცელი ინტერვიუ საქართველოს ფინანსთა მინისტრმა მისცა და ის საუბრობს საკმაოდ დეტალურად ამ ინტერვიუში თავად ყველა იმ გამოწვევაზე და კრიზისზე, რომელიც მართვის სტრატეგიული მიდგომებით ვერ იმუშავებს, რადგან დღევანდელი კრიზისი არა ეკონომიკური და ფინანსური პრობლემებით, არამედ ჰუმანიტარული კრიზისით არის გამოწვეული. შესაბამისად, მიდგომები, რომელიც გამოიყენეს წინა კრიზისებისას, მაგალითად 2008 წლის პერიოდში, ახლა არ გამოდგება, რადგან საქმე უხილავ ტებთან ბრძოლაში არსებულ სიტუაციასთან გვაქვს. ინტერვიუ მოცულობით და საკმაოდ ინფორმატიული იყო, საინტერესო და მნიშვნელოვან ამონარიდებს კი ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება, ანუკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა. როგორც აღვნიშნეთ, ნამდვილად ვრცელი ინტერვიუ იყო, რომლის ნახვის საშუალება მაყურებელს გუშინ გადაცემა Forbes-ის კვირაში უკვე გქონდა BMG-ის და Forbes-ის ინტერნეტ არხების საშუალებით. ასევე ძირითადი გზავნილები გავრცელდა გუშინო ჩვენი სააგენტოს BMG-ის ვებგვერდზეც. მოდი ჩვენი ერთგვარი მიმოხილვა დავიწყოთ საკითხით, რომელიც განსაკუთრებულად აინტერესებს ბიზნესის წარმომადგენლებს. საუბარია შეღავათზე, რომელსაც დამსაქმებლები სახელმწიფოსგან საშემოსავლო გადასახადის ნაწილში მიიღებენ. ეს ინიციატივაც იმ გეგმის ნაწილია, რომელიც გასული კვირის მიწურულს იქნა წარმოდგენილი და რომელმაც საზოგადოებაში გარკვეული კითხვებიც გააჩინა, რომელიც დაზუსტებას საჭიროებდა. მაჭავარიანმა განმარტა, რას გულისხმობს მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის პროექტის ის ნაწილი, რომელიც დამსაქმებელს შესაძლებლობას აძლევს $750 საშემოსავლო გადასახადი არ გადაიხადოს. ყველა ის კომპანია, ყველა ის ფირმა, რომელიც
გააგრძელებს დასაქმებულისთვის ხელფასის გადახდას. საშუალოდ 1500 ლარამდე. საშუალოდ 150 ლარიან შეღავათს ნახავთ. ეხლა არის ხშირად არის კითხვა, არის შეღავათი კომპანიისთვის თუ არის შეღავათი დასაქმებულისთვის. ორივესთვის არის სინამდვილეში, კომპანია ამ შემთხვევაში იღებს შეღავათს, მაგრამ ამ შეღავათის გამო ვასტიმულირებთ, რომ დაიტოვოს თანამშრომელი. ანუ ვეხიდებით კომპანიას იმაში, რომ შეინარჩუნოს თანამშრომელი. ანუ საბოლოო ბენეფიციარი მაინც ადამიანია. გესმით, აი ეს არის მოდელი. დავამატებდი, რომ ფინანსთა მინისტრის განმარტებით ეს შეღავათი არ არის გადასახადის გადავადება და სახელმწიფო ბიზნესისგან ამ თანხას უკან აღარ მოითხოვს. ჯერ რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილი არ არის კონკრეტულად როგორ გადალაგდება ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი, რაზე მოუწევს სახელმწიფოს უარის თქმა პანდემიის პირობებში, თუმცა როგორც მთავრობა აცხადებს, ქვეყნის შიგნით მილიარდ ლარამდე ხარჯების დაზოგვა მოხდება. ვანო ვაჭავარიანი აზუსტებს, რომ გაცხადებული 300 მილიონი ლარის დაზოგვაში მხოლოდ მიმდინარე ხარჯები იგულისხმებოდა. უმთავრესი, რასაც ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის გადახედვა შეეხება, კაპიტალური ხარჯებია. ძირითადი ტვირთი მაინც მოდის აი მონიზებებზე, რომლებიც უბრალოდ ამ სიტუაციაში ვერ ტარდება, იქნება ეს ფესტივალი თუ სპორტული ღონისძიება და ასე შემდეგ. რაც შეეხება კაპიტალურ ნაწილს, იქაც რასაკვირველია ჩვენ გვაქვს საკმაოდ სერიოზული დანაზოგები. ჯამურად ჩვენ უკვე აქ ვლაპარაკობთ 700 მილიონიდან მილიარდამდე ჯამში დანაზოგს. თუ ეს შეზღუდვები მოგვიწია რომ უფრო მეტხანს შეენარჩუნდეს თუ ეს თქვა ვირუსის გავრცელების რისკი დიდხანს ხდება, რასაკვირველია უფრო მეტი გამოვა კაპიტალურში შეჩერებას და შენელებად. თუ ეს შედარებით მალე წავედით გახსნისკენ, ჩვენ იმას უკან შემოვატრიალებთ და იმ პროექტებს, რომლებიც ჩამოვკიდეთ, მნიშვნელოვან პროექტებს, იმას განვაახლებთ. ეს ეხება მხოლოდ კაპიტალურ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, თორემ მიმდინარე ხარჯები ერთუშევას შემცირებული იქნება. საინტერესოა საგარეო ვალის ნაწილიც. ფინანსთა მინისტრი ვანო მაჭავარიანი არ ემხრობა მოსაზრებას, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო ქვეყანაში შექმნილი რთული მდგომარეობის გათვალისწინებით საქართველოს საგარეო ვალების გადავადება უნდა მოითხოვოს. მაჭავარიანი ამ ნაბიჯის გადადგმას ლამის დეფოლტთან აიგივებს. მისი განმარტებით $1.5 ამერიკული ეს არის ის თანხა, რომელიც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან თანხების მოზიდვისა და ვალების დაფარვის შემდეგ ქვეყანაში რჩება. ვალების მომსახურებას კი ქვეყანა ძველი გეგმა გრაფიკით გააგრძელებს. საუბრობთ ჩვენ რომ $1.5 მოვიზიდავთ, ეს ნიშნავს რომ მოვიზიდავთ წმინდად. ანუ აქ იგულისხმება რომ რაც მიმდინარე ვალდებულებები იყო, იმას ფარავდა ნამატია და ეს არ არის გადავადებებისგან გამოთავისუფლებული რესურსი. ეს არის ჩვენ ყველაფერს ვიხდით, რაც გადასახდელია დროულად და ამის ზემოთ ვიღებთ. შესაბამისად და ხშირად მესმის რამდენჯერმე ყოველ შემთხვევაში მოვისმინე ტელევიზორში რომ ვალები დაველაპარაკოთ ვალების გადავადებებზე. გამერწმუნეთ, ამაზე ცუდს ვერაფერს ვერ ვიზამთ, ეს არის ძალიან ცუდის ნიშანი, როდესაც ქვეყანა დამდგარ ვალდებულებას ვერ ასრულებს. ეს არის ამას ქვია ერთი ძალიან ცუდი და მძიმე სიტყვა, დეფოლტი. შესაბამისად, ჩვენ ეს არ უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ვიხდით ის, რაც გადასახდელია და რაც ასაღებია, იმასაც ავიღებთ. და ბოლოს ფინანსთა მინისტრმა ისაუბრა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან მოზიდულ თანხებზეც, იქნება თუ არა ეს თანხა საკმარისი იმისთვის, რომ ქვეყანა ის დანაკლისის, რასაც პანდემიის პირობებში მიიღებს, აინაზღაუროს. როგორც ვანო მაჭავარიანი ამბობს, ეს თანხა შეიძლება არც იყოს საკმარისი იმ ზიანის აღმოსაფხრელად, რომელსაც პანდემია მიაყენებს ქვეყანას. თუმცა, როგორც მაჭავარიანი განმარტავს, ეს პროცესი ორ ეტაპად უნდა დაიყოს. კრიზისთან ბრძოლა და ვირუსის შეკავების ეტაპი პირველი, ხოლო მეორე, მას შემდეგ, რაც პანდემია გადაივლის, ეკონომიკის სტიმულირება. მიმდინარე მოლაპარაკებებზე ის ამბობს, რომ ხელშეკრულებები მალე გაფორმდება და მათ ნაწილს რატიფიცირება დასჭირდება პარლამენტში. მადლობა ანუკა, მეტაკუბრუეთ ველოდებით ინფორმაციის განახლებასაც უკვე საქართველოს მთავრობისაგან და პარლამენტში მიმდინარე პროცესებსაც მივადევნებთ თვალს. ის რაც გეგმის მიხედვით ვიცით, არის ის, რომ მთავრობის წევრები აქტიურად იმეორებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ სურსათის დეფიციტი არ შეიქმნება, თუმცა პანდემიის პირობებში არაული საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობები და შემოსავლების ნაკლებობა, რაც ქვეყანას ელოდება, რამდენიმე გზით შეიძლება გადავაზღვროთ. სოფლის მეურნეობის მოსავლიანობა ქვეყანაში მეზობელ ქვეყნებთან შედარებითაც კი ძალიან მცირეა. იმისთვის, რომ პროდუქტის რაოდენობა და ფასი შენარჩუნდეს და შემოსავალიც იყოს, მთავრობამ ერთწლოვანი კულტურების დაფინანსებისათვის გამოყო $50 მილიონ მეტი. რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს გაზაფხულის მიწურულს ამ გეგმის განხორციელება? სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ. საქმიანი დილის ეთერში გვერდება რუსტან გიგაშვილი, მომავლის ფერმერის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, ალბათ რუსტან, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში სწორედ იმ ნაწილით დავიწყებ კითხვას, რომელთაც ჩემი წარდგენა დავასრულე, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს სეზონის ამ დროისათვის ერთწლოვან კულტურებთან დაკავშირებით აქცენტის გაკეთება და ამაზე გარკვეული იმედების დამყარება.
მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ რაც სახელმწიფომ წარმოადგინა და მთავრობამ ამ ანტიკრიზისულ გეგმის სოფლის მეურნეობის ნაწილთან დაკავშირებით ალბათ დეტალებში სამწუხაროდ ვერ შევალ, იქიდან გამომდინარე, რომ არ არის გაცხადებული ბევრი რამ, ეს ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ბევრი კითხვა წამოვიდა სოფლის მეურნეობაში ჩართული ადამიანებისგან და იმ ადამიანებისგან, რომლებიც არ არიან სოფლად ჩართულები, მაგრამ რაღაც სამოტივაციო შეექმნათ თითქოს, რომ სოფლს დაუბრუნდნენ, მაგრამ არ არის კონკრეტული პასუხები. ჯერ არ კონკრეტულად არ დადებულა დეტალური ინფორმაციები, თუმცა რაც გაჟღერდა ზოგადი, მე უფრო ვიტყოდი, ეს ერთიანი სოციალური პაკეტის ნაწილია, უფრო ვიდრე გრძელვადიანი, თქვა, სოფლის მეურნეობის მხარდამჭერი პროექტი და ზოგადად გეგმები, რაც გაცხადდა. რაც ეხება ერთწლიან კულტურებს. სხვათა შორის ყველაზე ბევრი კითხვა სწორედ ერთწლიან კულტურებს შეეხება, რომელი კულტურებია, თქვათ, ასე რომელი მუნიციპალიტეტები დავადგინოთ, რომ ყველა კულტურას ეხება, თუმცა თუ რაღაცას იშვიათი რაღაც შეიძლება, მე მქონდეს რაღაც იდეა, რამდენად ხარდამჭერილი იქნება, არ ვიცით, მაგრამ ზოგადად მე მინდა თქვენ მსმენელ მაყურებელმაც გაიგოს, რომ ამ შემთხვევაში ეს ნებისმიერი რამ უნდა იყოს წარმოდგენილი პროექტის სახით და დამტკიცებული ბანკის მიერ და ბანკის მიერ მოწონებული უნდა იყოს, როგორც თქვა, ეს ხო პროდუქტი, როგორც ხდებოდა ხოლმე სხვა შემთხვევაში და რომელსაც დაასუბსიდირებს 6 თვის განმავლობაში პროცენტს დაასუბსიდირებს სახელმწიფო, თუმცა აქაც არის განსხვავებები, იქ არის უზრუნველყოფის გარეშე უამრავი კითხვები აქვთ, თქვა, არის რაღაცა თანხამდე ინფორმაცია, რაც პრეზენტაციაზე იყო, იმის მიღმა თქვენ ჯერჯერობით დამატებით არ მიგიღიათ არც ერთი მიმართულებით? მიუხედავად იმისა, რომ თქვენ წარმოადგენთ ზუსტად იმ საზოგადოებას, ვინც უშუალოდ არის დაინტერესებული, რომ იცოდეს. მე მოვიკითხე კონკრეტული, თქვა, დადგენილებები, კონკრეტული დოკუმენტაციის წაკითხვა მინდოდა, მაგრამ ჯერ არ არის ეს დოკუმენტაცია, არ დააყენა. 12-ის ნახევარზე რუსუდან იქნება სავარაუდოდ გიორგი ჯიბლაძის, ანუ სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილის შედარებით უფრო დეტალური ბრიფინგი ამ თემაზე და ველოდებოდით, რომ ამ კვირაში რაღაცა დეტალური დღესვე არის და ალბათ მეტი გვეცოდინება, ჩვენი ჯგუფიც უკვე იქნება ადგილზე. კარგი, გეგმების მიღმა თქვენ თუ გნებავ დაასრულოთ ასე. პასუხებ, მაშინ რამდენად დაგვიანებული თუ არ არის დაგვიანებული, ჩვენ ვიცით, რომ თქვა, ამ შემთხვევაშიც დამოკიდებულებები იქნებით იმაზე, რამდენად მოქნილი იქნება ის მექანიზმები, რასაც გააჟღერებენ დღეს ალბათ მეტი დეტალებისთვის, თქვა, ეს რამდენად დროში ვიქნებით, თქვა, რელევანტურები, თუ ეს ყველაფერი გაიწელება, იმიტომ რომ რაღაცა საადრეო თემებმა უკვე ჩაიარა, თქვა, ამ შემთხვევაში თუ გვინდა რომ აგვისტოში მაინც მივიღოთ რამე მოსავალი ამ კონკრეტული პროექტის შემთხვევაში, მაშინ ძალიან უნდა დაჩქარდეს და უნდა დაჩქარდეს, ეს არ არის ლაპარაკი, თქვა, გაწედილად ერთი თვის განმავლობაში მე აზრს კარგავს. ამ შემთხვევაში ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს დღეებს. შეიძლება ითქვას საათებსაც კონკრეტულ კულტურების შემთხვევაში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რასაც დღეს, რაც თქვენ აღნიშნეთ, თქვა, გიორგი ჯიბლაძე წარმოადგენს ვადებში, ფუნქციებში გაწერილი ვის რა ევალება და რაც ყველაზე ძალიან მაწუხებს მე, ეს არის, თქვა, დელეგირება მოხდეს მაქსიმალურად და არ იყოს, თქვა, ფუნქციები ფერმერმა ვის მიმართოს. იმიტომ რომ მხოლოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცხელხაზზე დარეკვით და მაშინერი რა. რუსუდან ეს თემები, მოდი ხვალიდან მოყოლებული, როცა ჩვენ უკვე დეტალებში გვეცოდინება ჩვენს და შესაბამისად თქვენსაც კიდევ ერთი ეთერი დავგეგმოთ. მანამდე აქტიურად ვადევნებ თვალყურს რამდენიმე ინფორმაციას, რომელსაც თქვენც ასე ვთქვათ ავრცელებდით, რა უყოთ მიმდინარეს. ჩვენ მიმდინარე რეჟიმში გვაქვს საკმაოდ სერიოზული პრობლემები. საუბარია არსებულ ჭირნახულზე, რომლის დაბინავება და შესაბამისად გავრცელება და გაყიდვა არის საჭირო. ერთის მხრივ ხედავთ მსხვილ ქალაქებშიც საკმაოდ დიდ მოთხოვნას ამ პროდუქციაზე და მეორეს მხრივ ნახე, როგორც აღნიშნეთ თქვენთან, რამდენიმე შემთხვევა, როცა გლეხი იქნებოდა თუ ფერმერი შეელია გარკვეულწილად მოსავალს იმ უსასოობის გამო, რომ ვერ დაინახა პერსპექტივა და ვერ შეძლო არსებული საგანგებო ვითარების გამო, რომელსაც თავისი დათქმები აქვს, გაესაღებინა ეს პროდუქტი. აი აქ რას ვაკეთებთ და რამდენად შენარჩუნებულია ის ლოჯისტიკური მყიდველ-გამყიდველის ძველი შედარებით არსებული ჯაჭვი, რაც არსებობდა და დღეს დარღვეულია.
დიახ, ეს ჯაჭვი აბსოლუტურად არ არის შენარჩუნებული, ეს ვიცით უკვე, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ფერმერები აღმოჩნდნენ პირველ ეტაპზე დაბნეულები, მაგრამ პირველ ეტაპზე იყვნენ ძალიან იმედიანად, იმიტომ რომ ჩვენ ყველას გვახსოვს პრემიერის ბრიფინგზე გაჟღერებული ინფორმაცია, რომ სოზარ სუბარი მიხედავდა ამ საკითხს და ამ შემთხვევაში იმედიანად იყვნენ, როდესაც მოიწევდნენ ამ საადრეო ბოსტნეულს იქნებოდა თუ რაც იქნებოდა, ამ შემთხვევაში ამას მიხედავდა, თქვათ, კონკრეტულად სახელმწიფოს ექნებოდა რაიმე გადაჭრის გზები და ბერკეტები, მაგრამ როდესაც ფაქტის წინაშე დადგნენ, ისინი ელოდნენ ამ გადაწყვეტას, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არ იყო ეს გადაწყვეტა და რა თქმა უნდა დარჩათ ესე უკონტროლოდ, თქვათ, იყო იქ რამდენიმე кейსი, იყო იგივე ჩითილებთან დაკავშირებით, იყო კიდე ბოსტნეულთან დაკავშირებით, ამიტომ ეს ძალიან პრობლემა საავტომობილო დღესასწაულები იყო თქვენი დაკვირვებით, მხოლოდ აი ეს პერიოდი, როცა დაემთხვა და მოხდა გარკვეული თემები დასავლეთ საქართველოშიც და მარნეულშიც და აღმოსავლეთ საქართველოს სხვა რაიონებში თუ ამან რაღაცა პერმანენტული ხასიათი მიიღო და თქვენ საუბრობთ სრულდის კოორდინაციაზე იმ პირების მხრიდან, ვისაც ეს ევალებოდა. იცით რა არის? მოდით ესე ვთქვათ რა, გაზაფხულზე რომ ეს ბოსტნეული გვექნებოდა, ყველამ ვიცოდით, ხო? ეს ხო არ არის რაღაც ახალი აღმოჩენა ვირუსივით. აი ამის თაობაზე თქვენ არ ვიცი მე თუ გამომრჩა, არ ვიცი თქვენ სადმე მოგისმენიათ რა გეგმა ქონდა სახელმწიფოს ოღონდ კონკრეტული. ამ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო ადგილობრივი მუნიციპალიტეტების აქტიური ჩართულობა. სოფლის რწმუნებულები ეხლაღა დაინტერესდნენ რაღაც დეტალებით, ამ დროს სოფლის რწმუნებულების როლი ამაში უნდა ყოფილიყო ლომის, ასე ვთქვათ, წვლილი უნდა შეეტანათ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს. დაედოთ სიები, სადრომელი კულტურებია, სადისტრიბუციო მანქანები, მაქსიმალურად ჩართულიყვნენ კომპანიები და ეს ყველაფერი ყოფილიყო გეგმის მიხედვით, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ მარნეულის აფეთქება. ამას ეხლა ეტაპობრივად ბოლნისში კატასტროფა, კარტოფილი. თქვენ ხო იცით რომ საადრეოდ შემოდის კარტოფილი, სადაა, საიდან შემოდის? მარტო მარნეულიდან არ შემოდის. ბოლნისი არის ერთ-ერთი წამყვანი, ხო? რა ხდება ბოლნისში, ვიცით ვინმე? ლოჯისტიკური ქსელი, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით საგანგებო ვითარების დათქმებიდან გამომდინარე უნდა ამოქმედებულიყო, რბილად რომ ვთქვათ, კოორდინაციის ალიკვალი არ ქონდა. დიახ, ამასთანავე მე პირადად, ეხლა თქვენც არ ვიცი, ალბათ გიწევთ ოჯახისთვის ხო პროდუქტების შეძენა. საადრეო კარტოფილი ამ დროს უნდა იყოს წარმოდგენილი ბაზარზე აქტიურად. ის დაფლებში ბაზრებით მხოლოდ დღეს იხსნება. ხო, იმიტომ რომ ეს ბოლნისში ალბათ სადღაც საწყობებში აწყვია ეს ყველაფერი და ამას რით უმკლავდება, არ ვიცი, ალბათ ის რომ ჩაკეტილია ამ შემთხვევაში და კარანტინში არიან, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ მთელი წლის განმავლობაში, იცით რა არის, ეს არის საშინელება, როდესაც ფერმერი მთელი წლის განმავლობაში დევს უზარმაზარ შრომას, ელოდება ამ ყველაფერს და ეს არის, ну, რა ვიცი, საშინელება. ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც ზოგადად შეექმნათ ფერმერებს და მინდა ასევე თქვენი ეთერით ეს ვთქვათ გავაჟღერო, ეს არის ის, რომ ვინც აიღო ამ შემთხვევაში იაფის სესხის პროგრამით ისარგებლა კოვიდის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე და დაიწყო მშენებლობა, მაგალითად ეს кейსი ჰქონდა ჩვენ სათბურის. ადამიანმა აშენა სათბური და შუამ, აი თითქმის რომ ამთავრებდა მშენებლობას, წამოეწია ეს მდგომარეობა, გაჩერდა, იძულებული გახდა, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში, გაჩერდა და ის დამოკიდებული იყო უკვე იმ სათბურში მოყვანილ პროდუქტზე, მისი გადახდის უნარიანობა. ივნისში უწევს გადახდა. მას პასუხი არ აქვს რა უნდა თქვას. ფაქტობრივად მე პირადად მომწერა და ვიცი რომ ანუ ამ შემთხვევაში არის რომ თუ ეს ადამიანი ამაზე პასუხი გასაცემი სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს აქვს? ვერ გადავიხდი და ის რომ გადავადება 1 და 3 თვე და თუნდაც 5 და 6 თვე ამას ვერ უშველის, იმიტომ რომ ამ ადამიანმა თუ იმ სათბურში პროდუქტი არ მოიწია, ის ვერ გადაიხდის ვერანაირად აი ამ თანხას. გავტროსთან ლოგისტიკასთან დაკავშირებით მაინც მინდა რომ ის არგუმენტი, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ მინისტრისგან, აქაც გავაჟღერო და ამაზე თქვენი პასუხი მოვისმინე, როგორც მინისტრმა ბრძანა, გარდა კონკრეტული ვთქვათ მაღაზიებისა, რომლებიც საბითუმოდ იძენენ იგივე მარნეულსა და ბოლნისში პროდუქტს, საუბარი იყო ჯიბეზე და სხვა ქსელურ მარკეტებზე, რომელსაც ჰქონდათ შესაძლებლობა და სახელმწიფო ამბობდა, რომ ისინი უშვებდნენ ამ ტერიტორიაზე მათგან შესაბამისად დიდი მოცულობის და ტვირთის ზიდვის უნარის მქონე ავტომობილებს. ეს მიმართულება იყო დაალაგებული ყოველ შემთხვევაში წინა კვირებში ითქვა, რომ მომდევნო დღეებში სრულად აღმოიფხვრებოდა. რამდენად არის შესაძლებელი ამ ფორმით, რომ ის პრობლემა, რომელზეც თქვენ საუბრობთ, იყოს გადაჭრილი და ეს რამდენად აგვარებს იმ გამოწვევას, რომელსაც ახლა თქვენ ასახელებთ, რომ მათ შორის იგივე ახლად მოწეული კარტოფილი დღეს საწყობებიდან მოხდეს დახლებზე.
იცით რა აქ საუბარია, ჩვენ არავინ გვითხრა რა ლოჯისტიკურ მოცულობაზე არის საქმე, ხო? არ ვიცით. აქედან თუ არ გვეტყვიან რა რესურსის მატარებლები არიან ეს სადისტრიბუციო კომპანიები, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ როგორ ხდებოდა ეს ჯაჭვი, ხო? დადიოდნენ კერძო რამდენიმე კომუნიკაცია საერთოდ არსებობდა რუსუდან, რაიმე ტიპის? როგორც ამბობენ ფერმერები, არა. და თუ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან არსებობდა და არ ამბობენ ამას და არ ეუბნებოდნენ ფერმერებს, ეს სხვა თემაა. იქ არის რაღაცა ბიუროკრატიული საკითხები თუ თქვათ ქვემოდან ზემოთ წამოსვლის შიშები თუ რა, არ ვიცი ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ საკითხთან დაკავშირებით როგორც მოძრაობდნენ ადრე თქვათ სადისტრიბუციო კერძო კომპანიები იყო, თქვათ იქ რამდენიმე პირი. გასაგებია, რომ კოვიდის პირობებში ეს ესეთ ვერ იქნებოდა, მაგრამ უნდა მოეხდეთ იდენტიფიცირება, რამდენად გაწევდა ამ ყველაფერს მათ მიერ შერჩეული კომპანიები, როგორ აუვიდოდა ამ ყველაფერს. ჩვენ კარგად ვიცით, დავანებოთ მარნეულს და ბორნის თავი. იმერეთში ხო, უამრავი სათბურია. უამრავი დასავლეთში, სამეგრელოში არის, ყველგან არის სადღაც რაღაც, ხო? და ანალოგიური ვითარება. ხო, რა მნიშვნელობა გიქ მოცულობებს, ცოტა ბევრი, ყველა ელოდება ამას, იმიტომ რომ მთელი წელი მე ეს დამოკიდებულია ეს ადამიანი ამ ყველაფერსა და ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვეულებად იდენტიფიცირება უნდა მომხდარიყო, ვის რა რესურსი შეუძლია, რომელ რეგიონებს მიხედავს, კარგი მენეჯმენტის შემთხვევაში ეს როგორც იტყვიან ბუნტიც არ იქნებოდა, იმიტომ რომ ეხლა კი დაბრალდა ეს რაღაც პოლიტიკურ ძალებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად თავისუფალია პოლიტიკისგან, აქ არაფერს შოშერებს, პოლიტიკა არ გადის ადამიანთა უბრალოდ არსებობა, არარსებობის საკითხი და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ პოლიტიკის გარეშე და თანმიმდევრულები. ძალიან ჩვეულებრივად ერთკვირიანი კარგი ჩართულობის შემთხვევაში შეიძლებოდა დადებულიყო გადაწყვეტა. მე ერთიც მინდა ვთქვა, რომ კოვიდის შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფოს მართლა საზოგადოება შეიძლება ითქვას, რომ ძალიან გაგებით მოეკიდა ყველაფერში მიყვებოდა, აი ამ ერთმა გაუგებარმა, ვთქვათ, მენეჯმენტის საკითხში არეულობამ ზოგადად გამოიწვია ძალიან ცუდი საზოგადოებრივი, მე ძალიან არ მომწონს ნეგატიური პოზიცია, იმიტომ რომ ფერმერებიდან უკვე მოდის ის, რომ საერთოდ აღარ აინტერესებთ ეს თემა, რომ რა უფრო რა მოკლავს თემა წამოვიდა და ეს ძალიან ცუდია. მადლობა დიდი. სამწუხაროდ პოლიტიკა რჩება კვლავ თავშესაფრად ადამიანებისა, რომელსაც უნდა გადაეწყვიტა ეს საკითხი და მოეგვარებინა გამართული ლოჯისტიკა. ჩვენ ვრჩებით მხოლოდ ძირითადად ეპიდემიოლოგების და ექიმების შედარებით გამართული გაიდლაინების ამარა, მაგრამ ფაქტია, რომ აქ სერიოზული პრობლემები იყო და დაბრალება და იდეიდან ისა პრობლემიდან გამოსვლა ვერც ერთ შემთხვევაში პოლიტიკით ვერ მოხდება, რადგან ჩვენ ამ თემებზე აქტიურად მივყვებით და ვსაუბრობთ. რუსუდან გიგაშვილი, მომავლის ფერმერის ხელმძღვანელს, მადლობა მას ჩართვისთვის საქმიანი დილაში. აქ აიწყებულ კითხვებს კი დავსვათ ჩვენ შემდეგ სტუმართან. მოწვეული სასურსათო პროდუქტი მყიდველამდე როგორ უნდა მივიდეს შეზღუდვების ფონზე რა შეთავაზება აქვს ფერმერებისთვის მთავრობას, ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი რამდენიმე წუთში და შემოგვიერთდება თენგიზ კალანდაძე საქმიანი დილის ეთერში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის და სოფლის განვითარების დეპარტამენტის პირველადი სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელი.
თავდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ ბარგალაიას განცხადებით იმისთვის, რომ თვითდასაქმებული მოქალაქეების იდენტიფიცირება მოხდეს, დასაქმების სააგენტო ონლაინ პორტალზე მუშაობს, სადაც მოქალაქეების რეგისტრაცია მოხდება. კომპანია დოქტორ გუცმა, რომელიც სამედიცინო ტექსტილის პირველ ქართულ საწარმოს წარმოადგენს, მიიღო გადაწყვეტილება, რომ სახელმწიფოს მიერ გაწეულ დახმარებას, რომელიც 6 თვის განმავლობაში საშემოსავლო გადასახადის სუბსიდირებას ეხება, საწარმოში დასაქმებულ თანამშრომლებზე ხელფასების დანამატის სახით გასცეს. ყოველდღიურად ხედავთ, რომ ბიუჯეტში დანაკლისებია, განსაკუთრებით საგადასახადო ნაწილში წლის ბოლომდე შემოსავლების მნიშვნელოვანი კლება იქნება. ეს უკვე აპრილში ჩანს, მაისში კიდევ უფრო რთული მდგომარეობა გვექნება. დანაკლისი კი დაახლოებით 2.5 მილიარდი ლარია, ამბობს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. ევროკავშირის წევრები არ გამორიცხავენ, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შეწყვეტა მოხდეს იმ ქვეყნებისათვის, რომლებიც ამ რეჟიმს არღვევენ. ევროკავშირმა 7 გვერდიანი სპეციალური დოკუმენტი შეიმუშავა, სადაც 27 ქვეყნის დიპლომატი აღნიშნავს, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები გამოთქვამენ შეშფოთებას აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, რადგან ხშირია ვიზა ლიბერალიზაციის დარღვევის შემთხვევები. ამის შესახებ შენგენის ვიზის ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელდა ინფორმაცია. ამ დოკუმენტის მიხედვით ევროკავშირის წევრი ქვეყნები თანხმდებიან ვიზა ლიბერალიზაციის შეწყვეტასთან დაკავშირებით ზოგიერთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანასთან. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საბოლოო 3 წლის განმავლობაში შენგენის რამდენიმე ქვეყანა ამბობდა, რომ იმ ქვეყნების მოქალაქეები, რომლებიც ევროპასთან უვიზო რეჟიმით სარგებლობენ, არ ღვევენ უვიზო მიმოსვლის წესებს და იყენებენ არალეგალური მუშაობისათვის. ვიცე-პრემიერის განცხადებით 2020 წელს მიღებული იყო გადაწყვეტილება, რომ ზაფხულში 70 წელს გადაცელებულებს 30 ლარით ემატებოდათ პენსია, მიუხედავად იმისა, რომ შექმნილ ვითარებაში ბიუჯეტში 3 მილიარდ 900 მილიონი ლარით კლება იქნება, მაინც არსებობს რესურსი, რომ ეს პენსია გაიზარდოს. შესაბამისად, როგორც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს, გადაწყვეტილება საკანონმდებლო დონეზე გაფორმდება. რუსეთმა ხორბლის და სხვა მარცვლეული პროდუქტების ექსპორტი ფაქტობრივად სრულად შეაჩერა. რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, აკრძალვა ძალაში 2020 წლის 1 ივლისამდე რჩება. ექსპორტის შეზღუდვა არ შეეხება მხოლოდ ევრაზიული ეკონომიკური კავშირის ქვეყნებს. 2020 წლის 1 აპრილს რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მარცვლეული კულტურების ექსპორტზე არასატარიფო კვოტა დააწესა, საუბარი იყო 7 მილიონ ტონა პროდუქტზე. როგორც რუსული მედია წერს, ეს კვოტა ქვეყანამ სრულად ამოწურა, ამიტომ სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება ექსპორტის აკრძალვასთან დაკავშირებით. დღეიდან ბათუმში არსებული ღია აგრარული და თევზის ბაზრები იხსნება. მერის ინფორმაციით, ბაზრების ფუნქციონირება საკოორდინაციო საბჭოს რეკომენდაციების სრული დაცვით განხორციელდება. ყველა ბაზარში ჩატარდა შიდა და მიმდებარე ტერიტორიების სადეზინფექციო სამუშაოები. ბაზრების ტერიტორიაზე დაუშვებელი იქნება პირბადის გარეშე შესვლა. მომხმარებელს კი ადგილზე თერმოსკრინინგი ჩაუტარდება და გადაეცემათ ერთჯერადი ხელთათმანები. მკაცრად იქნება ასევე დაცული დისტანცია, როგორც დახლებს შორის, ასევე ადამიანებთან მიმართებით. ბაზრებს ექნება თითო შესასვლელი და გასასვლელი. ბაზრის ტერიტორიაზე შესულ ყველა მანქანას ასევე ჩაუტარდება დეზინფექცია. სადეზინფექციო სამუშაოები კი პერმანენტულად ჩატარდება ყველა ბაზრის ტერიტორიაზე. ეხება დედაქალაქს, ვეფხი და მოყმის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე ესტაკადის მოწყობა, უნივერსიტეტისა და მაღლევის საავტომობილო ხიდის მშენებლობა და წერტლის გამზირის რეაბილიტაცია არის ის პროექტები, რომელზეც დედაქალაქის მთავრობამ ტენდერი უკვე გამოაცხადა. მიმდინარეობს ქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტები და ხომარ აპირებს თბილისის მერია ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, ჯერ კიდევ გასული წლის ბოლოს დაანონსებულ პროექტებზე უარი თქვას. ანუკა ჯოხაძემ გუშინ თბილისის მერთან მოახერხა გასაუბრება და განახლებული ინფორმაციით უკვე საქმიანი დილის ეთერში გვიბრუნდება. დილა მშვიდობისა, ანა კიდევ ერთხელ. მხოლოდ ინფრასტრუქტურული პროექტები არ ყოფილა ჩვენი სასაუბრო თემის ნაწილი, დაისვა სხვა მიმდინარე აქტუალურ თემებთან დაკავშირებითაც კითხვები. სანამ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გადავალ, მანამდე მინდა გასული კვირის შეხვედრით დავიწყო, რომელიც ონლაინ რეჟიმში კახა კალაძემ დეველოპერულ კომპანიებთან გამართა. იმის გათვალისწინებით, რომ კორონავირუსის პანდემია მნიშვნელოვან დარტყმას მიაყენებს სამშენებლო ბიზნესს, საინტერესოა რა პრობლემებზე ისაუბრეს დეველოპერებმა თბილისის მერთან შეხვედრაზე. როგორც კალაძე ამბობს, ძირითადი გამოწვევა დღეს მათთვის ბანკებთან ურთიერთობაა. შესაბამისად, თბილისის მერმა ჩვენთან მორიგი შეხვედრას დაანონსა, რომელსაც თბილისის მერიასთან ერთად პრემიერი, ბანკები და ეროვნული ბანკის წარმომადგენლებიც დაესწრებიან. პრობლემა ექნებათ, რა თქმა უნდა, სამშენებლო სექტორსაც, თან არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ სამშენებლო სექტორი არის მიმართულება, რომელსაც
ძალიან ბევრი 10,000-ობით ადამიანი ყავს დასაქმებული და საკმაოდ დიდი კონტრიბუცია შეაქვს ეკონომიკის განვითარებაში. მათი მხრიდან საუბარი იყო, ყველა დააზარალა არსებულმა მდგომარეობამ და სამშენებლო სექტორიც ვერ იქნება გამონაკლისი. ესე იგი, ძირითადი საუბრის თემა ეხებოდა ზოგადად ბანკების ჩართულობას, რომ ბანკებმა გარკვეულწილად იპოთეკების მიმართულებით მხარდაჭერა გამოუცხადოს სამშენებლო სექტორს. ჩვენ გვექნება კიდევ ერთი შეხვედრა პრემიერის ხელმძღვანელობით, სადაც ასევე საბანკო სექტორი და ეროვნული ბანკი მიიღებს მონაწილეობას. სხვადასხვა საკონსულტაციო კომპანიების მხრიდან უკვე კეთდება პროგნოზები, რომ კორონავირუსით გამოწვეული კრიზისი დააზარალებს სამშენებლო სექტორს, რადგან შემცირდება მოთხოვნა. თუმცა ფაქტია, რომ სამშენებლო კომპანიებს ხარჯები არ უმცირდებათ. საინტერესოა, პრობლემა ხომ არ შეექმნება ისედაც პრობლემურ პროექტებს, როგორებიცაა მაგალითად სვეტის შეჩერებული პროექტები, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ სხვა სამშენებლო კომპანიამ გადაიბარა. სვეტის პროექტებს არანაირი პრობლემა არ შეექმნება, ეს პროექტები ჩვეულებრივად როგორც მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები, მიუხედავად იმისა, რომ დროებით გაჩერებულები ვართ, ჩვეულებრივად გაგრძელდება მომავალში და არანაირი პრობლემა არ შეექმნება. ჩვენ ასევე პარალელურად მუშაობთ CentPoint-ის სამშენებლო კომპანია CentPoint-ის მიერ დაზარალებულების პრობლემის მოგვარებისთვის და ასევე ოლიმპიური ვარსკვლავი და სხვადასხვა მშენებლობები, რომელიც არის გაჩერებული და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ამ დაზარალებულ ოჯახებს. დღეს ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია დამატებით CentPoint-ები და დამატებით სვეტი არ მივიღოთ. გადავიდეთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, როგორც ჩართვის დასაწყისში ვახსენე, გასულ კვირას თბილისის მერიამ რამდენიმე მასშტაბურ მსხვილ პროექტზე ტენდერი გამოაცხადა. BMG-ს შეკითხვას იგეგმება თუ არა კორონავირუსის პანდემიიდან გამომდინარე კონკრეტული პროექტების შეჩერება, მაგალითად ვებხიდან მოყმის მიმდებარედ ხიდის მშენებლობა ან მაღლივის საავტომობილო ხიდი. კახაკალაძე პასუხობს, რომ ჯერჯერობით არ აჩერებენ ტენდერებს ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელთა გამოცხადება დაგეგმილი იყო. მიუხედავად ამისა, კალაძე ბიუჯეტში ხარჯების ოპტიმიზაციას არ გამორიცხავს. თუმცა კონკრეტულად რა მიმართულებით ეს ჯერ გადაწყვეტილი არ არის. ეხება ხარჯვით ნაწილს ჩვენ ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით ტენდერები, რომელიც გამოცხადებული და გამოსაცხადებელი, ამას არ ვაჩერებთ. თუ კი პრობლემა იქნა და საჭირო იქნება ამ თანხების მიმართვა იმ მიმართულებით, სადაც გადაწყვეტილება იქნება მიღებული, მაშინ რა თქმა უნდა შევწყვიტავთ, არ გავაფორმებთ ხელშეკრულებებს და მარტივად ეს პროექტები ვერ განხორციელდება წელს. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სამომავლოდ არ ვაპირებთ ამ პროექტების განხორციელებას. უბრალოდ პრიორიტეტები იცვლება არსებული რეალობიდან გამომდინარე. ეს რაც შეეხებოდა 2019 წლის დასაწყისში დაანონსებულ პროექტებს, თუმცა მოვიკითხეთ მიმდინარე პროექტებიც, რომელიც თბილისის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის მიუხედავად მაინც ხორციელდება. კონკრეტულად საუბარია ჭავჭავაძის გამზირზე, სადაც ამჟამად სამუშაოების მეოთხე ეტაპი ხორციელდება, სატენდერო პირობებით კი მისი დასრულება მაისში იგეგმება. თუმცა დღეს არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით კახაკალაძეს უჭირს დაზუსტებით იმის თქმა, დასრულდება თუ არა ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია იმ ვადებში, რაც მანამდე იყო დათქმული. მოკლედ ასეთია დღეს ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით არსებული მდგომარეობა. უფრო მეტი კონკრეტული ინფორმაცია უკვე მას შემდეგ გახდება ცნობილი, როცა ბიუჯეტის ნაწილში ცვლილებები შევა. შესაბამისად, მაშინ უფრო ნათელი გახდება, რომელი პროექტების განხორციელების ფუფუნება გვაქვს და რომელ პროექტებზე მოგვიწევს დროებით მაინც უარის თქმა. მადლობა ანუკა, იმედი მაქვს რომ მოვახერხებთ, რაც შეიძლება მაქსიმალურად მობილიზებას თანხების იმისთვის, რომ გეგმა, რომელიც იყო მათ შორის უკეთესი ინფრასტრუქტურის შემოსათავაზებლად იყოს განხორციელებული. ისევ ფერმერების თემას უბრუნდებით, საქმიანი დილის ეთერში გაზაფხული ფერმერებისათვის რამდენიმე მიზეზით არის მნიშვნელოვანი პერიოდი. წელს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა სეზონის და ის სამუშაოებიც, რომელიც მათ უნდა გასწიონ, რათა 2020 წლის მოსავალი მიიღონ. შეყავათების ფონზე, რაც გლეხებისათვის გადაადგილების უფლების მისაცემად გაიცა, ფერმერებს და მცირემიწიან მეურნეებს სხვა გამოწვევებიც ბევრი აქვთ. როგორ შეიძლება ერთი მხრივ ფერმერების ხელშეწყობაზე მობილიზებული მთავრობის და მეორე მხრივ შეზღუდვების მაკონტროლებელი იმავე მთავრობის რეკომენდაციების გარკვევა, ამას სტუმართან ერთად განვიხილავთ. თენგიზ კალანდაძე, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათისა და სოფლის განვითარების დეპარტამენტის პირველი სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო თენგიზ. მადლობა ჩართვისთვის. დავიწყებ იმ თემაზე საუბრით, რომელზეც გქონდა შესაძლებლობა, რომ რამდენიმე წუთის წინ ჩვენ წინა სტუმარს ესაუბრა და თქვენი პასუხები მინდა მოვისმინო და არგუმენტები, რომელზეც მომავლის ფერმერის ხელმძღვანელი საუბრობდა, ეს ეხება ლოგისტიკის პრობლემას, როდესაც ფერმერებს არ აქვთ ინფორმაცია მისი თქმით, რომ იცოდნენ ვის, როდის და სად შეიძლება მოწეული პროდუქტი მიაწოდონ, რომ მათ შემდეგ მიიტანონ რეალიზატორებთან. რამდენად არის ეს საკითხი მოგვარებული და როგორ რეგულირდება ზოგადად?
მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, დილა მშვიდობისა. სიახლეები გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით დღეს, ანუ ეტაპობრივად მოგეხსენებათ დღეს გარკვეული შეღავათები, ასე ვთქვათ, გახსნა დაწესდა ჩვენი ეკონომიკის, ეს არის მანქანით მოძრაობა, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ სურსათის მიწოდება შედარებით გაადვილდეს, მომხმარებელი იყოს მეტი მარკეტებში და ეს იმას ნიშნავს, რომ დახურული მარკეტებიც გაიხსნება. კიდევ გვაქვს ესეთი სიახლე, რომ დღეიდან იხსნება ღია ტიპის აგრარული ბაზრები. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, გუშინ ჩვენ მთელი დღე ვიყავით მარნეულის ბაზარში ბატონი მინისტრის მოადგილის ბატონი სოლომონ პავლეაშვილის ხელმძღვანელობით, შტაბის წევრები იყვნენ და დღეს დილიდან გაიხსნა საქართველოს ბევრ სხვადასხვა ქალაქში აგრარული ბაზარი და მათ შორის მარნეულში, სადაც არის ძალიან მოწესრიგებული, ბარიერებით გადაკეტილი, ასე ვთქვათ, შესასვლელ-გამოსასვლელი ცალკე ყველა ის წესები დაცულია, უკვე განთავსდა იქ საბიტუმო მოვაჭრეები, რაც იმას ნიშნავს, რომ ლოჯისტიკა, ჩვენი ხელშეწყობით, რა თქმა უნდა, ლოჯისტიკა ძალიან კარგად დაალაგებს თვითონ მოვაჭრეები და მყიდველები. ბატონო, აი ჩაგეკითხებით აქვე, ჩვენ ნახეთ რამდენიმე ფერმერის კომენტარი, აი წარმოვიდგინოთ, რომ კახეთში, მაგალითად, სადაც ახლა მარწყვის მოსავალი არის, ადამიანები და ვიცით, რომ დიდად შეიძლება ბევრი არ ქონდეთ მოსავალი, მაგრამ რაღაცა მცირე მოსავალს რასაც იღებენ, თვითონ ჩამოქონდათ ხოლმე, მაგალითად თბილისში და მას ასე ყიდიდნენ. ისინი არ არიან დიდი ფერმების პატრონები, არიან მცირე მიწიანი გლეხები და შესაბამისად ეს რაღაცა მცირე მოსავალი იმისათვის, რომ დამატებითი ხარჯი არ გაეწიათ, თუნდაც დიდი ზომის ტრანსპორტის დაქირავებაზე ან რაღაც სხვა ფორმით მის გასაღებაზე თავად უზრუნველყოფდნენ გადაადგილებას და ამ პროდუქტის გადატანას. მიუხედავად იმისა, რომ ნაწილობრივ გაიხსნა ეს შეზღუდვები, ისინი არ არიან თბილისში ჩაწერილები, შესაბამისად დედაქალაქში შემოსვლის უფლება ამ ორი დღის განმავლობაშიც არ ექნებათ. აი ესეთი ტიპის ფერმერებს რას თავაზობს, როგორ შეუძლიათ მათ, რომ გლეხებს, რომლებიც ცოტა მოსავალი აქვს და თავად ახერხებდნენ რეალიზაციას, მიიტანონ დახლებამდე, ანუ მყიდველებამდე პროდუქტი. ჩვენ თავაზობთ იმას, რომ მოგეხსენებათ ახლა დღეს და ხვალ მსუბუქი მანქანით მოძრაობა დაშვებულია, ანუ შეზღუდული არ არის, რომ მოსახლეობა დაუბრუნდეს თავისი დისლოკაციის ადგილს, ეს ერთი. რაც შეეხება ფერმერებისთვის, ეს გახსნილია, ანუ M2 და M3 ტიპით, ანუ მარშრუტის სადისტრიბუციო მარშრუტით მათ შეუძლიათ გადაადგილება, ეს მეორე და ასევე მესამე, მათთვის გაადვილებულია პროცედურა, მათ შეუძლიათ მიბრძანდეთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტში და აიღონ სპეციალური ცნობები, ანუ მატერიალური სახით, ფურცლის სახით, რომლის საფუძველზეც მათ ეძლევათ საშუალება, რომ გადაადგილდნენ და ევაჭრდნენ. ბატონო დენგის, ის რაც თქვენ და ბატონო სოლომონ პავლეაშვილმა გუშინ მოინახულეთ, ეს გულისხმობს შემდეგ ეტაპს, როცა ლოკდაუნი და საკარანტინო პირობები ნელ-ნელა ეტაპობრივად იხსნება და მხოლოდ პირველ ფაზაში ვართ. პირადად თქვენთვის მე ჩემ მოსაზრებასაც გეტყვით, ის ინციდენტები, რომელიც პერიოდულად წარმოიშვებოდა, გულისხმობ თუნდაც იგივე მარნეულს, ბოლნის, დასავლეთ საქართველოში რამდენიმე ფაქტი, ეს მაინც კავშირში იყო, თქვათ, აღდგომის დღესასწაულებთან, როგორც მე ესე ვთვლი, თუ აქ მაინც რაღაცა პოლიტიკური მომენტები იყო, გაღვივება რაღაცა თემებისა, როცა ჩვენ რეალურად ნახეთ გარკვეული მორღვევა ჯაჭვისა, ლოგისტიკურისა, რომელიც მოსალოდნელი იყო, თუ არ იქნებოდა მკაცრი კოორდინაცია და დაგეგმვა, თქვათ იგივე სახელმწიფო კანცელარიის მხრიდან. პირველი მინდა აღნიშნო, რომ ლოკდაუნი ჩვენ არ გამოგვიცხადებია არც ერთ რეგიონში, ეს გაცილებით მძიმე, ასე ვთქვათ, შეზღუდვა გახლავთ, იქ არის, ასე ვთქვათ, კარანტინი გამოცხადებული, მაგრამ ლოკდაუნი გაცილებით მძიმეა, ეს სხვა ქვეყნებში ჩვენ ვხედავთ ალბათ, რომ სახელიდან გამოსვლაც კონტროლირებადია და საშვი უნდა კონდეს ადამიანს პურის სახელად რომ ჩავიდეს, რაც შეეხება ლოჯისტიკურ მიმართულებას გეთანხმებით, ანუ მარნეულში მაინც იქ სადაც საკარანტინო ზონაა, პრობლემა შეიქმნა იმის გამო, რომ ძირითადად პროდუქცია, სასურსათო პროდუქცია გამოქონდათ იქაურ მაცხოვრებლებს, ანუ ჩვეულებრივ რეჟიმში. მაგრამ ეხლა რადგან კარანტინია გამოცხადებული და იქიდან არ შეიძლება გამოვიდეს მომხმარებელი, ამან შექმნა ეს დროებითი პრობლემა. თუმცა თქვენ დაინახეთ, რომ ერთ დღეში მოგვარდა ეს პრობლემა
როდესაც ჩვენ აქედან ორგანიზებულად მოვახერხეთ დავაკავშირეთ შემსრულებელი კომპანიები, რომლებიც ჩავიდნენ იქ და დღეს მაგალითად გარკვეული პროდუქციის დეფიციტია, ანუ სხვა კომპანიებსაც უნდა ყიდვა, მაგრამ კიტრის, კომბოსოს და კარტოფილის ის მარაგები არ არის, რაც მათ უფრო გამოიტანონ. ასევე ჩვენ მუშაობთ ყველა სხვა რეგიონში, სადაც არის უკვე მოსავალი ველოდებით, ეს არის მაგალითად ცაიში პამიდორის მოსავალს ველოდებით და აღრიცხული გვაქვს სრულად და უკვე მანქანები გზად არის რომ ჩავიდნენ და მოიყო მარცხის მოსავალთან დაკავშირებით იგივე ბატონი სოლომონ პავლეაშვილი გახდა კახეთში მოიარა რეგიონი და იქ წამოვა მალე კიტრის მოსავალი ლაგოდეხის მარცხის იქნება და ვიცი ჩვენ ამასთან დაკავშირებით ასე რომ ჩვენ ვეხმარებით მხოლოდ ორგანიზაციულ საკითხებში რომ შემსყიდველი დავაკავშიროთ გამყიდვას აქვე მინდა აღნიშნო რომ ძალიან ხშირად ჟერდებოდა ხოლმე რომ აი კომპანია ჯიბეს თითქოს ჩვენ მივანიცეთ რაღაც უპირატესობა ჯიბე იყო ერთ-ერთი ორგანიზებული ფირმა რომელსაც აქვს მაცივარი მეურნეობა და მან მოახერხა დიდი რაოდენობით ერთდროულად პროდუქციის გამოტანა, მაგრამ დღესდღეობით უკვე მარნეულში შედის 60-მდე სხვადასხვა მსხვილი და საშუალო, ასე ვთქვათ, სიდიდის მწარმოებელი, რომელსაც გამოაქვს პროდუქცია. ბატონო თენგიზ, რამდენად არის ეს გზავნილი, რაც თქვენ ჩართვის დასაწყისში ბრძანეთ, გულისხმობ რომ ფერმერებს გლეხობას შეუძლიათ უკვე მიაკითხონ ადგილობრივ მმართველობას, აიღონ შესაბამისი ნებართვები, იქნება ეს ქაღალდით თუ ციფრულად წარმოდგენილი, ეს უკვე დეტალებია, მაგრამ ფაქტია რომ გადაადგილებიდან გამომდინარე მათ ამის საშუალება აქვთ დასული ადგილობრივ მმართველობამდე ან თვითმმართველობებამდე, რომ უფრო აგრესიულად იყოს ეს ხალხი საქმის კურსში ჩაყენებული იმ შესაძლებლობებზე, რომ მორიგი მარნეულები ან ბოლნისები არ წარმოიშვას, როცა რეალურად გახსნილია და შემსუბუქებულია საკარანტინო პირობები ამ კუთხით. კი ბატონო, წინა შეკითხვას დავამატებ, დამავიწყდა რომ რა თქმა უნდა მარნეულში ის ერთი დღე რაც მე ჩემ მითვალით ვნახე ადგილზე ვიყავი ბატონ სოზარ სუბართან ერთად და ადგილობრივ გუბერნატორთან ერთად ეს იყო რა თქმა უნდა გარკვეული ძალების მიერ დაორგანიზებული და რო ჩავედი გაფორმებული დავჭირ რომ მიშას იზახოდნენ და ჩვენ სულ სხვა საკითხზე ვიყავით ჩასული და დაახლოებით 1 საათში განიმუხტა ის სიტუაცია და მინდა აღნიშნო რომ ის პროვოკატორები რომლებიც ცდილობდნენ რაღაც ძალისმიერი მეთოდებით რაღაც პროვოკაცია გამოუწიათ მათი ხალხი ველაპარაკი ფერმერებს და დაინახეს მათ თვალწინ რომ ჩამოვიდა 5 მანქანა ტრაილერი ისინი ეგრევე გადაერთენ საქმეზე და ეგრევე დაიშალენ და დაიწყეს პროდუქციის დატვირთვა. ერთ-ერთი ტრაილერის ძღოლიც მიშა იყო სახელად და შეიძლება მაგას ელოდნენ და იმიტომ იყვნენ ესეთი გახარებულები. რაც შეეხება ინფორმირებულობას დღეს ჩვენ მოვამზადეთ ელექტრონული აპლიკაცია, რომელიც განთავსდება ჩვენს საიტზე, ეს არის meba.gov.g სამინისტროს საიტი, სადაც ელექტრონულად შეეძლებათ მეწარმეებს შეავსონ ეს აპლიკაცია საშვის მისაღებად. საშვი იქნება როგორც ელექტრონული სახით, ასევე ფუცლის სახით, ხოლო ეს საშვი, ანუ meba.gov.g-ზე რაც შეივსება გაიცემა თბილისელებისათვის, რომლებიც გადიან ახლო-მახლო რეგიონებში, რომელსაც აქვს პატარა ნაკვეთები და უნდა თქვათ მოუარონ და დაბრუნდნენ უკან, ხოლო იმ 4 ჩაკეტილ ქალაქში ეს არის რუსთავი, ქუთაისი და ბათუმი, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი გასცემს აი ამ ცნობებს ან ელექტრონულ საშვებს. ეს ინფორმაცია ჩვენს მიერ უკვე ვრცელდება, ცენტრალური შტაბის მიერ გავრცელებულია, ჩაშლილი არის რეგიონალური შტაბის დონეზე, გუბერნატორისთან არსებული შტაბის დონეზე და ადგილობრივ ფერმერებს ძალიან სწრაფად მიეწოდება. ბატონ თენგიზ, ეს მხოლოდ იურიდიული პირებისათვის ხელმისაწვდომი საშვები არის თუ მაგალითად ადამიანები, რომლებიც ეგრეთ წოდებულ თვით დასაქმების კატეგორიას განეკუთვნებიან, ყავთ ერთი სამარშრუტო ტაქსი, რომლითაც პროდუქციას აგროვებდნენ მიმდებარე რაიონებში, ჩამოქონდა და იმ ბაზრებში ყიდიდნენ, რომლებიც დღეს უნდა გაიხსნას. მათთვისაც დასაშვები ხდება? დიახ, ანუ არა მარტო იურიდიული პირებისთვის, ძირითადად დღეს იურიდიულ პირებს აღებული აქვს ეს საშვები. საშვები სჭირდება მსუბუქ მანქანას და არა M2 ტიპის მარშრუტკას. მაგრამ მარშრუტკა სჭირდება ამ ჩაკეტილ ქალაქებში შესვლა გამოსვლის დროს და მსუბუქ მანქანას, როდესაც დაუშვათ სხვადასხვა ადმინისტრაცია გადაადგილდება, ეს არის ბუღალტერი, საწყობლის გამგე და ასე შემდეგ, ხოლო რაც შეეხება ფიზიკურ პირებს, ანუ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, ეს მოქალაქეებზეც არის დაშვებული, რომ გავიდნენ ნაკვეთებში და მიხედოთ დავიან ბაგებს.
ბატონო, ხო. ერთ კითხვასაც დაგისვა, თქვენ სახსენთ, რომ დღეს იხსნება უკვე მათ შორის დედაქალაქშიც აგრარული ღია ბაზრები. საუბარი იყო რამდენადაც ვიცი, იგივე ნავთლუხისა და ეგრეთ წოდებული დეზერტირების ბაზრის გახსნასთან დაკავშირებით და თქვით, რომ გუშინ ამ თემასთან დაკავშირებით იყო უკვე ინფორმაცია მოკითხული და შესაბამისად შეგროვებული ინფორმაცია უსაფრთხოების წესებთან დაკავშირებით. ადამიანები, რომლებიც რაიონებიდან ჩამოდიოდნენ და ყიდიდნენ თვითონ, ანუ არ იყვნენ დისტრიბუტორები ამ პროდუქტისა, მათთვის რა წესები იმუშავებს და რამდენად შეძლებენ, რომ ამ ეს პროცესი განაახლონ? პირველ ჯერზე იხსნება საბითუმო ბაზრები, ღია ტიპის, ანუ საცალო დახლები, დახურული ტიპის ბაზრები ჯერ არ იხსნება. ჩვენ შემუშავებული ანუ მოვაჭრეები გაყიდვას ბატონ თენგიზ რო განმარტოთ ვერ შეძლებენ დღეს. მოვაჭრეები გაყიდვას შეძლებენ M2 ტიპის მარშრუტით თუ ჩამოვლენ და მათ ეკნებათ საშვი თბილისში შემოსასვლელად. ეგრეთ წოდებული მებითუმეები, რომლებიც შედარებით თავმოყრილად ყიდნენ, მაგრამ დახლები არ გაიხსნება ბაზრებში. დახლები არა, ჯერჯერობით იქნება საბითუმო ღია ტიპის, სადაც მარშრუტი მე მგონი პატრა ხარვეზია. ხო, ტექნიკური ხარვეზი. აი ჩაირთო მე მგონი. ჩამოვიდეს დღეს ხო ეს. ბატონ თენგიზ, თუ შეიძლება რომ გავიმეოროთ ბოლო ნაწილი, რაც ბრძანეთ, იმიტომ რომ ინტერნეტზე ხარვეზი იყო და ჩვენი მაყურებელი ვერ გაიგებდა. საუბარია რომ მებითუმეები ღია წესით შეძლებენ ვაჭრობას, მაგრამ დახლები რო იქნება დახურული. აი ეს ნაწილი ხელახლა რომ განმარტოთ, თუ შეიძლება არის მოდა კარგად და გზავნილი რო იყოს, ასე ვთქვათ, სწორად მიწოდებული. პირველ ეტაპზე როგორც არის განსაზღვრული, ესე იგი გაიხსნება ღია ტიპის აგრარული ბაზრები, ღია სივრცეში, სადაც ძირითადად საბითუმო მოვაჭრეები, მებითუმე მოვაჭრეები განთავსდებიან და ესე ახლა მარნეულში და შეგიძლიათ გადაიღოთ, ანუ ძალიან ორგანიზებულად მარშრუტები არის ჩამსწრებული, შემოსასვლელი და გასასვლელი სხვა არის და მოდის მყიდველი და გადის ერთიდან, ესევე იქნება ნავთლუღის ბაზარში, რომელიც მოწესრიგებულია ჩვენ შევამოწმეთ და გავხსნით მალე, დღეს ხვალ სავარაუდოდ ესევეა დეზერტირების ბაზარი და ემზადება გოდანის ბაზარი. ასევე რაიონებში ჩვენი სურსათის ეროვნული სააგენტო სპეციალისტები არიან მუდმივად გასული მონიტორინგზე და როგორც კი ასე ვთქვათ შედეგები გვექნება, ეს ბაზრები გაიხსნება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს და ხვალ მოძრაობა არის შეუზღუდავი, რომ დაუბრუნდნენ თავის დისლოკაციის ადგილებს მოქალაქეები, ხოლო ზეგიდან ჩვენ დავიწყებთ საშვების გაცემას და ძირითადად საშვი საჭირო არის იმ ჩაკეტილ 4 ქალაქში მოძრაობისათვის. სხვა ქალაქებში ეს რა თქმა უნდა საჭირო არ არის. ასევე ნელ-ნელა ეტაპობრივად გაიხსნება დახლები, სადაც წვრილ მოვაჭრე ფერმერებს შეუძლიათ გაგრძელონ თავიანთი მუშაობა. ერთადერთი თხოვნა რაც მაქვს ჩვენი საუბრის ბოლოს, რომ მაქსიმალურად მივაწოდოთ ინფორმაცია ადგილზე. ჩვენ რამდენიმე წუთში ბატონ თენგიზ კალანდაძესთან დავდებთ ამ ინტერვიუს სრულ ვერსიას, ისევე როგორც BMG გაავრცელებს დეტალებში ინსტრუქციებს, რაც მან ისაუბრა საქმიან დილაში ჩართვისას, რისთვისაც მას მადლობას ვუხდი. ბედნიერ დღეს გისურვებთ და წარმატებები გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის და სოფლის განვითარების დეპარტამენტის პირველადი სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელი თენგიზ კალანდაძე ვსტუმრობდა. მადლობა მას კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. ანტიკრიზისული გეგმის კიდევ ერთ მიმართულებაზე, თვითდასაქმებულების იდენტიფიცირების და დახმარების მთავრობისეულ გეგმაზე და ხედვაზე ვისაუბრებთ უკვე რამდენიმე წუთში ჩვენს შემდეგ სტუმართან ერთად. თათია ჩაფიჩაძე, თია გვარამაძე, შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს პენსიისა და სოციალური დახმარების სამმართველოს უფროს სუმას მიღწევს.
ხელისუფლება თვით დასაქმებულებს ერთჯერადად 300 ლარი დაეხმარება. Როგორც ანტიკრიზისული გეგმის პრეზენტაციაზე მთავრობის ხელმძღვანელმა თქვა, თანხის გაცემა მათი იდენტიფიცირების შემდეგ მოხდება. Ვინდა როგორ მოახერხებს მათ აღრიცხვას და რა სირთულეები არსებობს ამ მიმართულებით, თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს უკვე სტუმართან ერთად საუბარს. თათია, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ვიდრე სტუმართან გადავალ, მოკლედ მოგიყვებით იმ ინფორმაციას, რაც ამ ბოლო დღეების განმავლობაში შევაგროვეთ. თვით დასაქმებულები ხელისუფლებისგან ერთჯერადად 300 ლარიან დახმარებას მიიღებენ, თუმცა როგორ უნდა მოხდეს მათი მიკვლევა და რის საფუძველზე გადაუხდიან თანხებს ჯერჯერობით ბუნდოვანია. არასუსტია იმ მოქალაქეების რაოდენობაც, რომლებიც ამ კატეგორიაში შეიძლება შედიოდნენ, თუმცა ცნობილია, რომ მათ დასახმარებლად გამოყოფილი ბიუჯეტი 75 მილიონ ლარში ადგენს. გიორგი გახარიამ თანხაზე არასაკმარისი უწოდა, თუმცა გადაწყვეტილება არსებული რესურსებით ახსნა და განმარტა, რომ სახსრები უკიდურესი სიფრთხილით უნდა იყოს გამოყენებული და ის ყველაზე ცუდ გათვლებს უნდა ემყარებოდეს. მნიშვნელოვანი და ეს არის ერთადერთი შესაძლებელი ჯანმრთელობა და სიცოცხლე და ასევე ეკონომიკა. ეს გაურკვეველი მდგომარეობა ჩვენ გვაყენებს იმ მდგომარეობაში, რომ რესურსი, რომელიც ქვეყნის ეკონომიკას აქვს, უკიდურესი სიფრთხილით იყოს გამოყენებული. უკიდურესი სიფრთხილით იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ ყველაზე მძიმე სცენარებისთვისაც უნდა ვიყოთ მზად. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ეს დღეს ჩვენს გვესვის საკმარისი არ არის, არავინ არ იცის. ამ 6 თვის გავლის შემდგომ ჩვენ კიდე რასახის ნაბიჯების გადადგმა მოგვიწევს. სადა რა ტიპის დოკუმენტაცია უნდა წარუადგინოთ? ეს არის ის მთავარი კითხვა, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში მოქალაქეების მხრიდან ისმის. ფინანსთა მინისტრისგან ვიცით ის, რომ ის თვით დასაქმებულები, რომლებიც სარგებლობენ მიკრომეწარმის ან სხვა რაიმე სტატუსით, სამსახურების მიერ იქნებიან იდენტიფიცირებულები, ხოლო სხვა შემთხვევაში საუბარია ნებისმიერი სახის დოკუმენტაციაზე, რომელიც შესაბამის სამსახურებში უნდა გადაიგზავნოს, თუმცა დეტალები აქაც უცნობია და ეს სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში დაზუსტდება. ნაწილი არის მცირე მეწარმოები, რომელსაც სხვადასხვა ტიპის სტატუსი აქვს, მიკრომეწარმე და ასე შემდეგ, რომლებიც რეესტრი ჩვენ გვაქვს და მათ მნიშვნელოვანია რომ წარმოადგინონ პრაქტიკულად მოთხოვნა უნდა წარმოადგინონ. ჩვენ ვნახავთ, ქონდათ თუ არა პირველი კვარტალის განმავლობაში დეკლარაცია 1 აპრილისთვის რამე ტიპის დეკლარაცია შევსებული, თუ არ ქონდათ დეკლარაცია შევსებული, ჩვენ ვნახავთ, ქონდათ თუ არა რამე ტიპის მოძრაობა და ჩერტი ჩეკი მაინც ქონდათ თუ არა ამორტყმული და ამას ჩაუთვლით, რომ იყო ეკონომიკური აქტივობა. არის ისეთი არხები, რომლებიც იოლად არ იდენტიფიცირდება. ამ შემთხვევაში მათ უნდა წარმოიდგინონ რამე ტიპის დასტური, მაგალითად, თუ ისინი მუშაობდნენ ბაზრობაზე, მაგრამ არ იყვნენ დარეგისტრირებული, არანაირი სტატუსი არ ჰქონდათ. აი მცირე მეწარმის, რომელიც ფიქსირებულ გადასახადს იხდის, აი ეგეთებიც გვაქვს, ხო? მაგ დროს იურიდიული პირის ამ ბაზრობის ორგანიზაციის, აი ვიცი, არის მათი დასტური, რომ ეს ადამიანი ვაჭრობდა და იდგა, მაგასაც ჩავთვლით. საჭიროდ რაც შეეხება მაგალითად, ვისაც გაქირავებული ქონდა ამ შემთხვევაში, ამ ფიზიკურმა პირმა უნდა წარმოადგინოს თავისი საბანკო ჩანარიცხები, სადაც გვანახებს, რომ ამ წლის განმავლობაში პირველ კვარტალში, იანვარში ქონდა გაქირავებული და რაღაც ტიპის შემოსავალი მიიღო და მაგაზეც მოხდება ჩასვლა. თუ ვერაფერი ვერ წარმოადგინა, მაგ შემთხვევაში ვეღარ პოულობ და ამავე თემაზე მაჭავარიამმა გუშინ ფორბის კვირაშიც ისაუბრა და თქვა, რომ კრიზისამდე მცირე კომპანიების ღიაობასთან და გამჭვირვალობასთან დაკავშირებით სირთულეებიც გამოაშკარავდა და დღეს ხელისუფლებას საბუთების ქექვა უწევს იმისთვის, რომ მოქალაქეებს დაეხმაროს. თვით დასაქმებულების აღრიცხვის თემაზე უფრო მეტი სიცხადისთვის შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს პენსიისა და სოციალური დახმარების სამმართველოს უფროსთან თია გვარამაძესთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. დიდი მადლობა ქალბატონო თია თქვენი დროისთვის. გავიგეთ, რომ იქნება ონლაინ პლატფორმა, სადაც მოხდება თვით დასაქმებულების აღრიცხვა. თუ შეგიძლიათ, რომ უფრო მეტი დეტალი გითხრათ, როდიდან ამუშავდება ონლაინ პლატფორმა, რა ტიპის ონლაინ პლატფორმაზეა საუბარი და ასევე მაინტერესებს, ეს იქნება თუ არა ერთადერთი გზა მათი აღრიცხვისთვის თუ კიდევ სთავაზობთ რაიმე სხვა გზებს ამისათვის. უპირველესად დიდი მადლობა მოწვევისთვის, დილა მშვიდობის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება თვით დასაქმებულების აღრიცხვას. მინდა მოკლე ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომ ზოგადი სურათი შეგვექმნას, რას გულისხმობს კომპენსაციების გაცემა და ვიზე გაიცემა ეს კომპენსაციები. უპირველეს ყოვლისა, ესენი არიან სოციალურად დაუცველი ოჯახები, 65-დან 100,000-ზე ნაკლები სარეიტინგო ფულის მქონე ოჯახები, არიან ასევე 100,000-ის ქვემოთ სარეიტინგო ფულის მქონე ოჯახები, ვისაც 3 და მეტი 16 წლამდე ასაკის ბავშვი ყავს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები.
რაც შეეხება მეორე ნაწილს, ეს არის უკვე დასაქმებულები, თვითდასაქმებულები, ადამიანები, რომელთაც დაკარგეს შემოსავალი. აქ რამოდენიმე კატეგორია გვყავს. პირველი ეს არის დაქირავებით დასაქმებულები, რომელთაც დაკარგეს სამსახური ან დამსაქმებელმა უხელფასო შებულებაში გაუშვა. ცხადია, მათი აღრიცხვა მარტივია, უბრალოდ აღრიცხული არიან ეს ადამიანები უკვე შემოსავლების სამსახურში და მათ შესახებ ინფორმაცია დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოს, რომელიც ერთ-ერთი წამყვანი უწყება იქნება ამ პროცესის ადმინისტრირებაში, გადმოეგზავნება სია ყოველთვის 20 რიცხვისთვის და თვის ბოლომდე მოხდება საკომპენსაციო თანხის ჩარიცხვა. ეს ადამიანები მიიღებენ თვეში 200 ლარს 6 თვის განმავლობაში, ანუ ჯამურად 1200 ლარს. რაც შეეხება მეორე კატეგორიას, თვითდასაქმებულებს. აქაც თვითდასაქმებულები ჩვენ ვიცით არიან ის ადამიანები, რომლებიც ეწეოდნენ ეკონომიკურ საქმიანობას, ან და ჰქონდათ შემოსავალი. თვითდასაქმებულებით ორ ნაწილად უნდა გავყოთ. ერთი ნაწილი ეს არის ადამიანები, რომლებიც შემოსავლების ბაზაში ირიცხებიან და მათი იდენტიფიცირება არ არის პრობლემა. ესენი არიან მიკრობიზნესის სტატუსის მქონე პირები, ფიქსირებული გადასახადის გადამხდელები, ინდივიდუალური მეწარმეები და ასე შემდეგ. მათ შესახებ ინფორმაცია, როგორც გითხარით, არის შემოსავლების სამსახურის მონაცემთა ბაზაში. შემოსავლების სამსახური ამ მონაცემებს საკომპენსაციო პირების სიას მიაწვდის დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოს და ამავდროულად ყველა გადასახადის გადამხდელს თავის ავტორიზებულ გვერდზე გაუგზავნის ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მათ ეკუთვნით კონკრეტული თანხის მიღება და ეს თანხა თვითდასაქმებულებისთვის არის ერთჯერადად 300 ლარი. შემდეგ პროცესი როგორ მიდის? მათ შემდეგ, რაც თვითდასაქმებული ამ ინფორმაციას მიიღებს თავის ავტორიზებულ ვებგვერდზე, ის უკვე აკეთებს, ასე ვთქვათ, ინფორმაციის ატვირთვას ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ორგანიზებულ ელექტრონულ პლატფორმაზე, რომელზეც მუშაობა ეხლაც მიდის ამ წუთებშიც. ეს იქნება მარტივი ფორმის განაცხადი, სადაც თვითდასაქმებული შეძლებს ატვირთოს საბანკო რეკვიზიტები და პირადი ნომერი, სახელი გვარი და ამ ინფორმაციის ატვირთვიდან დაახლოებით 10 დღის ვადაში მოხდება საკომპენსაციო თანხის ჩარიცხვა. და გადავიდით ყველაზე უფრო რთულზე. თვითდასაქმებულები, რომლებიც არ არიან რეგისტრირებული შემოსავლების სამსახურის ბაზაში, შესაბამისად ისინი არც გადასახადს იხდიდნენ, არც მათი ეკონომიკური საქმიანობის შესახებ იყო ცნობილი. რა უნდა გააკეთონ ამ ადამიანებმა? ამ შემთხვევაში აუცილებელია მათ მოახდინონ თვითიდენტიფიცირება ზემოთ აღნიშნულ ელექტრონულ პლატფორმაზე. ისინი ავსებენ სპეციალური ფორმის განაცხადს, სადაც მითითებული არის ასევე სახელი გვარი, პირადი ნომერი, საკონტაქტო ინფორმაცია, მითითებული ასევე რა ტიპის ეკონომიკურ საქმიანობას ეწეოდა, ან რა იყო მისი შემოსავალი. და აუცილებელია ატვირთოს ამ ეკონომიკური საქმიანობის დამადასტურებელი დოკუმენტი. აი ეს არის ყველაზე რთული. რა შეიძლება იყოს ეს დოკუმენტი, თუ კი არ რეგისტრირდება არსად? რა ტიპის დოკუმენტაციას განიხილავთ, რომელიც შეიძლება იყოს დასტური იმისა, რომ ის ნამდვილად იყო თვითდასაქმებული? მოგახსენებთ, ეს იყო ყველაზე რთული ამოცანა ჩვენთვის და ყველაზე ხანგრძლივი დისკუსია ამასთან დაკავშირებით მიდიოდა. ეს დოკუმენტი შეიძლება იყოს გადასახადის გადამხდელად რეგისტრირებული პირის, გარდა არამეწარმე ფიზიკური პირისა, გაცემული ნებისმიერი დოკუმენტი, მაგალითად, შეწყდვის აქტი, მიღება ჩაბარების აქტი. ეს შეიძლება იყოს მაგალითად მუნიციპალიტეტის ან სხვა ადმინისტრაციული ორგანოს მიერ გაცემული ნებართვა ეკონომიკური საქმიანობის, ან ლიცენზია შეიძლება იყოს. აი მარტივად რომ ავხსნა, ან თქვა იურიდიული პირის მიერ გაცემული დოკუმენტაცია, აი მაგალითების რომ მოგიყვეთ. უფრო გასაგები იქნება ჩვენი მოყოლება. ბაზრობაზე მომუშავე თვითდასაქმებული, რომელიც არ არის რეგისტრირებული, თუ მას აქვს მიმდინარე წლის პირველ კვარტალში დამადასტურებელი დოკუმენტაცია იმის, რომ ის იხდიდა ქირას ან იჯარას, ის უკვე არის უფლებამოსილი მიიღოს ეს კომპენსაცია. აი მაგალითად, სოფლის მეურნეობის პროდუქტები ჩამოქონდა სოფლიდან და აბარებდა რომელიმე მაღაზიაში, ან სუვენირებს აბარებდა, ან ასე შემდეგ.
თუ მას აქვს მიღება ჩაბარების აქტი ან შესყიდვის აქტი, ის უკვე მოიპოვეს უფლებას. ალბათია, ეს საბუთი ამ შემთხვევაში იგივე აი ბაზრის შემთხვევა განიხილეთ, თავად უნდა მიმართოს ბაზრის წარმომადგენელს რაიმე დოკუმენტაციის გამორთმებას თუ ამ შემთხვევაში ადმინისტრაციებთან ითანამშრომლებთ და ისინი მოგაწვდიან ამ ადამიანების შესახებ ინფორმაციას. აი როგორ ხდება ეს პროცესი? რამდენად აქვთ მათ ახლა ამ ეტაპზე რაიმე ტიპის დოკუმენტაცია აი ბაზრობების შემთხვევაში მაგალითად? ეს დოკუმენტაცია შეიძლება მას თავად კონდეს და ვისაც არ აქვს? და ვისაც არ აქვს, ის მიმართავს ბაზრის ადმინისტრაციას და ის მისცემს ამ დამადასტურებელ დოკუმენტაციას. გასაგებია და ანუ აუცილებლად უნდა მოხდეს ონლაინ პლატფორმაზე მათი ყველას მონად დარეგისტრირება, განაცხადის გაკეთება, სხვა ტიპის გზა ანუ არ არსებობს. ვთქვათ, ვისაც არ მიუწვდება ან არ აქვს შესაბამისი უნარები, ამ ადამიანებს აქვთ რაიმე საშუალება, რომ სხვა გზითაც მოხდეს მათი. დასაკვირველია, ჩვენ განვიხილავთ ვერსიას, როცა ვთქვათ, ადამიანს არ აქვს შესაძლებლობა, რომ ელექტრონული სერვისები გამოიყენოს და ატვირთოს ამ პლატფორმაზე თავისით, შესაბამისად, აუცილებლად გამოყენებული იქნება სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიონული განყოფილებები, სადაც ამ ადამიანებს დაეხმარებიან იმაში, რომ საჭირო დოკუმენტაცია ატვირთონ და შესაბამისი განაცხადის ფორმა შეავსონ ამ ელექტრონულ პლატფორმაზე. როდიდან იქნება ეს პლატფორმა ხელმისაწვდომი და რომელ პლატფორმაზეა საუბარი? ეს არის ვორქნეძე მიმული რაიმე თუ რაიმე ახალი ტიპის ვებგვერდის ამუშავებაზე? ეს იქნება ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე, ახალი მოდული, ასე ვთქვათ. ვორქნეძე მიმული არ იქნება. ამოქმედება დაახლოებით 21 მაისისთვის იგეგმება და უკვე 21 მაისიდან შეძლებენ თვითდასაქმებულები, რომ წარადგინონ დოკუმენტაცია. რა პერიოდის განმავლობაში, ანუ ეს იქნება მუდმივი პროცესი ალბათ, ხო, რაღაც რამდენიმე თვის განმავლობაში და ჩარიცხვები როდიდან დაიწყება? მინდა აქ დავაზუსტოთ, პროცედურულად ახსნა ცოტათი, რომ აი ვინ იღებს გადაწყვეტილებას? რომ თქვათ კომპენსაციის თანხა უნდა მიიღოს ამ ადამიანმა თუ არ მიიღოს. პლატფორმაზე ატვირთული დოკუმენტების განხილვა, გაანალიზება ხდება უკვე დასაქმების სააგენტოს კოორდინაციით სამუშაო ჯგუფის მიერ, რომელიც არის უწყებათა შორისი და უწყებათა შორისი სამუშაო ჯგუფის მიერ გაანალიზებული ეს დოკუმენტაცია უკვე წარედგინება უწყებათა შორის კომისიას გადაწყვეტილების მისაღებად. ანუ 2 კვირის ვადაში მოხდება განხილვა ამ დოკუმენტაციის და კომისიის მიერ გადაწყვეტილების მიღებიდან 10 დღის ვადაში მოხდება კომპენსაციის თანხის ჩარიცხვა. რა ვადებს უყურებს ეს? აი როდიდან დაიწყება თვითდასაქმებულებისთვის გაცემა? როგორ ფიქრობთ, როდიდან უნდა ელოდნონ ისინი, რა პერიოდის შემდეგ? თვითდასაქმებულებისთვის, ანუ პირველ ნაწილში, მიკრობიზნესის ნაწილში, აქ ჩვენ როგორც კი განაცხადს ატვირთავს ელექტრონულ პორტალზე 10 დღის განმავლობაში უკვე შესაძლებელია თანხის ჩარიცხვა და მეორე შემთხვევაში, ანუ თვითდასაქმებულის საჭირო არის სამუშაო ჯგუფის მიერ განხილვა წარმოდგენილი დოკუმენტაციის და კომისიის გადაწყვეტილება, ამ შემთხვევაში განაცხადის ატვირთვიდან 2 კვირის ვადაში მოხდება განხილვა და შემდეგ უკვე 10 დღის ვადაში ჩარიცხვა. განაცხადების წარდგენა შესაძლებელი იქნება 1 ივნისამდე, ამ ეტაპისთვის ასე არის ყოველ შემთხვევაში. თუმცა ჩვენ უკვე 21 მაისიდან 1 ივნისამდე სწორედ გავიგეთ, წეგან 21 მაისი თქვით, რაღაც 21 მაისიდან მოხდება ელექტრონული პლატფორმის გახსნა. ანუ დაახლოებით 10 დღიანი ვადა ექნებათ ამ ადამიანებს ამისთვის. და ასე მინდოდა მეკითხა, სოციალურად დაუცველების შემთხვევაშიც იგივე პრინციპით იმუშავებს აბსოლუტურად, რაზეც საუბრობდით, თუ რაიმე განსხვავებული იქნება. არიან ადამიანები, როგორც ფინანსთა მინისტრიც განმარტა, რომელსაც რაღაცა ქულის დაბლა მუშაობენ და რაღაც ტიპის აქტივობას ეწევიან. მათ შემთხვევაშიც იგივე პროცედურების გავლა იქნება საჭირო? სოციალურად დაუცველების შემთხვევაშიც იგივე პროცედურების გავლა საჭირო, ანუ აქ სოციალურად დაუცველებს, რომელთაც თავისი იმის გამო, რომ 65-დან 100.000-მდე აქვს ფულა და იმის გამო, რომ თქვათ 100.000-მდე აქვს ფულა, მაგრამ 3 და მეტი არასრულფლოვანი ყავს. მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არაფრის წარდგენა არ ჭირდება და ამას სოციალური მომსახურების სააგენტო ავტომატურად მოახდენს ამ ადამიანების იდენტიფიცირებას და შესაბამისი კომპენსაციის თანხის ჩარიცხვას და რაც შეეხება თვითდასაქმებულების და ამ თანხას თვითდასაქმებულებთან მიმართებაში, ზუსტად იგივე პროცედურა მოქმედებს, რაც ზოგადად თვითდასაქმებულებისთვის არის გათვალისწინებული. თუ მიკრომეწარმეა, ინდმეწარმეა ან ასე შემდეგ, მაშინ
მოხდება, როგორც უკვე აღნიშნე, შემოსავლების სამსახურის მიერ ინფორმაციის მიწოდება თავის ავტორიზებულ ვებგვერდზე და მერე რეგისტრირდება ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონულ პლატფორმაზე და თუ ის არ იყო რეგისტრირებული შემოსავლების ბაზაში, მაშინ მას აქვს შესაძლებლობა, რომ თვით იდენტიფიცირებისთვის თვითონ დარეგისტრირდეს ელექტრონულ პლატფორმაზე და როგორც უკვე აღნიშნე, თუ ამის შესაძლებლობა არ აქვს, სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიონული განყოფილებები. კი ბატონო, რამდენ ადამიანს ელოდებით თვით გათვლა რამდენ ადამიანზეა თვით დასაქმებულების? გათვლა აი ამ თვითდასაქმებულების საკმაოდ რთულია, სხვადასხვა ინფორმაცია არის და შესაბამისად ჩვენ ამ ეტაპისთვის კონკრეტული ფარგლები გვაქვს დადგენილი დოკუმენტაციის წარმოდგენის, თუმცა სამუშაო ჯგუფი და უწყებათა შორისი კომისია ზუსტად იმიტომ არსებობს, რომ ამის მიღმა მიიღოს სხვადასხვა გადაწყვეტილებები და განსაზღვროს სხვადასხვა მიზანშეწონილობის თემები. ძალიან დიდი მადლობა თია გვარამაძე, შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს პენსიისა და სოციალური დახმარების სამმართველოს უფროსი გვერდდებოდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა თათიას. კორონავირუსმა ხელი დაადყო ყველა მიმართულებით მსოფლიოს. ეს იქნება, ვთქვათ, სოციალურად დაუცველები, თვითდასაქმებულები, მაღალ შემოსავლიანები თუ ეგრეთ წოდებული ლაქშერი ბრენდების მფლობელებიც კი. მათ შორის არანაკლები მზარალი იქნება მოდის ინდუსტრიასაც. როგორ იქნება მოდის ინდუსტრია, როდესაც პანდემიის მეორე მხარეს მივახცევთ, გახდება თუ არა კონკრეტული დრო, გარდამტეხი წერტილი შეიცვალოს ესა თუ ის მწარმოებლის რეალობა და შეიცვალოს მათ შორის მომხმარებელი მოდის ინდუსტრიისათვის. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის დასრულების ზუსტი თარიღი ძალიან რთულია ვინმე დაასახელოს, არსებული ვითარება სამხმარებლო სეგმენტზე, ბრენდებზე, საცალო ვაჭრობაზე და სამეწარმეო საქმიანობაზე აუცილებლად მოახდენს გავლენას. რა ხდება დღეს მაღალი მოდის ინდუსტრიის მიმართულებით და რაოდენობის ზარალზე არის საუბარი? მარიამ ადამიანს გადაწყვეტა ინფორმაციის მოძიება. კორონავირუსის ეპიდემიის გამო მაღალი მოდის ინდუსტრიის წარმომადგენლები 10 მილიარდი დოლარის ღირებულების პროდუქციას ვერ ყიდიან, რადგან გაყიდვების ტრადიციული სქემა არ მუშაობს. მიუხედავად იმისა, რომ სავაჭრო ობიექტები აქტიურად იყენებენ ფასდაკლებით აქციებს თავიანთ საიტებზე, მაინც მომხმარებლები არ ჩქარობენ საგაზაფხულო ტანსაცმლის შეძენას. ზოგიერთი კომპანია იმედოვნებს, რომ არსებულ მარაგებს მომავალ წელს გაყიდიან, თუმცა იმასაც აღიარებენ, რომ შენახვა ძვირი დაუჯდებათ განსაკუთრებით ძვირად ღირებული ბრენდების პროდუქციის. მოდის ინდუსტრია რეალურად ერთ-ერთი ყველაზე დაუცველი ბიზნესია, რადგან ის ძირითადად დისკრეციულ ხარჯებს ეყრდნობა. ექსპერტები ვერ თანხმდებიან, როგორ შეცვლის პანდემია ინდუსტრიის სხვადასხვა ასპექტებს, თუმცა ერთი რამ ცხადია. მასშტაბური ძვრები და ტრანსფორმაცია პოსტკორონავირუსულ სამყაროში გარდაუვალია. ყველაზე სწრაფი რეაქცია განვითარებულ მოვლენებზე ჯორჯო არმანის ჰქონდა და ჯერ კიდევ საყოველთაო პანიკამდე ბრენდმა გადაწყვიტა პროფილაქტიკის მიზნით ჩვენება დახურულ კარს მიღმა ჩაეტარებინა. ასევე პირველივე კვირას ყველა მისი რესტორნის, სასტუმროსა და ბუტიკის დახურვის შესახებ განაცხადა. დროებით გააუქმეს ან გადაავადეს ჩვენებები და შეაჩერეს წარმოება პრადამ, ჰერმესმა, მაქს მარამ, გუჩიმ, ვერსაჩემ და ჯამში მაღალი მოდის ინდუსტრია ადეკვატურად შეხვდა განვითარებულ მოვლენებს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ თავად მძიმე პერიოდს განიცდიან, მაინც ცდილობენ წვლილი შეიტანონ ვირუსთან ბრძოლაში, ტესტების შემუშავებაში, ჯანდაცვის სფეროს დახმარებასა და ვაქცინის ძიებაში. კორონავირუსმა რეალურად თავდაყირა დააყენა მოდის ბიზნესი, უეცრად უამრავი რისკის გათვლა და წინასწარი გამოკვლევა ხდება საჭირო. სიმართლე გითხრათ, რთული იქნება ფინანსური თვალსაზრისით ბრენდებისთვის გადარჩენა, რადგან გაუქმდა მოდის კვირეულების შეჩერდა საწარმოო პროცესები, ბრენდები მაისისა და ივნისის თვეში ვერ შეძლებენ კოლექციების განახლებას და ბაიერებისათვის დახურული პრეზენტაციების სახით ჩვენებას, ამიტომაც COVID-19 გახდა მოდის ბიზნესის ერთ-ერთი ფილტრი, რომელიც მცირე ბრენდებსა და დიზაინერებს გაანადგურებს. ჯანმრთელობის კრიზისზე რეაგირების შედეგად საფონდო ბირჟამ მკვეთრი ვარდნა განიცადა, რაც გავლენას ახდენს სამომხმარებლო ინდუსტრიაზეც. COVID-19-მა გავლენა შემოსავლებზეც მოახდინა. რალფ ლორენში გაყიდვები 55-დან 70 მილიონ დოლარამდე შემცირდა. Capri Holdings-მა კი, რომელიც Versace-ს, Michael Kors-ისა და Jimmy Choo-ს ფლობს, 100 მილიონი დოლარის ზარალი დაითვალა. საყურადღებოა მომარაგების ჯაჭვით, ანუ კომპანიები, რომლებიც ჩინეთის წარმოებაზე არიან დამოკიდებული, დიდი გამოწვევის წინაშე დგანან. ჩინეთი ხომ ბოლო 10 წლის განმავლობაში მოდაში ყველაზე მსხვილი მამოძრავებელი გახდა. ისინი შესყიდვის დაახლოებით 1/3 ნაწილს შეადგენენ. ეს მაჩვენებელი კი ფუფუნების მოხმარების წლიური ზრდის 70%-ზე მეტია. კომპანიები, რომლებიც კორონავირუსის გაჩენამდე ეკონომიკურად ძლიერები იყვნენ, სავარაუდოდ მცირე შეფერხებით, თუმცა მაინც გააგრძელებენ ბაზარზე ოპერირებას, ხოლო პატარა კომპანიებს, რომლებიც იბრძოდნენ ინდუსტრიაში თავის დასამკვიდრებლად, სავარაუდოდ ძალიან გაუჭირდებათ ფეხზე წამოდგომა. ექსპერტების წინასწარი შეფასებით ზარალი, რომელიც COVID-19-ის შედეგად მოდის ინდუსტრიას მიადგება გლობალურად 2.5 ტრილიონ დოლარს უდრის, ხოლო კრიზისის დაძლევასა და ძველი პოზიციების დაბრუნებას დაახლოებით 12-დან 18 თვემდე დასჭირდება.
კრიზისმა გლობალური ეკონომიკა რეცესიამდე მიიყვანა. პანდემია ხელს უშლის დიზაინერებს, მწარმოებლებსა და მომხმარებლებს შორის ფიზიკურ კონტაქტს, რასაც რეალურად ვირტუალური მოდისკენ მივყავართ. ბრენდები უკვე ეძებენ რადიკალურ გზებს საკუთარ კულტურაში, ციფრული აზროვნების დასანერგად და რეალურად ეს მათთვის ახალი შესაძლებლობებიც არის. ფაქტი კი რჩება უცვლელი, მრავალი ბიზნესის წარმომადგენლისთვის მომავალი რჩება გაურკვეველი. ბუბუნების სექტორი კი COVID-19-ის ფონზე მილიარდობით დოლარს კარგავს. საზოგადოება ორიენტირებული გახდა ჯანმრთელობაზე. მათ ნაკლებად შეეძლებათ ბუბუნების საქმეების შეძენა და დღეს ათეულობით ერთ დროს გლამურული მაღაზია ახლა უკვე უკაცრიელ ადგილად იქცა მსოფლიოს გარშემო. კორონავირუსით გამოწვეული მდგომარეობა უნდა მიმოვიხილოთ გიორგი მოლოდინაშვილის რუბრიკაში. ჰონკონგის და ჩინეთის საავიაციო ბაზრის მნიშვნელოვანი მოთამაშის წარმომადგენელთან ერთად დღეს საავიაციო საკონსტიტუციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი ადამ კოუბანს უმასპინძლებს. ძალიან საინტერესო ინტერვიუ გელოდებათ ბექაბაციკაძესთან ერთად. მთავრობა კორონავირუსის პანდემიისას ქვეყნის შიგნით 700 მილიონიდან მილიარდ დოლარამდე ხარჯების დაზოგვას გეგმავს. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიამმა გადაცემა Forbes კვირაში სტუმრობისას განაცხადა, მისი თქმით უკვე გაცხადებულია, რომ ხელისუფლება 300 მილიონ დოლარს დაზოგავს და ეს იქნება მხოლოდ მიმდინარე ხარჯებიდან, მეორე ნაწილი კი კაპიტალური ხარჯებია. რამდენჯერმე საუბარი გავიგეთ დღეს გადასახადის გადავადებაზე. ეს არის დაუშვებელი ამ სიტუაციაში, ამას არც ერთი ქვეყანა არ აკეთებს. ეს განცხადებაც ფინანსთა მინისტრმა გააკეთა გადაცემაში Forbes კვირა. მისი თქმით, ის გადასახადები, რომლებიც მიბმულია შემოსავალთან რეალიზაციასთან, ყველამ უნდა გადაიხადოს. თუ გაყიდვები არ აქვს, ისედაც არ ექნება გადასახდელი, ამბობს მინისტრი. საქართველოს მოქალაქეების დასაბრუნებლად ბელავია მინსკი თბილისის 3 რეისში ასრულებს ფრენების 3, 10 და 17 მაისს განხორციელდება საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით აღნიშნული გადაწყვეტილება ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებიდან მინსკი ერევნის ტრანზიტულ მიმართულებაზე საქართველოს მოქალაქეების მზარდმა ნაკადმა განაპირობა. ჯანდაცვის სამინისტრო 54 შრომის ინსპექტორის დაქირავებისთვის ვაკანსიას აცხადებს, ანაზღაურება 1600-დან 1900 ლარამდეა. თბილისის მერის კახკალაძის თქმით, კორონავირუსის პანდემიის პირობებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა პირდაპირ დამოკიდებულია არსებულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე. ჩვენ ბრძოლა არ დაგვისრულებია, ბრძოლა გრძელდება. შესაბამისად, ყველას მინდა ვთხოვო, მოუწოდო, რომ მაქსიმალურად დიდი სიფრთხილე გამოიჩინონ არსებულ სიტუაციაში, განაცხადა კალაძე. დილამშვიდობის მოგზაურობა პირბადეებით, ხელთათმანებით და ფარებით ასეთია რეალობა დღეს და უახლოეს მომავალშიც, რადგან კორონავირუსმა საავიაციო სექტორს არა მხოლოდ ფინანსური ზარალი მიაყენა, არამედ ცვლილებებისკენ და მეტი უსაფრთხოებისკენაც უბიძგა. გაუქმებული შუა სავარძლები, ნაკლები უფასო კვება და ჟურნალები ბორტზე და მკაცრი რეგულაციების შენარჩუნდება მანამ, სანამ მსოფლიო COVID-19-ის ვაქცინის სერიული წარმოებას არ დაიწყებს. როგორ შეცვალა საავიაციო სექტორი კორონავირუსმა და რა წესების დაცვით მოგვიწევს მოგზაურობა მსოფლიოს გარშემო. დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში.
ავიაბილეთებით დაწყებული ჩასხდომით დამთავრებული ყველაფერი, რაც ფრენის წინ და შემდგომ პერიოდს ახასიათებდა, კორონავირუსის შედეგად შეიცვლება და პოსტკორონავირუსულ პერიოდში მოგზაურობა, ფარის, ხელთათმანებისა და პირბადეების გარეშე წარმოუდგენელი გახდება. არავინ იცის ადამიანები თავისი ნებით როდის გადაწყვეტენ თვითმფრინავში ჩასხდომას, თუმცა საერთაშორისო საჰაერო ტრანსპორტის ასოციაციის მიერ ჩატარებულმა გამოკითხვამ დაადგინა, რომ მოგზაურთა 40% მინიმუმ 6 თვე თავს შეიკავებს გადაადგილებისგან. ხოლო ავიაკომპანიებმა დაიწყეს უკვე გარკვეული ზომების მიღება და ქმედითი ნაბიჯების გადადგმა იმისათვის, რომ მგზავრთა უსაფრთხოება შეძლების დაგვარად იყოს დაცული. მაგალითად, ავიაკომპანია ემირატები ბორტზე შუა სკამებს აუქმებს იმის გამო, რომ ფიზიკური დისტანცირების პროტოკოლი დაიცვას. ასევე მგზავრებს ბორტზე ბარგის ატანა ეკრძალებათ. დროებით აღარ იქნება ხელმისაწვდომი ჟურნალები და სხვა საკითხავი მასალა, ანუ მხოლოდ ისეთი ნივთების ატანა იქნება შესაძლებელი, როგორებიცაა ლეპტოპი, ხელჩანთა, მცირე ზომის ჩემოდანი და ბავშვებისთვის საჭირო ნივთები. პირბადეები და ხელთათმანები ასევე უნდა ეკეთოს ყველა მგზავრს მთელი მგზავრობის განმავლობაში, ვიდრე ისინი თვითმფრინავს არ დატოვებენ. ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო ბიუჯეტურმა ავიაკომპანია EasyJet-მაც. ახალი წესები კი აქტიური იქნება მანამ, ვიდრე COVID-19 ვაქცინის სერიული წარმოება არ დაიწყება. რეალურად ავიაცია ზარალსა და კრიზისებს ადრეც ებრძოდა, თუმცა ამ მასშტაბის ჯერ არც ერთი ყოფილა. IATA-ს შეფასებით კორონავირუსის გამო მხოლოდ 2020 წელს კომპანიებს 314 მილიარდი ამერიკული დოლარის ზარალი ექნებათ, ხოლო თვითმფრინავების დატვირთულობის შემცირების ნებისმიერი ზომა ბოლოს მოუღებს იაფ მიმოსვლას, რადგანაც კომპანიებს ფასების 50%-ით გაზრდა ან საკუთარი თავის გაკოტრებულად გამოცხადება მოუწევს. ამის ფონზე 25 მილიონზე მეტი ადამიანი სამსახურის დაკარგვის რისკის ქვეშ იმყოფება საავიაციო სექტორში. ამიტომაც საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციაში აცხადებენ, რომ საავიაციო ბიზნესს გადაუდებელი ფინანსური ინიექცია სჭირდება. როგორი იქნება მოგზაურობა პოსტკორონავირუსულ პერიოდში? მოკლედ, სურათი ასეთია. გაცილებით მაღალი ტარიფები, ნაკლები მარშრუტები, ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმება ფრენის დაწყებამდე, ნაკლები უფასო საჭმელი ბორტზე. იღბიანი ადამიანები აეროპორტში და თვითმფრინავებში, თუმცა ეს მხოლოდ ახალი ეპოქის, ჯერ მხოლოდ დასაწყისია და საავიაციო სექტორს სრულად აღდგენისა და გაჯანსაღებისთვის სავარაუდოდ 2-3 წელი დასჭირდება. საუბრები ავიაციაზე გრძელდება და ბოლო პერიოდში სულ კორონავირუსის მიერ შექმნილ სირთულეებზე გვიწევს საუბარი. ცხადია, ავიაცია ერთ-ერთი პირველი სფერო იყო, რომელსაც ეპიდემიამ სერიოზული დარტყმა მიაყენა და დღემდე ზარალის ოდენობა მზარდია. როგორი ვითარება ჩინეთის, საიდანაც ეპიდემია დაიწყო და ჰონგ-კონგის, რომელიც ძალიან დიდი რისკის ზონაში იმყოფებოდა უჰანის პროვინციასთან სიახლოვის გამო საავიაციო ბაზრებზე. Alton Aviation Consulting-ის მმართველი დირექტორი ადამ კოუბარნი, რომელიც ჰონგ-კონგში იმყოფება და რომელთანაც ინტერვიუ გიორგი მოლოდინაშვილმა ჩაწერა, მოგვიყვება მათ შორის დღევანდელი ვითარების შესახებ ჰონგ-კონგში და გვეტყვის იმ ნაბიჯებსაც, რომელიც მათ ვირუსთან ეფექტურ ბრძოლაში დაეხმარა. დილა მშვიდობის მოგესალმებით. ჩვენს რუბრიკაში განვაგრძობთ მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონების საავიაციო ბაზარზე კორონავირუსის შედეგად შექმნილი სიტუაციების მიმოხილვას და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჰონგ-კონგზე, საიდანაც ჩაგვერთვება ჩემი კოლეგა ადამ კოუბარნი, Alton Aviation Consultants-ის მმართველი დირექტორი, ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში ცხოვრობს და მოღვაწეობს ჰონგ-კონგში. ცხადია, ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ჰონგ-კონგის შექმნილ მდგომარეობაზე და ასევე სიტუაციაზე მთელს ჩინეთში. ცხადია, ასევე შევეხებით ჩვენ რეგიონის საავიაციო ბაზარს. მე მივესალმებით ჩემს სტუმარს. Hello Adam. მოგესალმები ადამ. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენი მოწვევა და მონაწილეობთ ჩვენს რუბრიკაში. მოხარული ვარ, რომ მომიწვიო და მადლობა ამისთვის. Adam, I would like to start out. მინდა საუბარი დავიწყოთ ჰონგ-კონგში კორონავირუსის შექმნილ მდგომარეობაზე და მაინტერესებს, როგორი ახლა ცხოვრება ჰონგ-კონგში, სადაც შენ ცხოვრობ. უნდა აღვნიშნო, რომ ჰონგ-კონგის მოსახლეობას ძალიან გაუმართლა, რადგან ვირუსმა მათ ცხოვრების პროცესში შედარებით ნაკლები ზეგავლენა მოახდინა და ცხოვრება ჩვეულებრივ რეჟიმში გრძელდება. მიუხედავად იმისა, რომ ჰონგ-კონგმა პირველი მიიღო დარტყმა, რადგან ის ჩინეთის ნაწილია და უჰანის პროვინციაც არც ისე შორს არის, მთავრობის ეფექტურმა ნაბიჯებმა და ხალხის ძალისხმევამ ნამდვილად გამოიღო შედეგი. 17 წლის წინ 2003 წელს, როდესაც ჰონგ-კონგში ვირუსის SARS-ი მძვინვარებდა, ადგილობრივმა მოსახლეობამ საკმაოდ კარგი გამოცდილება მიიღო და კორონავირუსის შედეგად შექმნილ სიტუაციაში უკვე იცოდნენ თუ როგორ უნდა დაეცვათ თავი, რა სანიტარული ზომები უნდა გაეტარებინათ მანქანებში, თავიანთ სამუშაო ადგილებსა და ტრანზიტულ ადგილებში, მათ შორის აეროპორტებში. სწორედ ამან გამოიღო თავის შედეგი, რაც გულისხმობს იმას, რომ ბოლო 3 თვის განმავლობაში მხოლოდ 1000 კაცი დაავადდა ამ ვირუსით და ბოლო დღეების განმავლობაში საკმაოდ დაბალია ახალი შემთხვევების რაოდენობა. თქვენ ნამდვილად გაგიმართლათ ისე როგორც ჩვენ გაგვიმართლა საქართველოში და
და ცოტა რაოდენობის ხალხი დაავადდა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჰონკონგი სრულად გაიხსნა და შეგიძლიათ მოძრაობის შეზღუდვის გარეშე. გახსნის კუთხით მინდა გითხრათ, რომ აქ არასდროს არ ყოფილა სრული კარანტინის ან იზოლაციის მოთხოვნა, რაც გულისხმობს სახლიდან გასვლის აკრძალოს, როგორც ეს იყო ჩინეთის სხვა რეგიონებში და ევროპაში. გარკვეული ბიზნეს მიმართულებები აქაც დაიკეტა, მაგალითად ბარები, სილამაზის და სპა სალონები, ხოლო რესტორნებში შემოღობილი იქნა მაგიდებს შორის დამატებით დისტანციის წესი, რათა დაცული ყოფილიყო სოციალური დისტანცია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ სხვებთან შედარებით ძალიან გაგვიმართლა, რადგან შეგვიძლია რესტორნში თავისუფლად წასვლა და შედარებით ნორმალური ცხოვრება. Okay, very good. Let's მოდი გადავიდეთ საავიაციო თემებს და მინდა კითხო, რამდენად წვავე დაისახა ვირუსით გამოწვეული კრიზისის საავიაციო სფეროზე, როგორც ჰონკონგში, ასევე მთლიანად ჩინეთში. კარგი შეკითხვაა. ცხადია, ვირუსმა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მთლიანად ინდუსტრიაზე. თუმცა, როდესაც ჰონკონგზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ აქ არსებული კონტექსტი. როგორც იცით, 2019 წელი ავიაკომპანიებისთვის და ზოგადად საავიაციო სფეროსთვის საკმაოდ პროდუქტიული იყო. მაგრამ ჰონკონგში არსებულმა პოლიტიკურმა არასტაბილურობამ და დემონსტრაციებმა საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენა ადგილობრივ ავიაკომპანიებს. 2019 წლის მეორე ნახევარში ვირუსის შემოსვლამდეც ავიაკომპანია Cathay Pacific's და Hong Kong Airlines საკმაოდ სუსტი ფინანსური პოზიციები ჰქონდათ. როგორც ყველას გვახსოვს, ჰონკონგი რევოლუციის ზღვარზე იყო. კი, საკმაოდ დიდი გამოსვლები იყო და თუ გახსოვს, 2019 წლის ივლისს პროტესტანტებმა აეროპორტის კი დაიკავეს და ოპერირებას შეუშალეს ხელი, რამაც გამოიწვია ჰონკონგის როგორც ტრანზიტული ჰაბის დასუსტება. ვირუსის შემოსვლამდე მთლიანად ჰონკონგი საკმაოდ დიდი პრობლემების წინაშე იდგა. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ავიაკომპანია Hong Kong Airlines-ი ბოლო 2-3 წლის განმავლობაში საკმაოდ დიდ ფინანსურ სიძნელეებს განიცდიდა და ესეც ცუდ ზეგავლენას ახდენდა ადგილობრივ საავიაციო სექტორზე. ასე რომ კორონავირუსამდე საკმაოდ ტურბულენტური მდგომარეობა იყო ჰონკონგის საავიაციო ბაზარზე, რასაც ვერ ვიტყვი დანარჩენ ჩინეთზე. კერძოდ, კორონავირუსის შემოსვლამდე ჩინეთის სხვა რეგიონებში ავიაკომპანიებს საკმაოდ მზარდი და მომგებიანი ბიზნესი ჰქონდათ. მას შემდეგ, რაც აქ ვირუსი შემოვიდა, ჩვენ ხედავთ არნახულ რეგრესს ავიაციის სფეროში. აღსანიშნავია, რომ ჰონკონგის აეროპორტი 70 მილიონზე მეტ მგზავრს ემსახურება ყოველწლიურად, რაც ყოველდღე დაახლოებით 200,000 მგზავრს ნიშნავს. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ჰონკონგის აეროპორტი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰაბია რეგიონში. ნამდვილად ასეა და გარდა საჰაერო, ჰაბისა ჰონკონგი არის ფინანსური, ვაჭრობის, გადაზიდვების და სხვა მომსახურების დიდი ცენტრი მთელს რეგიონში, რაც ქმნის კიდეც ყოველდღიურად ასეთი რაოდენობის მგზავრთნაკადს. თუმცა საემიგრაციო სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად, გუშინ ჰონკონგის აეროპორტი მოემსახურა მხოლოდ 500 ადამიანს და წარმოიდგინეთ წინა პერიოდის ყოველდღიურ მგზავრთნაკადთან შედარებით რამხელა შემცირებაა. მე ვფიქრობ, რომ ასეთი მგზავრთნაკადის ოდენობა ნამდვილად დამანგრეველი შემცირება ამ ხელა ჰაბისთვის. აბსოლუტურად სწორია, ეს არის დამანგრეველი რაოდენობა. ავიაკომპანია Cathay Pacific's მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით, მათ მგზავრთნაკადის რაოდენობა 99.4%-ით შემცირდა, რაც ავიაკომპანიის ფაქტიურ პარალიზებას ნიშნავს. ადამ, მინდა კითხო არსებული კრიზისის დაძლევისა და კოორდინაციის მიზნებისათვის თუ იყო ჰონკონგში რაიმე მექანიზმი შექმნილი, მაგალითად როგორც არის ერთობლივი კომიტეტი ან სხვა რაიმე მსგავსი მექანიზმი. ამ პროცესის კოორდინაცია ხორციელდება ორი ინსტიტუტის მიერ. ერთი არის რეგიონის მთავარი აღმასრულებელი, ანუ ჰონკონგის მერი და მისი მთავრობა და მეორე ინსტიტუტი არის ჰონკონგის აეროპორტების მმართველი ორგანიზაცია. უნდა ითქვას, რომ ჰონკონგის მთავრობამ ფოკუსირება მოახდინა ავიაციის სექტორში ჩართულ ყველა საწარმოზე, როდესაც სხვა ქვეყნებში მთავარ აქცენტებს მხოლოდ ავიაკომპანიებზე საჰაერო ხომალდების მწარმოებლებსა და აეროპორტზე აკეთებდნენ. შესაბამისად, ფინანსური დახმარება გაეწია ყველა საავიაციო საწარმოს და ამ კუთხითაც ჰონკონგი მოწინავეა სხვა ქვეყნებთან შედარებით. ჩემი შემდეგი შეკითხვა სწორედ შეეხებოდა ავიასაწარმოებისადმი დახმარებას კრიზისის დასაძლევად. უწევს თუ არა ჰონკონგის მთავრობა ფინანსურ დახმარებას ავიაკომპანიებს, აეროპორტებს და სხვა საავიაციო საწარმოებს, რომელიც ჩართულია მომსახურების მთელს ჯაჭვში.
კი ცხადია მთავრობამ გაუწია ფინანსური დახმარება და ამ კუთხით რეალური ნაბიჯები იქნა გადადგმული. ადგილობრივმა მთავრობამ ორი სხვადასხვა ტიპის ფინანსური დახმარება გაუწიეს ავიასაწარმოებს. პირველ ეტაპზე, როგორც სხვა ქვეყნებში, აქაც მთავრობამ დასაქმებულების ხელფასების სუბსიდირება მოახდინა, იმისთვის, რომ უმუშევრობის დონე შეენარჩუნებინათ. ასევე მთავრობამ ავიაკომპანიებს შესთავაზა სხვა ქვეყნებისგან განსხვავებული ფინანსური დახმარების პაკეტი, რომელიც გულისხმობს კონკრეტულ რაოდენობის სუბსიდიას ჰონკონგში თითოეულ რეგისტრირებულ საჰაერო ხომალდზე. მისი ზომის მიხედვით, ანუ ავიაკომპანიამ მიიღო სუბსიდია საჰაერო ხომალდების რაოდენობის მიხედვით. ამის შემდეგ კომპანია Cathay Pacific-ისთვის საჰაერო ხომალდის რაოდენობის მიხედვით გამოყოფილმა ფინანსურმა დახმარებამ 26 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ფიქრობ, რომ ეს სუბსიდიის თანხა საკმაოდ მწირია ისეთი გლობალური გადამზიდველისათვის, როგორც არის ავიაკომპანია Cathay Pacific, რათა გამოვიდეს ამ სიტუაციიდან. კი გეთანხმები, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ამ ავიაკომპანიის რამდენიმე დღის ხარჯების დასაფარი თანხა. ცხადია, თანხა პატარაა, თუმცა ეს იყო დაფინანსების განსხვავებული მექანიზმი. ამასთან მთავრობამ მოახდინა ბილეთების შესყიდვა, ასევე მოუხსნათ გარკვეული გადასახადები აეროპორტში საჰაერო ხომალდების პარკირების და სანავიგაციო მომსახურების მოსაკრებლები. ამასთან, როგორც აღნიშნე, მთავრობა დაეხმარა სხვა საავიაციო საწარმოებს, როგორც არის ჰენდლინგური კომპანიები, სატვირთო ტერმინალები, საწვავის მიმწოდებლები და ასე შემდეგ. თითოეულის მიმართ გაწეულმა დახმარებამ შეადგინა 3 მილიონი ჰონკონგური დოლარი, რაც დაახლოებით 400,000 საშიში დოლარს ნიშნავს. რადგან სხვა ქვეყნებს შეეხე, მინდა კითხო შემდეგი. აზია წყნარი ოკეანის რეგიონში არსებულ ქვეყნებს გააჩნიათ სხვადასხვა ფინანსური შესაძლებლობა და სწორედ ამის მიხედვით მოხდება თავისი ავიაკომპანიის ფინანსური მხარდაჭერა. სწორედ ასე ხდება ევროკავშირში, სადაც ქვეყნები ინდივიდუალურად ეხმარებიან თავიანთ ავიაგადამზიდველებს. რას ფიქრობ, რა გავლენას იქონიებს ეს სიტუაცია მომავალში კონკურენციის პროცესზე? მე ვფიქრობ, რომ ეს იქონიებს დრამატულ გავლენას. აქ საინტერესო სინგაპურის მაგალითი, რომელიც უწევს ძლიერ ფინანსურ მხარდაჭერას თავის ავიაკომპანიას და ჩვენ ასევე ვხედავთ სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ფინანსურად სუსტ ქვეყნებს, რომლებსაც არ აქვთ ასეთი დახმარების გაწევის შესაძლებლობა. შესაბამისად, ამ კრიზისის გადავლის შემდეგ ჩვენ დავინახავთ ძალთა არაპროპორციულ გადანაწილებას ძლიერი და სუსტი ფინანსური შესაძლებლობების ქვეყნების ავიაკომპანიებს შორის, რომელიც ნამდვილად დრამატულად აისახება კონკურენციის პროცესზე. ასევე არათანაბარი კონკურენცია კი არ მისცემს სუსტ ავიაკომპანიებს განვითარების საშუალებას, საჰაერო პარკების განახლების თუ არსებული საჰაერო ხომალდების სრულფასოვანი ტექნიკური მომსახურების გაწევის შესაძლებლობას. მე ვფიქრობ, რომ კრიზისის გადალახვის შემდეგ აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია იქნება განსაკუთრებით ასეთი დინამიურად განვითარებადი რეგიონის საავიაციო ბაზარზე. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩინეთი გაცილებით ადრე გამოვა კრიზისული სიტუაციიდან, ვიდრე მსოფლიოში არსებული რომელიმე სხვა ეკონომიკა. რას ფიქრობ, რამდენად ზრდის ეს ჩინური კომპანიების შესაძლებლობას, რომ ხელში ჩაიგდოს კომპანიები სხვა ქვეყანებში, მათ შორის ევროპაში? ეს საინტერესო საკითხია. ბოლო წლების განმავლობაში შესამჩნევია, რომ ჩინეთის მთავრობას საკმაოდ დიდი ამბიციები აქვს ავიაციის და საჰაერო კოსმოსურ სექტორებთან მიმართებაში და აქვთ ჩამოყალიბებული შესაბამისი ხედვა მომდევნო 50 წელზე და უფრო გრძელვადიან პერსპექტივაშიც კი. შესაბამისად, ბოლო 5-10 წლის განმავლობაში ჩვენ ვხედავდით, რამდენად აგრესიულად ყიდულობდნენ ჩინური გიგანტი კომპანიები, როგორიცაა HNA, Mention და Aviation Industry Corporation of China, სხვადასხვა სტრატეგიულ საავიაციო აქტივებს ევროპაში, ამერიკასა და მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. ცხადია, ეს პროცესი იგივე ტემპით ვერ გაგრძელდება, რადგან ბევრმა ქვეყანამ პოლიტიკური მოსაზრებიდან გამომდინარე გამოიჩინეს გარკვეული სიფრთხილე და შეცვალეს მიდგომა ჩინური კომპანიების მიმართ. ამას დაემატა ის ფაქტიც, რომ კორონავირუსის კერად მიჩნეული იქნა ჩინეთი და ამ ქვეყნების პოზიციების ასეთი ხისტი ცვლილება გარკვეულწილად პასუხი იქნება ვირუსის გავრცელებაზე. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ კორონავირუსით შექმნილ კრიზისამდეც ჩინეთის ცენტრალური მთავრობის და სახელმწიფო კომპანიების ძალიან ახლო ურთიერთობის გამო მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნები, ევროპა და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან დიდი სიფრთხილით ეკიდებოდნენ ამ თემას. განსაკუთრებით, როდესაც ეს ეხება ჩინური კომპანიების მიერ მაღალი ტექნოლოგიების შესყიდვას. მე ვფიქრობ, რომ მომავალში ჩინურ კომპანიებს უფრო და უფრო გაუჭირდება საზღვარგარეთ ასეთი ბიზნეს გარიგებების დადება. მეც ვფიქრობ, რომ ჩინური კომპანიებთან მიმართებაში ეს მიდგომა უფრო გამკაცრდება, როგორც ევროპაში, ასევე მთელს მსოფლიოში. ჩვენ ვხედავთ, რამდენად აქტიურად ეხმარებიან ევროპის ქვეყნები ადგილობრივ ავიაგადამზიდველებს და ხდება ინდივიდუალურად და არა ევროკავშირის დონეზე. შესაბამისად, ქვეყნები თავიანთი კომპანიების პროტექციის და დაცვის მექანიზმს უფრო გააძლიერებენ. მინდა კითხო შენი მოსაზრება იმის შესახებ, თუ რამდენი ხანი დასჭირდება საავიაციო ინდუსტრიას, რომ სრულად
სრულად გამოვიდეს ამ კრიზისიდან და ზოგადად რა არის შენი პროგნოზი? მონონების განვითარებასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი რამდენიმე ფაზად უნდა დავყოთ. ჩვენ ახლა პირველ ფაზაში ვართ, რომელ ფაზასაც იატამ აპოკალიფსი უწოდა. მე ვფიქრობ, რომ ეს პირველი ფაზა გაგრძელდება ივნისის ბოლომდე, რის შემდეგაც დავინახავთ ბაზარზე მოთხოვნის ნელმატებას და პროცესის განახლებას. ცხადია თუ ვირუსის მეორე ტალღა არ დაგვარტყავს და საწყის ეტაპზე არ დაგვაბრუნებს. რაც შეეხება მომდევნო ფაზას, მე მას COVID-ის გადავლის ფაზას უწოდებ, როდესაც რეალური ეკონომიკა დაიწყებს მოძრაობას, ხალხი გამოვა სახლებიდან და დაიწყებენ მოგზაურობას, რაც ბაზარზე მნიშვნელოვნად გაზრდის მოთხოვნას. ცხადია ამ სიტუაციაში ძნელია ზუსტი პროგნოზის გაკეთება, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს პოსტვირუსული ფაზა გაგრძელდება 12-დან 18 თვე, ან შეიძლება 2 წელიც კი. მეორე ფაზის განმავლობაში მთავრობის დახმარებებით შემცირდება და ჩვენ ნახავთ ბაზრის მოთამაშეებს, რომლებიც გააგრძელებენ ჩვეულებრივ რეჟიმში. ზოგ კომპანიას მოუწევთ მძიმე ცვლილებების გატარება და საჰაერო პარკის ნაწილის შემცირება ან გაჩერება და ასე ვიხილავთ გარკვეული კომპანიების გაკოტრების პროცესსაც. მთლიანობაში ვფიქრობ, რომ საავიაციო სფერო ჩვეულ რეჟიმს და აქტიურ სამგზავრო გადაყვანა გადაზიდვის პროცესს დაუბრუნდება დაახლოებით 2022 წლის ზაფხულში. ვიმედოვნებ, რომ ამ პერიოდს გავივლით დიდი ავიაკომპანიების ბაზრიდან გაქრობის გარეშე. როგორც მე ვხედავ, შენ უფრო სკეპტიკურად ხარ განწყობილი ვიდრე აიატა, რომლის პროგნოზის საავიაციო სფეროს სიტუაციიდან გამოსასრულად დასჭირდება 7-დან 9 თვემდე პერიოდი. კი, მე უფრო პესიმისტურად ვარ განწყობილი ვიდრე იატა და მგონია, რომ უფრო დიდი პერიოდი დაგჭირდება ვიდრე იატა ამას პროგნოზირებს, რადგან ჯანმრთელობის შერყევის შიში ადამიანებს ასე მალე არ გაუვლით და ბევრ ადამიანს რთულად გაუჩნდება უცხო ადამიანის გვერდით თვითმფრინავში ჩასდომის სურვილი. შესაბამისად, მე უფრო სიფრთხილით ვუყურებ ამ პროცესს და ვფიქრობ, რომ საშუალოდ 2 წელი იქნება საჭირო. ამავე დროს არ უნდა დაგავიწყდეს, რომ გზავრების ზრდის ტემპი პირდაპირ დაკავშირებულია ეკონომიკის ზრდასთან და დღეისათვის ძალიან დიდი ეკონომიკები განსაკუთრებით მესამე კვარტალში პროგნოზირებენ 100 და მეტ პროცენტიან შემცირებას. შესაძლებელია რომელიმე მოახერხოს ეკონომიკის ამ სიტუაციიდან გამოყვანა და გაძლიერება, მაგრამ არ მგონია ეს იმ პერიოდში მოხერხდეს, რაც იატას პროგნოზშია მოცემული. ფაქტია, რომ პოსტკრიზისულ პერიოდში საავიაციო ბაზარზე ბევრი რამ შეიცვლება და აბსოლუტურად განსხვავებულ რეალობას დავინახავთ. ადამ, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო ამ ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის და გისურვო წარმატება და რაც თავარია ჯანმრთელობა, რაც ასეთი მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ამ პერიოდში. ნახვამდის. დიდი მადლობა შენ მასპინძლობისთვის. დღეისათვის სულ ეს იყო, მშვიდობიან კვირას გისურვებს. დროებით. რა მდგომარეობაა გლობალურად პერსონალური მონაცემების დაცვის კუთხით პანდემიის საგანგებო მდგომარეობის დროს არის თუ არა საფრთხეები? საქმიანი დილის ბოლო ბლოგში იურისტი დავით კლდიაშვილი ექსპერტს პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხებში თამარ ქალდანს უმასპინძლებს.
სამართალი და ეკონომიკა ამ რუბრიკით გრძელდება საქმიანი დილა პერსონალური მონაცემების დაცვაზე ვისაუბრებთ მომდევნო რამდენიმე წუთი იურისტი დავით კლდიაშვილი თამარ ქალდანს ექსპერტს პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხებში უმასპინძლებს. დავით დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის ბექა მოგესალმებით მაყურებლებო. ბოლო წლების განმავლობაში მთელ სოფლიოში და მათ შორის საქართველოში აქტუალური ხდება პერსონალური მონაცემების დაცვა, რომ თქვენ შესახებ ინფორმაცია, პირადი ნომერი იქნება, ჯანმრთელობის შესახებ მდგომარეობა თუ სხვა, იყოს კაცრად დაცული და მხოლოდ კანონით პირდაპირ გათვალისწინებულ შემთხვევაში ხდებოდეს მისი გამჟღავნება სხვა პირისათვის. ბევრი ახალი ნორმატიული აქტი შეიქმნა საქართველოში, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს. პანდემიამ და COVID-19-მა მთელ სოფლიოში ბევრი გამოწვევა წარმოაჩინა და მათ შორის არის პერსონალური მონაცემების დაცვა. როგორ ხდება პერსონალური მონაცემების დაცვა ამ შემთხვევაში პანდემიის პირობებში, ირღვევა თუ არა და ეს დარღვევა არის თუ არა გამართლებული, ამის შესახებ ვისაუბრებთ ხალბატონ თამარ ქალდანთან ერთად, რომელიც არის პერსონალური მონაცემების დაცვის ექსპერტი, მას ასევე ეკავა სახელმწიფო ინსპექტორის თანამდებობა. მოგესალმებით ხალბატონო თამარ. მოგესალმებით. პირველი კითხვით მინდა რომ მოგმართოთ ზოგადად როგორ შეაფასებდით სხვა ქვეყნების მაგალითზე პირველ რიგში პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხს, რამდენად აუცილებელი გახდა დარღვევა პერსონალური მონაცემების უსაფრთხოების და საიდუმლოების შესახებ და რამდენად გამართლებული იყო ეს სხვა წინაპირობით მაგალითად როგორიცაა ჯანმრთელობის დაცვა ან ეპიდემიის მართვა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხმა განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა მსოფლიო მასშტაბით გლობალური პანდემიის პირობებში. ძირითადად როგორც საქართველოს კანონმდებლობა, ასევე 130-ზე მეტ ქვეყანას აქვს პერსონალურ მონაცემთა დაცვის კანონმდებლობა ითვალისწინებს სახელმწიფოს მხრიდან პანდემიის პროცესში პერსონალური მონაცემების დამუშავებას და შესაბამისად სტატისტიკური ინფორმაცია მათ შორის ინფიცირებულების შესახებ გარდაცვალების შესახებ. უკაცრავად დილამშვიდობის მოგესალმებით, უნდა გაგაწყვეტინოთ ქალბატონი მარინა ეძგუბა იაკეთებს განცხადებას უახლეს ინფორმაციით და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა, ახლა შეიცვალა მონაცემები და რამდენი მათგანი იმყოფება თქვენთან როგორ ხდება? როგორც იცით, 10 დადასტურებული შემთხვევა იყო 486, არის 496 ამ ეტაპზე. დღეს დილის მონაცემებით. გამოჯამრთელებული არის 159, აქედან გამომდინარე დაახლოებით 327 პაციენტი მკურნალობს დღეს COVID ცენტრებში. ჩვენ ცენტრში არის 46 დადასტურებული შემთხვევა. გარკვეულწილად თითქმის ყოველდღე ხდება გამოჯამრთელებულების გაწერა და ახალი პაციენტების მიღება, ამიტომ რამოდენიმე ხანია უკვე ჩვენ სულ ვლაპარაკობთ, რომ გვაქვს 49 დადასტურებული, 46 დადასტურებული შემთხვევა, 45-46. ეს ნიშნავს, რომ შემოდის რაღაც გარკვეული რაოდენობა, გამოჯამრთელებულები ეწერებიან და ციფრები დაახლოებით 40-სა და 46-47 შორის მერყეობს. გამოჯამრთელებული ჩვენ უკვე 57 პაციენტი გვყავს. დღესაც აი დილა სტარდება უკვე ტესტირება მონიტორინგის თვალსაზრისით 6 პაციენტზე, რომელთანაც პირველ ჯერზე მივიღეთ უარყოფითი ტესტირება ვირუსზე და ვნახოთ ახლა დღის განმეორებით ტესტირებაზე რამდენ პაციენტს იქნება განმეორებით კვლავ უარყოფითი ვირუსზე ტესტირება, რომელიც საშუალებას მოგვცემს, რომ ეს პაციენტები გავწეროთ და გავუშვათ ბინაზე. ახლა დაინფიცირებული პაციენტებიდან თქვენთან რამდენი იმყოფება და ეგრეთ წოდებული თეთრი წყაროს კლასტერიდან თუ არიან თქვენ? არის თეთრი წყაროს კლასტერიდან ჩვენთან. ამ რამოდენიმე დღეში, 2-3 დღეში დაახლოებით 4 პაციენტი შემოვიდა. ძირითადად არის ბოლნისის და მარნეულის წყარო, რაც ჩვენთან ხდება პაციენტები. ეს არის ერთი თეთრი წყაროს წყაროდან, რა ქვია, პაციენტი თეთრი წყაროს კლასტერიდან, ანუ წყაროდან. მივიღეთ კიდევ ერთი ბავშვი და ახლა ყავს უკვე 11 მოზარდი. ამ 11 მოზარდის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, მათთან დაავადების პროგრესირება არ შეინიშნება. აქედან გამომდინარე, ალბათ მონიტორინგისთვის შესაბამის დღეებში უკვე ჩავატარებთ PCR ტესტირებას და აქედან გამომდინარე, ალბათ ისინი დატოვებენ კლინიკას თანდათანობით შემოსვლის დღეების შესაბამისად.
მდგომარეობა როგორია ასევე თუ გყავთ კვლავ ჩვენ ახლა ვახსენებთ რომ აი ამ პაციენტებიდან ჩვენ 17 მძიმე პნევმონიით პაციენტი ყავდა ორი კრიტიკული იყო დანარჩენი იყო მძიმე პნევმონია ამ ეტაპზე ის ორი კრიტიკულის როგორც მძიმე პნევმონია ისე განიხილება მათი მდგომარეობა დინამიკაში გაუმჯობესებულია ამ პაციენტებთანაც არ შეინიშნებოდა დაავადების პროგრესირება რაც იმას ნიშნავს რომ კურნალობას და მართვას ექვემდებარებოდა და დინამიურად დაიწყება მათთანაც გამოჯამთელების მონიტორინგი დაავადების ხანგრძლივობიდან გამომდინარე. მაგრამ აგრესიულ ტესტირებაზე კითხვა თუ შევა თქვენი განცხადება რომ განგვიმარტოთ რას გულისხმობთ აგრესიული ტესტირების საჭიროება არსებობს არ არსებობს ეს იმიტომ არ უნდა ჩატარდეს რომ სტატისტიკა არ გაიზარდოს და ჯანდაცვის სისტემას არ შეექმნას პრობლემები ანუ სერვისის მიწოდების კუთხით მე მინდა გითხრათ ეს იყო ჩემი სურვილი რატომ გებულობს ადამიანების ნაწილი ჯგუფი ამას ისე როგორც ფაქტს მე არ ვიცი მაგრამ მე გამოვხატე ჩემი სურვილი რომ ქვეყანას თუ არ დაჭირდება განმეორებით და ხშირად აგრესიული ტესტირება ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენთან დაავადების გავრცელება იქნება ისევ ზომიერად და კონტროლირებადი. მე განმარტება გავაკეთე აი ამ მოცემულებასთან მიმართებაში და ვინ როგორ გაიგო მე არ ვიცი მაგრამ განმარტებას გავაკეთებ რომ პირველი შემთხვევა აი რასაც ქვია იმპორტირებული ჩინეთიდან ჩამოფრენილი პაციენტები ჩვენს ცენტრში პირველად მოვიდნენ 1 თებერვალს ანუ 1 თებერვლიდან დღემდე ჩვენ ყველანი ერთად ავართ თითქმის 1 თებერვლიდან დაიწყო ასე ვთქვათ ბრძოლა ამ პრობლემის წინააღმდეგ და სახელმწიფო ანუ მთავრობა ჯანდაცვის სამსახური თავისი შესაბამისი სამსახურებით დაავადებათა კონტროლი და თავდაპირველად მხოლოდ ჩვენი ცენტრი ეწეოდა ერთობლივად აი როგორც ერთი ორგანიზმი მუშაობას და პირველი ეტაპი რასაც ეკვა შეკავების პერიოდი არაჩვეულებრივად შესაშური შედეგებით დამთავრდა და სტატისტიკური მონაცემები იყო საკმაოდ დაბალი იცით მარინე ზუგვაიას უსმენთ პირდაპირ ეთერში დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა ჯერჯერობით არ გაზრდილა 496-ია ასევე მოვისმინეთ რომ 6 პაციენტს დღეს განმეორებითი ტესტირება უტარდება და შესაძლოა გამოჯამთელებულთა რაოდენობას რომელიც 159 შეადგენს კიდევ 6 დაემატოს დავით კლეშს უბრუნდებით და თამარ ქალდანს გალბატონ თამარ უკაცრავად გაგაწყვეტინეთ და შეგიძლიათ ასე ვთქვათ განაგრძოთ საუბარი იმ მნიშვნელოვან საკითხზე რომელიც პერსონალური მონაცემების დაცვას და შელავხვას ეხება. იქ შევახსენებ მაყურებელსო ჩვენ საუბრობთ პერსონალური მონაცემების დაცვაზე პანდემიის პირობებში და პირველი კითხვა რაც მიმართეთ ქალბატონ თამარს იყო როგორ ხდება ამ პერსონალური მონაცემების დაცვა სოფლიოს მასშტაბით და თუ ხდება დარღვევა რა გამართლება აქვს ამ დარღვევას. დიდი მადლობა პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება და პერსონალური მონაცემების დაცვის უფლება საგანგებო მდგომარეობისა და პანდემიის პირობებში ექვემდებარება გარკვეულ შეზღუდვებს, თუმცა ეს შეზღუდვები აუცილებლად უნდა იყოს სამართლიანი, კანონიერი და პროპორციული. ამ თვალსაზრისით მსოფლიო მასშტაბით ბევრი ესე ვთქვათ, საგამონაკლისო და უცნაურიც შეიძლება ითქვას, შეზღუდვა არის დაწესებული. ამ თვალსაზრისით კარგია, რომ საქართველოში არსებითი შეზღუდვა ამ უფლებების არ მოგვდარა და სახელმწიფო ცდილობს მხოლოდ პროპორციული მოცულობით განახორციელოს ჩარევა, იგივე საგანგებო მდგომარეობის დროს მხოლოდ პატიმართა პაემნებს ესე ვთქვათ, უფლება იქნა შეზღუდული, ისიც მათი უსაფრთხოებიდან გამომდინარე და ასევე მხოლოდ ესე ვთქვათ, საქართველოში შეჩერდა პერსონალური მონაცემების გაცნობასთან დაკავშირებული ვადა. დანარჩენი იძულებითი ესე ვთქვათ, ზომები საქართველოში არ არის გამოყენებული, თუმცა იგივე ვხვდებით მაგალითად მსოფლიო მასშტაბით შემთხვევებს, როდესაც სავალდებულო ხდება სახის ამომცნობის სისტემების გამოყენება, ვთქვათ, იგივე რუსეთში 100,000-ზე მეტი კამერით ხდება მონიტორინგი, დრონები გამოიყენება აქტიურად, მათ შორის უკვე ესე ვთქვათ, ტემპერატურის შესამოწმებლად.
ბანგლადეში მაგალითად ერთ-ერთი სტარტაპი აცხადებს, რომ მის სისტემას შეუძლია ნიღბიანი ხალხის ამოცნობაც კი 87%-იანი სიზუსტით. ტაივანში მაგალითად აუცილებელია მოქალაქეს ჩართული კონდეს მობილური ტელეფონი, ვინაიდან სწორედ ესე ვთქვათ ამ სიგნალით, მობილური ტელეფონის სიგნალით ხდება ყველა გადაადგილების კონტროლი. ამავდროულად ჩვენ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ჯერ კიდევ მსოფლიო მოსახლეობის ნახევარს ოდნავ ნაკლებს არ მიუწვდება ხელი არც მაღალ ტექნოლოგიებზე, არც ჭკვიან ტელეფონებზე და არც ინტერნეტზე. აქედან გამომდინარე, ბევრი ესე ვთქვათ იძულებითი ზომა და შეზღუდვა შეიძლება არ იყოს გამართლებული. ვთქვათ, გაჩნდა ისეთი იდეებიც, იგივე რუსეთში გუშინ მკითხულობდი, მათ შორის უკვე ემზადებიან კარანტინის შემდგომი პროცესისთვის და გეგმავენ ამოქმედონ ისეთი აპლიკაცია, რომელიც ტურისტების გეოლოკაციას, ადგილმდებარეობას დაადგენს და ასევე მათ ადგილობრივ მოსახლეობასთან კომუნიკაციას შეხებას. ქალბატონო თამარ, აი ზუსტად ჩემი კითხვა ზუსტად გამომდინარეობს თქვენი პასუხის ბოლო ნაწილიდან. რა იქნება თქვენი აზრით პოსტპანდემიის ეპოქაში? ანუ თქვენ ახსენეთ ტაივანი, იგივე სამხრეთ კორეა, რომლებიც გარკვეულწილად მაგალითები არიან იმისა თუ როგორ წარმატებით გაუმკლავდნენ ამ ეპიდემიას და ორივე მათგანმა ძალიან აქტიურად გამოიყენა ის საშუალებები, რომლებიც განსაკუთრებულ ჩარევას ითვალისწინებდა პირად ცხოვრებაში, ხო, აღრიცხვა, მონიტორინგი და ასე შემდეგ. და დისკუსია არის დღესდღეობით, რომ ზუსტად მსგავსი საშუალების გამოყენება უზრუნველყოფს ეპიდემიების ან მსგავსი მასშტაბური კატასტროფების თავიდან აცილებას და შეიძლება დისკუსია გაიხსნას ეპიდემიის შემდგომ, რომ პირიქით უარი ვთქვათ პირადი მონაცემების ხარისხის დაცვაზე, რა ხარისხითაც ვიცავდით მას აქამდე. ანუ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, რა ტიპის დისკუსიები შეიძლება განვითარდეს პოსტპანდემიის ეპოქაში პერსონალური მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით. იქნებით მიდრეკილები, რომ მაღალი ხარისხით დავიცვათ, თუ შესაძლებელია გარკვეული გამონაკლისები უფრო მეტი იყოს, ვიდრე დღეს არის. სადაოა, იცით, მათ შორის ბევრს ვკითხულობ მეც ამ საკითხებზე და სადაოა, იმიტომ რომ იგივე ქვეყნებში მაგალითად მეზობელი სომხეთიც რო ავიღოთ, იქ მათ შორის პარლამენტს მოუწია, მიიღო გადაწყვეტილება და შესაბამისი უწყებებისთვის მიენიჭებინა პირდაპირ წვდომა კომუნიკაციის მონაცემებზე, მაგრამ მეორე მხრივ სამწუხაროდ ასევე ვაკვირდებით ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა ზრდის მაღალ ტენდენციას, ვთქვათ, ბევრ ქვეყანაში იგივე ანძების მონაცემებზე წვდომა მიანიჭეს, მაგრამ ვთქვათ, პირდაპირ შეიძლება არაისახა ეს ესე ვთქვათ შედეგები მონაცემთა ცვლილებაზე. მე მგონია, რომ რა თქმა უნდა, საგანგებო მდგომარეობის დროს და პანდემიის დროს ჩვენ ყველანი, მათ შორის ჩვენი მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობის გამო თმობთ გარკვეულ უფლებებს, მაგრამ მას შემდეგ, რაც დაუბრუნდებით, ესე ვთქვათ, ჩვეული ცხოვრების რიტმს, აუცილებელია აღდგეს ბალანსი პირად ცხოვრებისა და უსაფრთხოების ინტერესებს შორის, სხვადასხვა ინტერესებს შორის და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე სახელმწიფო და ასევე კერძო ორგანიზაციების სწორ მოქმედებას. იქ, სადაც მოქალაქე არის ინფორმირებული და არსებობს სისტემებისადმი ნდობა, რა თქმა უნდა, იქ შეიძლება გარკვეული ტექნოლოგიები უფრო მეტად ამართლებდეს, იგივე ვხვდებით, მაგალითებს ვხედავთ ჩვენ ევროპის მასშტაბით, სადაც ბევრი აპლიკაცია, ვთქვათ, არ არის სავალდებულო და მობილური ტელეფონი თუ დაგიჯდა, ამის გამო არავინ არ დაგჭდის, მაგრამ მოქალაქეები მონაწილეობენ ამ პროცესში, რატო? იმიტომ რომ არის ნდობა სისტემებისადმი და ყველას ესმის, რომ ეს არის დროებითი მოვლენა. და რა თქმა უნდა პანდემიას ჩვენ ყველა ერთად უნდა ვებრძოლოთ. თუმცა მართალი ვძანდებით, ნამდვილად არის ეს გამოწვევა, უკვე არის საუბარი იმაზე, რა გავლენას მოახდენს, ვთქვათ, პანდემია არა მხოლოდ ადამიანების ჯანმრთელობაზე, ძალიან ბევრი გარდაცვლილი ყავს და მინდა მსოფლიო მასშტაბით და სამწუხაროდ საქართველოშიც, ამიტომ მინდა მიუსამძიმრო ყველა გარდაცვლილის ოჯახს, ჩვენ მათ გვერდით ვართ, მაგრამ ამავე დროს არ უნდა დაგვავიწყდეს ის, თუ იგივე ის დარღვევები, რომელსაც პანდემიის პროცესში ვხვდებით. მათ შორის ინფიცირებულთა ოჯახის წევრებთან მიმართებაში სერიოზული პრობლემა არის რამდენიმე ქვეყანაში მონაცემთა გასაჯაროებასთან დაკავშირებით, იგივე ეგვიპტეში აპლიკაცია გეგმავენ, რომ შექმნან, სადაც ყველა ინფიცირებულის სახელი, გვარი და ლოკაცია იქნება მითითებული, სამწუხაროდ სხვა ქვეყნებშიც ჰქონდა
მსგავსი ინფორმაციის გავრცელების ფაქტებს ადგილი და მინდა გითხრათ საკმაოდ მძიმე შედეგებიც მოიტანა, ისედაც ჯანმრთელობა შერყეული და ვთქვათ სულიერად მძიმე მდგომარეობაში მყოფი ოჯახები კიდევ უფრო მეტად დამძიმდნენ, მათ შორის სოციალური ქსელებში თუ ფიზიკურად, ესე ვთქვათ, ბულინგის, გასწორების, მუქარის და სხვადასხვა არასასიამოვნო და ძალადობრივი ფაქტების მესმის, რა თქმა უნდა, პერსონალური მონაცემების და ბალანსი სწორი ბალანსი, გამჭვირვალე და ანგარიშვალდებული სისტემები უნდა იყოს ჩვენი ხვალინდელი დღე. დიდი მადლობა, ქალბატონო თამარ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს საკითხი პანდემიის შემდგომ აქტუალურობას არ დაკარგავს და პირიქით უფრო მეტი დისკუსია იქნება და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით, რომ უკვე შემდეგ შევაფასოთ როგორ ვითარდებოდა მოვლენები მთელი მსოფლიოს და მათ შორის საქართველოში პერსონალური მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, ჯანმრთელობას ვისურვებთ. მადლობა ბექა. მადლობა დავით, მადლობა ქალბატონ თამარ ქალდანს საინტერესო საუბრისთვის. დავით კლიაშვილს ვემშვიდობებით, მასთან ერთად ვასრულებთ საქმიან დილას პრინციპში და თამარ ქალდანთან ერთად, რომელიც ექსპერტია პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხებში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. საქმის კურს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. ნახვამდის.